გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. მშვიდობისა საქმიან დილას ტელეპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ დღეს 10 დეკემბერია და საინტერესო ამბები გველოდება საქმიან ეთერში ბიზნესსა და ეკონომიკაზე. აჭარაში სტუმრობისას პრემიერის წამოწდენას პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდასთან დაკავშირებით გუშინ საქსტატისგან გეგმიურ ბრიფინგზე განახლებული რიცხვები მოხდა დასტურად. 2019 წლის მესამე კვარტალში 417 მილიონ 300,000 დოლარი შეადგინა პირდაპირმა უცხოურმა ინვესტიციამ, რაც 2018 წლის მესამე კვარტალის დაზუსტებულ მონაცემებზე 13.7%-ით მეტია. დაბალი საბაზისო მონაცემები და სფეროები, რის ხარჯზე გაიზარდა FDI რამდენიმე წუთში გავშლით მონაცემებს. ასევე საქმიან დილის ეთერში საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის განმარტებებს მოგასმენინებ თანამდებობიდან მისი წასვლის შესახებ გაცხადების მიზეზებზე. რატომ და სად მიდის ლევან სურგულაძე საპენსიო სააგენტოდან, რომელიც მისი ცხოვრების ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროექტად მიაჩნდა. რატომ ამბობს უპრეცედენტო პასუხისმგებლობაზე უარს, როდესაც მილიონამდე თანამემამულის დანაზოგები აბარია და რა შეიცვალა Forbes Georgia-თვის მიცემული ინტერვიუდან რამდენიმე დღეში, როცა ლევან სურგულაძემ სამეთვალყურეო საბჭოს ერთი თვის ვადაში პასუხისმგებლობის შეჩერებას სთხოვა. საინტერესო სტუმრიანება გველოდება სტუდიაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების განახლებულ მონაცემებს და მაკროეკონომიკური პარამეტრების დეტალურ ანალიზს ჩვეული პროფესიონალიზმით გალტენ ტაგარტის ეკონომისტი ლაშა ქავთარაძე გაშლის საქმიან დილის სტუდიაში წამყვანი საინვესტიციო კომპანიის სათავო ოფისიდან კი გოგა მელიქიძე გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი შემოგვიერთდება. ტურიზმზე და სექტორის ეროვნული დაჯილდოების შედეგებზე შეჯამება გველოდება ბექაბაციკაძესთან ერთად სტუმრებით მაია სიდამონიძე, მარინე ჩაიკას ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების თანადამფუძნებელს და Spend for Season in Georgia-ს ერთ-ერთ დამფუძნებელს მარი ჯობავას უმასპინძლებს, რომელიც 400-მდე ნომინენტ შორის სხვადასხვა კატეგორიიდან ერთ-ერთი გამარჯვებულია. მეხუთე დაჯილდოებაზე, რომლის მხარდამჭერიც კვლავ საქართველოს ბანკი იყო და ტრადიციულად ის კომპანიები და ბრენდები დაჯილდოვდნენ, რომელთაც საქართველოს ტურისტული პოტენციალის განვითარებაში, ცნობადობის გაზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს, ბოლო ბლოგში ვისაუბრებთ. ბექაბაციკაძე იქნება მასპინძელი სამშაბათის კიდევ ერთი ტრადიციული რუბრიკისა, რომელსაც დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი ეკა ციმაკურიძე უძღვება და დღესაც საქმიანად შევაჯამებთ საკანონმდებლო ორგანოს განვლილ თუ დაგეგმილ სამუშაო პროცესებს. უყურადღებოთ არის განათლების მიმართულება გრჩება სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პარტნიორი უნივერსიტეტები პირველად საქართველოში საერთაშორისო აკრედიტებულ პროგრამებს 2020 წლიდან დაეუფლებიან. მომავალი წლიდან საქართველოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისათვის საერთაშორისო აკრედიტებული პროგრამები ხელმისაწვდომი ხდება და რას ნიშნავს ეს განათლების სექტორისათვის და იმ ახალგაზრდებისათვის, ვინც ამ შანსს გამოიყენებს. ამაზე მაგდა მაღრაძე 1000 წლების გამოწვევის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი გია შარვაშიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი და ჰალილ გუვენი სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანი საქართველოში ისაუბრებენ. და რა თქმა უნდა, TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტებიდან კიდევ ერთი კომპანია ყავს თქვენთვის წარმოსადგენი. 17 დეკემბრამდე არც ისე ბევრი დროა დარჩენილი და ნინი ლონგურაშვილი დღეს სოციალურ საწარმო დადარის ამბებს მოგუყვება, რომელიც სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე ადამიანებისგან შემდგარი ძლიერი და ერთიანი გუნდით გამორჩეული სოციალური პასუხისმგებლობისათვის შესაძლოა ჯილდოს ფლობერიც გახდეს რამდენიმე დღეში. 2018 წელს დაარსებული საწარმოს ამბებს საქმიანი დილის ეთერში აუცილებლად უნდა დაელოდოთ. მშვიდობის ყველას, დღეს 10 ნოემბერია, მე გიორგი ისაკაძე ვარ. 10 დეკემბერია. 10 დეკემბერია. აი ესე მეშლება პერიოდულად, მე მოვაპატიეთ.
თავის საშუალება არ ვეგუები, მაგრამ შესაძლებელი რა არის, მშვენიერი დეკემბერია. ანალაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ საქმიან დილას BMG-ის პროექტების ფარგლებში, რომელსაც მაუწყებლობ TV პირველზე. ტრადიციულად ვიწყებთ ვაჟა გაფრინდაშვილის თემით. რაზეც ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი ინფორმაცია შევიტყვეთ გუშინ, მას შემდეგ რაც ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახმა უკვე მედია ბრიფინგი გამართა. ვითხოვთ საქართველოს მთავრობისგან მეტად ქმედით ნაბიჯებს და უწყებათა შორის საგანგებო საკოორდინაციო კომისიის შექმნას. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო პირველივე დღიდან ჩართულია ვაჟა გაფრინდაშვილის გასათავისუფლებელ მოლაპარაკებებში, გვესმის სხვადასხვა თანამდებობის პირების დაპირებები, თუმცა ერთი თვის თავზეც ის კვლავ ტყვეობაში რჩება და შედეგი გვაქვს ნული. ეს არის ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახის მთავარი გზავნილი, რომელიც გუშინდელ პრესკონფერენციაზე გახმაურდა. თუ აღნიშნულმა ქმედებებმა არ გამოიღო შედეგი, მივმართავთ პროტესტის უფრო რადიკალურ ფორმებს. იმედს ვიტოვებ, რომ ამ კვირის განმავლობაში ვაჟას გათავისუფლების საკითხი სასიკეთოდ გადაწყდება და დაუბრუნდება ოჯახს. სიტუაციის სრული სირთულის და კიდევ მრავალმხრივი სხვა დეტალების გათვალისწინებით მაქსიმალურად ვცდილობთ არ დავძაბოთ ეს თემა და BMG სრული პასუხისმგებლობით ეკიდება საკითხის სირთულეს, რადგან ხილული ფორმალობების მიღმა არის ვითარება, როცა საჭიროა სრულიად სხვა ტიპის კომუნიკაციაც, მათ შორის საოკუპაციო რეჟიმთან და მათ ნამესნიკებთან თუ მეპატრონეებთან, რომელიც ეჭვმეპარება ხელისუფლების შესაბამის შტოებს ჰქონდეთ ოკუპირებული ცხინვალის აპოზიციასთან მათ შორის. ერთი თვის თავზე ვაჟა ექიმის ოჯახმა, რომლის მიმართ სოლიდარობა გასულ შაბათს სულ რამდენიმე ათეულმა საქართველოს მოქალაქემ გამოთქვა, ისეთ დარწმუნებული ვარ საპირწონედ ყოველთვის შეივსება ვაჟკაცი ქართველებით კინოამირანის მიმდებარე ტერიტორია და საბიუჯეტო თანხებით 14-ში გადაილურჯება ოცნების მინდორები ვითომ ევროკავშირის აღნიშვნისთვის საკუთარ პოლიტიკურ პერფორმანსზე. არა და მოდი კიდევ ერთხელ მოვუსმინოთ, რას ამბობს დატყვევებული ქართველი ექიმის ოჯახის წევრები გუშინ გამართულ ბრიფინგზე და მერე გავზომოთ პატრიოტიზმის და შეგნების ხარისხი საზოგადოებაში. ტყვეობის მეშვიდე დღეს პარასკევს გაგვაგებინეს, რომ ჩატარდა სასამართლოს ხდომა, სადაც მას მიესაჯა ორთვიანი წინასწარი პატიმრობა რუსეთის კანონმდებლობის 322 მუხლის მიხედვით. ეს არის რუსეთის სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთა. იმ დღესვე ჩავატარეთ სამედიცინო უნივერსიტეტის ტერიტორიაზე სოლიდარობის პირველი აქცია. მერვე დღეს, შაბათს, სახელმწიფო სტრუქტურის ოფიციალური წარმომადგენლები დაჰყვირდნენ, რომ ვაჟა 2-3 დღეში გათავისუფლდება და დაუბრუნდება ოჯახს. ეს ინფორმაცია ოფიციალურად გამოცხადდა ტელევიზიით. ეს 2-3 დღე და ეს მოლოდინი გრძელდება დღემდე. დღემდე გრძელდება. უკვე თვეზე მეტია, არსაიდან ხმა არ სიძახილი, იმის გათვალისწინებით ალბათ, რომ სიმართლე ყველაზე მეტად სწორედ ვაჟა ექიმის ოჯახის წევრებისგან მომდინარეობს, უნდა ვივარაუდოთ, რომ პროცესებში ჩართულობა შესაძლოა მაქსიმალურია, მაგრამ მინიმალურ დონეზე არის კომუნიკაცია საოკუპაციო რეჟიმთან, თუ კი არსებობს საერთოდ ესეთი. ნუ ახლა იმის გათვალისწინებით, რომ ეროვნულ ბანკს და მთავრობას შორის ხშირად თამბაქოს აქციზის გავლენაზე არ აქვს ხოლმე ერთმანეთში პერიოდულად საუბარი, ანუ თამბაქოს აქციზის შესაძლო გავლენაზე ინფლაციასთან დაკავშირებით. მაშინ როცა ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ვანო ზარდიაშვილის 14,000 ლარიან ხელფას მისტირის და მის თანამდებობას ნატრობს, საპენსიო სააგენტოს დირექტორი თანამდებობიდან მიდის და გულწრფელად მხოლოდ ლოცვებით აპირებს შეეწიოს საკუთარ პირმშოსაც, რომელიც არც მეტი დანაკლები 9 მილიარდი ლარი ღირს და ჩვენი თანამოქალაქეების ფულია, ეგება და მართლაც რომ. მოკლედ დღეს ხელისუფლება არის დაკავებული მოცემულობით, რომ მას, ანუ ხელისუფლებას ყველაზე მეტად სურს, რომ ჩაატაროს პროპორციული და შესაბამისად ყველაზე დემოკრატიული არჩევნები საქართველოში. ხელისუფლება არის დაკავებული წარმოჩინებით, რომ ეკონომიკურ ზრდაში ყველაზე მეტი წვლილი მიუძღვის მათ და თუ ეს ტემპი არ ვარგა, ეს მაჰმუდის, ანუ პოლიტიკური ოპოზიციის, არასამთავრობო სექტორის და ასევე მედიის ბრალია. დღეს ხელისუფლება ცდილობს შემოგვასაღოს, რომ რამდენიმე თვის წინ, ან დღის წინ, ან, რა ვიცი, როცა გნებავთ
პერიოდის წინ მიღებული საკადრო გადაწყვეტილებები არაფერია თუ არა ჩვეულებრივი როტაცია, ოღონდ დავიწყდებათ ერთი და უმთავრესი. რომ ეს ეგრეთ წოდებული საკადრო ცვლილებები არაფერია თუ არა დასტური იმისა, რომ მმართველობა სუსტია და ნდობა გუნდის შიგნითაც მორღვეული. რამდენიმე თვის წინ თქვი ამ ეთერით და შემიძლია ასევე კიდევ ერთხელ გავიმეორო და მივაყოლო ზემოდან კვლავ ის, რაც მუდმივად თამდევია ჩემთვის. ანუ პასუხისგებლობა ამ სიტყვებზე, რომ მიმდინარე წელსაც საკადრო ცვლილებები კიდევ ბევრი იქნება და ნებაყოფლობითი საკადრო ცვლილებების პიკი მიაღწევს აპოგეას 2020 წელს. როცა სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ, ანუ საბიუჯეტო პროექტებში ჩართულები მოასწრებენ კიდევ დიდი ალბათობით კორუფციული რამდენიმე ათასი თუ მილიონი შოვნას და იმ იმედით, რომ ხალხის გადახდილი თანხების მოპარვა უბრალოდ შერჩებათ 21 საუკუნეში. კორუფცია და სუსტი მმართველობა იქით იყოს, შეგნება იმისა, რომ გამოსწორდეს სისტემურად დაშვებული შეცდომები და შემდგომ მოხდეს რუტინაზე ზრუნვა, სრულად აცდენილია ადეკვატურობის ხარისხს. თითქმის ყველა მიმართულებით უკვე სრულად იგრძნობა, რომ გადატვირთვა საჭიროებს თითქმის ყველა და ნებისმიერი მიმართულება, რადგან დაგროვილი უარყოფითი ემოცია და მოლოდინები ნებისმიერ დროს ძალიან მძიმე და ლეტალური შედეგებით დაგვიბრუნდება. სამწუხაროდ აი ამ ნააზრევის გადააზრება არ მომხდარა და ამიტომაც არ სჭირდება განსაკუთრებული წინასწარმეტყველური უნანები დათქმებს, რომ რაც უფრო ღრმად შევალთ, მით უფრო ყოვლისმომცველი შესაძლოა იყოს კრიზისის ნიშნები, რადგან ელემენტარული სიმპტომიც კი, რომ ამოიწუროს სხვადასხვა დაკიდებული საკითხები და გადაწყდეს, უბრალოდ არ არსებობს. ჩვენ გავაგრძელებთ ამ ყველაფრის ტირაჟირებას, ცხადია თქვენთვის. ფინანსთა და ეკონომიკის ministrები ვერაფერს ხედავენ პრობლემურს ან საეჭვოს საპენსიო სააგენტოს თავკაცის ცვლილებაში. მხოლოდ მე ვარ მზად დავეჭიდო, რომ შეიძლება საზოგადოებასთან მათ გაუვიდეთ. მათი უფროსის სტილში ტრიუკი, რომ იცვლებოდეს პრემიერ-მინისტრი და იცვლებოდეს მათ შორის მათი თანამონაწილეობით მიღებული ძველი გადაწყვეტილებები. იცვლებოდეს საპენსიოს უფროსი, რომელიც თურმე ახალი პროფესიონალი ჩარაცულდება ტურფასას აბაღნაროსა, რომელსაც ჩვენი სოფელი ჰქვია. ადამიანები თავისუფლები არიან, რომ რაღაცა პერიოდში შეეცვალოთ გეგმები. მე როგორც ვიცი, სურვილი აქვს კერძო სექტორში გადასვლის. მე შემიძლია კვლავაც თქვა, რომ ძალიან წარმატებულია ჩვენი საპენსიო რეფორმის ეს პირველი ეტაპი, რაც ჩვენ გავაკეთეთ და სწორედ ეს წარმატება მათ შორის ბატონ სურგულაძის დამსახურებაც არის. ეხლა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი გველის კიდე კვლავ უკვე საინვესტიციო პოლიტიკაზე აქცენტით, ძალიან ესეთი დაბალანსებული საინვესტიციო წესები და პოლიტიკა უნდა შევიმუშავოთ. ჩვენ განვიხილავთ მის გადაწყვეტილებას, არაფერი არ მეჩვენება, არა, აბსოლუტურად ბუნებრივად მეჩვენება. მან საკმაოდ დიდი შრომა გაწია. გეუბნებით, რომ საპენსიო სააგენტო არის გამართული ორგანიზაცია. ეხლა ეკონომიკური გუნდის სამთავრობო და დარწმუნებული ვარ, მათ საპარლამენტო თავკაცებიც ახვევიან, მათ სურთ წარმოაჩინონ, რომ საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი, რომელიც ერთ-ერთი უმაღლესი ლეგიტიმაციის თანამდებობის პირია, სულ რაღაც 1 წლით მოუწევიათ თანამდებობაზე და არ არის არჩეული 5 წლით. სხვადასხვა ასეთი დამოკიდებულება, ანუ როგორც ბრიყვებისადმი, მათ წინამორბედ გუნდსაც, პოლიტიკურ გუნდსაც ახასიათებდა. წინამორბედში მათ პოლიტიკურ დონორებს გულისხმობ. ნაციონალური მოძრაობის აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, როდესაც საკუდად მიაჩნდათ და დედამიწა ქალამნად. მოწვდა ეს ქალამანი ბოლოს. ისევე როგორც ახლა ერთხმად უწევთ აღიარება, რომ გაეპარათ, ამ დროს არც გაპარვიათ ყალბი ანგარიშფაქტურების სქემები. რომ პრობლემა აქციზების თემაა, მათ შორის, რომელიც ძალიან ხშირად არის პრობლემა შემოსავლებთან მიმართებაში, შესაბამისად ხარჯების დაფინანსებასთან მიმართებაში. ამიტომ სწორედ წელს გადაწყვიტეს ნაცად ტრიუქს მიმართონ, რომელიც რამდენიმე წლის წინ წარმატებით გაიარეს მათი მოძმე, ანუ ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკების მთავრობებმა და ანგარიშგების, ანუ უпростоრად სტატისტიკური აღრიცხვის შედარებით ახალ მოდელზე გადავიდნენ 5 წლის თავზე და მივიღეთ შედარებით ახალი მოცემულობები ძველი და გამოცდილი სტატისტიკური манипуლირების ფონზე. ოღონდ არც ძველი და არც ახალი მოდელები არ ცვლიან თავს. ფასებს ბაზარში,
და არც მოთხოვნა მიწოდებას, რომელიც ფასების კუთხით არის უმოწყალოდ გაზრდილი და მოთხოვნის მიმართებაში კი შემცირებული. სხვა შორის იმ უფროს კაცსაც ჩვენი სოფლის თავმჯდომარე რომ ქვია წინა საახალწლო პერიოდშიც დარწმუნებული ვარ ამ შვიდემე რომ აქაო და ეხა ყველაფერი დარეგულირდება. ალბათ ისიც ახარეს რომ ლარი შედარებით გამყარდა დოლართან მიმართებაში. არა და ჩემო ბატონო გამყარებაც არის და გამყარებაც. ყველაზე საინტერესო მაინც არის კითხვები, რა გარემოებები განაპირობებს რომ ასე პრინციპულად იცვლით პოზიციებს სხვადასხვა პრემიერ-მინისტრის პირობებში ეკონომიკურ რეფორმებთან დაკავშირებით. სხვა შორის მე ისიც კარგად მახსოვს რომ საქართველოს ყველაზე ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრი ყავდა სულ რამდენიმე წლის წინ. რომელიც რატომ წავიდა თანამდებობიდან მხოლოდ სამშობლომ, მარადილმა სამშობლომ და უფალმა უწყის. უფალმა, რომელიც ამ ბოლო დროს ირწმუნეს მათ, ვინც არასდროს მიიღებდნენ და უარყვეს ისეთებმა, ვისგანაც ამას არ მოელოდი. მათ შორის არც ჩემგან განკითხვის კუთხით. მე ეჭვი მაქვს საპრეზიდენტო აღსაყდრებისა და ლოცვებში მოხსენიების თემები იქამდე გაგვაძლიერებს, რომ მთავრობის მაგივრად მალე სინოდის ხდომებს ვიხილავთ ინგოროყვას შვიდში, სულ მალე და ამაზეც ალბათ შესაბამისი ლოცვაც შეგეწევა აქციოს. ახალგაზრდა პრემიერთან დაკავშირებით Forbes Women-ი ავრცელებს იდეაში ყველა სააგენტომაც აიტაცა, თუმცა პირველად მაინც იქნახე გუშინვე ფინეთს ყავს ყველა ახალგაზრდა პრემიერ-მინისტრი დღეს გიორგი და ის ქალბატონია და ქვეყნის მმართველი პარტიის ხმის გადაწყვეტილებით 34 წლის სანა მარინმა დაიკავა. მისმა წინამორბედმა ანტირინე პოზიცია სულ რაღაც გასულ კვირას დატოვა და სანა მარინი მესამე ქალი პრემიერ-მინისტრია ფინეთის ისტორიაში, ის 5 პარტიისგან შემდგარ კოალიციურ მთავრობას უხელმძღვანელებს. საინტერესო ხდება თურმე ფინეთში საქართველოსგან განსხვავებით. საგულისხმოა ის ფაქტიც, რომ დანარჩენი 4 პარტიის ლიდერიც ქალია, მემარცხენე ალიანსი, მწვანე ლიგა, ცენტრალური პარტია და შვედეთის სახალხო პარტია. ამ ყველას ქალი ხელმძღვანელობს. მარინი პრემიერ-მინისტრად არჩევამდე ტრანსპორტის მინისტრის პოზიციას იკავებდა. 27 წლის ასაკში ის ქალაქ ტამპერეს საკრებულოს თავმჯდომარე გახლდათ და დაახლოებით 8 წელში უკვე დაიკავა პრემიერ-მინისტრის პოზიცია. სხვა შორის ფინეთში ამჟამად ძალიან რთული პერიოდია. ყოველ შემთხვევაში ჩვენთან შედარებით 60-ეა ვიძახიან, მაგრამ პასუხისმგებლიანი ფინელები მიუთითებენ, რომ შვიდად ქვეყანაში პოსტალიონები 11 ნოემბრიდან ხვალიდან გაიფიცებიან, რის შედეგადაც ქვეყანამ შესაძლოა 9 მილიარდი ევროს ზარალი მიიღოს. ფინეთი არ არის იმ ქვეყნების ჩამონათვალში, ჩემ და სამწუხაროდ, რომელიც საქართველოში დომინირებს ინვესტიციების განხორციელების მიმართულებით. სტატისტიკის სამსახურმა განაახლა მონაცემები და აგერინებეთ წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირ ინვესტიციების მოცულობა მესამე კვარტალში 417 მილიონ დოლარს გადააჭარბა 300,000 და რაც 2018 წლის მესამე კვარტლის დაზუსტებულ მონაცემებზე 13.7%-ით მეტია. ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური ავრცელებს და აქვე გოგიტა თოდორაძე განმარტავს, რომ ზრდის მიზეზად გვევლინება ძირითადად რეინვესტიციის მაჩვენებლის ზრდა, დიდი ალბათობით ეროვნული ბანკის გადაწყვეტილება სავალდებულო რეზერვების შემცირებაზე ვალუტაში ჯერ არ და ვერ იქნებოდა ასახული. ამ ზრდაში ჩვენ ბუზი ვართ ერთგულად ამ მონაცემებს და სულ მალე შემოგთავაზებთ დამატებით ანალიტიკასაც ამ თემაზე. 2019-ში მესამე კვარტალში უმსხვილესი პირდაპირ ინვესტორი ქვეყნების სტრუქტურაში პირველ ადგილზე გაერთიანებული სამეფოა, აიგერ ხედავთ 18.8%-ით, მეორეზე არის ნიდერლანდები, ანუ ჰოლანდია და მესამე ადგილს იკავებს თურქეთი 10.3%-ით. რაც შეეხება მესამე კვარტალს, ეს არის მესამე კვარტლის მონაცემები. ახლა კი რაც შეეხება 9 თვეს, მოდი გადავხედოთ 9 თვესთან დაკავშირებით აზერბაიჯანმა საქართველოს უმსხვილესი ინვესტორის ქვეყნის სტატუსი დაკარგა, რაც პირველ რიგში ანუ მაგისტრალური მილსადენის პროექტის მშენებლობის დასრულებას უკავშირდება. უმსხვილესი ინვესტორების ქვეყნების რეიტინგში ამჟამად პირველ ადგილს იკავებს თურქეთი, საიდანაც 2019 წლის 9 თვის განმავლობაში 158.600.000 დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. წრიულ წილში თურქეთიდან შემოსული ინვესტიციების ზრდა 194%-ია, მეორე ადგილზე 132 მილიონით ირლანდიაა. აქ პირველ რიგში ეს დამსახურებაა ირლანდიური კომპანია Flutter-ის, რომელმაც წლის დასაწყისში აზარტული თამაშების უმსხვილესი მოთამაშე ასჯარა ბეტი შეიძინა. მესამე ადგილს გაერთიანებული სამეფო იკავებს, საიდანაც 122
მილიონი დოლარის ინვესტიცია შემოვიდა. უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნების პირველი 20-ეული კი აი ასე გამოიყურება, ეს არის 9 თვის მონაცემები. როგორც გითხარით, პირველ ადგილზე ჩემო ბატონო გახლავთ თურქეთი, მეორე ადგილზე არის ირლანდია, მესამეზე გაერთიანებული სამეფო, ყველგან არის ზრდა, კლება არის მეოთხე ადგილზე მყოფი შეერთებული შტატებიდან 3%-იანი და პანამა მეხუთე ადგილზე გადაინაცვლა, თუმცა აქაც 22%-იანი ზრდა არის. შემდეგი ხუთეული უკვე გამოიყურება შემდეგნაირად, ეს არის იაპონია, აზერბაიჯანი, ჩინეთი, ნიდერლანდები, ანუ იგივე ჰოლანდია, ამ შემთხვევაში მათგან კლება არის, რაც შეეხება ბოლო ხუთეულს, ეს არის რუსეთის ფედერაცია, საიდანაც ასევე კლება ლუქსემბურგიდან, გერმანიიდან, არაბეთის გაერთიანებული საემიროებიდან, თუმცა ჩვენმა კორეამ არ დაგვაღალატა და 10%-იანი ზრდა აჩვენა. შევხედოთ და ბარემ შევკრათ 20-ულიც, საუბარი არის ჩეხეთზე, 16 მილიონი დოლარით, მიუხედავად კლებისა, საუბარია შვეიცარიაზე, სომხეთზე, სადაც ზრდა არის, ავატანემ, დანარჩენი ქვეყნები ჯამურად 93%-ია და ესტონეთიდან 2%-იანი ზრდა არის და სულ 10%-იანი 10% განხორციელდა. რაც შეეხება ეკონომიკის სექტორებს, ყველაზე მეტად პირდაპირ უცხოური ინვესტიციები საფინანსო სექტორში განხორციელდა. ეს 96 მილიონი დოლარია, რაც მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 23%-ია. სამი უმსხვილესი სექტორის წილმა ინვესტიციების მიხედვით 2019 წლის მესამე კვარტალში ჯამურად 45.7% შეადგინა და ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია, როგორც გითხარით, 96 მილიონი საფინანსო სექტორშია და ეს 23%-ია. ჯამურად ყველაფრისა. მეორე ადგილზე დამამუშავებელი მრეწველობაა 59 მილიონით, ხოლო მესამეზე სასტუმროებისა და რესტორნების სექტორი 45.7%-ით. სრულად ინვესტიციების რეიტინგი 2019 წლის მესამე კვარტლის მდგომარეობით ცალკეული სექტორების მიხედვით კი ასე გამოიყურება, ეს არის საფინანსო სექტორი 96 მილიონი, დამამუშავებელი 59 მილიონი, სასტუმროები 45, მშენებლობა 53 მილიონი დოლარი, ენერგეტიკა ეს არის 39 მილიონ 70,000, აქაც ამ შემთხვევაში შესაბამისად და უძრავი ქონება 30 მილიონი, კლება წინა წელთან არის 38%. მნიშვნელოვანი არის სამთავრობოებელი, ტრანსპორტი, შენ ხარ ჩემი ბატონი, ჯანმრთელობის დაცვა, კავშირგაბმულობა, სოფლის მეურნეობა და დანარჩენი სექტორები ჯამურად ეს არის 60 მილიონი დოლარი. გიორგი, შენ სოფლის მეურნეობა ახსენე და უნდა ვთქვათ ისიც, რომ მაინც მზარდი ტენდენციით ხასიათდება ეს სექტორი, მიუხედავად იმის ფონზე, რომ თუ საერთო რეიტინგს შევხედავთ, არ აქვს ლიდერი პოზიციები. 2018 წელთან ამ მიმართულებით ინვესტიციის გადინება ფიქსირდებოდა და მიუხედავად იმისა, რომ სექტორულად ის, როგორც გითხარით, არ არის ლიდერი, მესამე კვარტალში მაინც იყო შესამჩნევი ზრდა. საქსტატის მონაცემებით მესამე კვარტალში აგროსექტორში არის 5.4 მილიონი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განხორციელებული და მათ ჩვენებელი წინა კვარტალთან შედარებით თითქმის გაორმაგებულია. სწორედ ამიტომაც მიიქცია ამ ნაწილმა ყურადღება და 2018 წელს თუ შევადარებთ, გასამაგებულიც კი არის ეს მონაცემები. ამ მონაცემების გამოქვეყნების პარალელურად სხვათა შორის ზუსტად პარალელურად დროში გიორგი გახარია გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლებს ხვდებოდა და ამ შეხვედრის იმ ნაწილის მიხედვით, რაც პრემიერის აპარატის პრესსამსახურის მიერ გავრცელებული ვიდეო მასალით გახდა ჩვენთვის ხელმისაწვდომი, პრემიერმა აქცენტი ეფექტურობის ნაკლებობაზე გააკეთა ამ უწყებაში. პატარ-პატარა წინსვლები გამსხვილებული სამინისტროს მუშაობისას შეაქოკიდეთ და გამოწვევად ინდუსტრიული სოფლის მეურნეობის სისტემის ჩამოყალიბება დაასახელა. განხორციელდა. ამას თავისი უკვე ერთმნიშვნელოვნად უნდა ვიფიქროთ როგორც ბაზრების, ასევე პროდუქტულ დივერსიფიცირებაზე და სოფლის მეურნეობა უნდა გახდეს ეფექტურად მზარდი, დარგი, როგორც ექსპორტის ნაწილში, ასევე შიდა მოხმარების დაკმაყოფილების ნაწილში და პირველ რიგში იმპორტის შემცირების ნაწილში. ვაიმე, ფრენები არ ყოფილა.
გუშინ პრემიერმა ხაზი გაუსვა აგროსასურსათო ბალანსის გაუმჯობესების აუცილებლობას და თქვა, რომ მთავარი მიზანია ქვეყანაში წარმოებულმა სოფლის მეურნეობის პროდუქცია მაქსიმალურად ჩაანაცვლოს იმპორტი და აკმაყოფილოს შიდა მოთხოვნა და გავიდეს ექსპორტზე. გიორგი გახარი ამბობს, რომ უმნიშვნელოვანესია მეტი აქცენტი გაკეთდეს ქართული ღვინის ინდუსტრიის ხარისხის სტანდარტზე, ასევე მისივე აპარატის გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით შეხვედრაზე აღინიშნა, რომ საჭიროა სასოფლო სამეურნეო პროდუქციაზე კონცენტრირებულად მუშაობა და ისეთი თემები, როგორც არის მიწის სისტემური რეგისტრაცია, რომელსაც გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო იუსტიციის სამინისტროსთან ერთად ახორციელებს. მაქსიმალურად მოკლე ვადაში უნდა დასრულდეს, მაგრამ არაფერი თქმულა იქ ბევრჯერ მიღებულ, გადადებულ, შეჩერებულ თუ რა ვიცი, მორატორიუმ გამოცხადებულ მიწის გასხვისებასთან დაკავშირებულ რეგულაციებს და ბევრ ისეთ გამოწვევაზე, რომელიც ამ უწყებას ნამდვილად აქვს. ისიც აღნიშნა პრემიერმა, რომ არ არის მარტივი გამსხოლებულ უწყებაში, როცა გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობა ერთად მუშაობენ, ქმედითი ნაბიჯები გადაიდგას ყველა მიმართულებით ერთდროულად, თუმცა ფაქტი არის, რომ გასაკეთებელ საქმეებს შორის ძალიან ბევრი მიმართულება იყო, მათ შორის მეცხოველეობის საკითხები, რომელიც მთავრობის მეთაურმა დაავალა, რომ ამ დარგის განვითარების სტრატეგია უახლოეს მომავალში უნდა იყოს წარმოდგენილი და კონკრეტული სამოქმედო გეგმასაც უნდა დაავლოდოთ ლევან დავითაშვილის უწყებისგან. მოკლედ, ძალიან ბევრი თემა არის 2020 წლისათვის პრემიერის მხრიდან გაცემულ დავალებებს შორის, რომელიც ლევან დავითაშვილს და მის გუნდს გასაკეთებელი ექნება და ამას რა თქმა უნდა ეტაპობრივად მოვიკითხავთ. ის რაც უკვე მოკითხული ამბები არის და ის პრეზენტაცია, რომელიც მეტად საჯარო და ფართო იყო, ეს ფინანსთა სამინისტროს და მის ხელმძღვანელს ივანე მაჭავარიანს უკავშირდება, თუმცა ამაზე ცოტა მოგვიანებით რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. იტალიურ ვენახებში დაწყებული თავგადასავალი თითქმის 2 საუკუნის ისტორიის მქონე ღვინის ქარხანა ტურინში, რომელსაც ქართველი დირექტორი მართავს. ბავშვობიდან მინდოდა იტალიაში ცხოვრება. რაში ეხმარება წარმომავლობა და სად გეგმავს საქართველოს დროშის აფრიალებას ქართველი ემიგრანტი? ნახეთ პირველამდე. ვინ არის გოგონა, რომელმაც ტყეში ნაპოვნი ძაღლები სახლში შეიფარა? რატომ არის ახალგაზრდა ფსიქოლოგისთვის მნიშვნელოვანი უსახლკარო მეტისების მოვლა და რა როლი აქვს მის ცხოვრებაში სოკოს, ოლივერსა და ემიგოს? თუ მკურნალეთ გადარჩა და საბოლოო ჯამში ისე შემიყვარდა, რომ ვეღარ გავაჩუქე და დამჩა მე. ეკა ქართველიშვილის და მისი 4 ფეხების ისტორია ნახეთ ყოველკვირეულ რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. ცეკვის თანამედროვე და მსოფლიოში პოპულარული სტილი, რომელსაც მიმდევრები საქართველოშიც ჰყავს. რა მიზნები აქვს კონტემპორარის ფედერაციის დამაარსებელს და რომელ ცნობილ ამერიკელ ქორეოგრაფთან ერთად მზადდება ახალი დადგმა? ნახეთ პირველამდე. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 18 საათზე მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები ქართველი მაყურებლისთვის. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. შემოგვიერთდით ტელევიზორზე.
ის, რაც არ უნდა მომხდარიყო. მოხდა. კატასტროფა, რომელმაც დედამიწა შეცვალა. წარღვნა, რომელსაც მილიარდობით მსხვერპლი მოჰყვა. კაცობრიობის უკანასკნელი შვილები და ბრძოლა გადარჩენისთვის ხმელეთის ძიებაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით საღამოს 6 საათზე. ესპანური საკულტო სერიალი. კიდობანი. ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. მესამე კვარტალში ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია საფინანსო სექტორში განხორციელდა და 96 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 23%-ია. საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა მესამე კვარტალში ჯამურად 417 მილიონ 300 დოლარი შეადგინა და გასული წლის მესამე კვარტალის დაზუსტებულ მონაცემებთან შედარებით ეს თითქმის 14%-ით მეტია. მიუხედავად იმისა, რომ ავიაემბარგომ ტურიზმის სექტორის ზრდაზე უარყოფითად იმოქმედა 11 თვეში საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადი 4%-ით 4.377.963 მგზავრამდეა გაზრდილი. ვერტმფრენების საფრენი მოედნის მოსაწყობად 300-მდე ლოკაციაა შერჩეული. მოედნების მოწყობის შესაძლებლობა სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ 2019 წლის ივნისიდან ეკონომიკის სამინისტროს დავალებით დაიწყო. მიზანი შიდა ფრენების სტიმულირებაა. ფინანსთა მინისტრმა ივანე მაჭაორიანმა უწყების მუშაობის ვრცელი ანგარიშის პრეზენტაცია წარადგინა გუშინ ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით უფრო ვრცლად მთავარ გზავნილებზე. BBC-ს ინფორმაციით შეერთებული შტატები და ჩინეთს შორის სავაჭრო ომის გამო ჩინეთის ექსპორტის მოცულობა ნოემბერში დაეცა. მსოფლიოს მეორე უდიდესი ეკონომიკის მქონე ქვეყნის ექსპორტი გასული წლის ნოემბერთან შედარებით 1.1%-ით არის შემცირებული. 3 წელიწადში ჩინეთის სახელმწიფო დაწესებულებებსა და საზოგადოებრივ ორგანიზაციებში უცხოეთში დამზადებული კომპიუტერული მოწყობილობებისა და პროგრამული უზრუნველყოფის გამოყენებაზე უარს იტყვის. Financial Times-ი წერს, რომ შესაბამისი ბრძანება ჩინეთის მთავრობის მხრიდან უკვე გაცემულია. საფრანგეთის ხელისუფლება კი შტატების მხრიდან ფრანგულ პროდუქციაზე საბაჟო ტარიფების შესაძლო დაწესების გამო მსოფლიოს სავაჭრო ორგანიზაციას მიმართავს. Reuters-ი ირანის პრეზიდენტზე დაყრდნობით აღნიშნავს, რომ ირანის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში ნავთობის გაყიდვიდან მიღებულ შემოსავლებზე დამოკიდებულება შემცირდა, რაც თეირანს ამერიკულ აქციებთან ბრძოლაში დაეხმარება. და კვლავ ნავთობი ბლუმბერგის ინფორმაციით, რომელიც ფინანსური ინსტიტუტების ანგარიშზე დაყრდნობით მომზადდა, ამერიკული ბანკის Goldman Sachs-ის ექსპერტებმა 2020 წლისათვის ბრენტის მარკის ბარელ ნავთობზე სავარაუდოდ $63 ფასი ივარაუდეს. გასულ უქმებზე BMG-მ დაწერა, რომ საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი თანამდებობას სტოვებდა. გუშინ ლევან სურგულაძემ დაპირებისამებრ 12 საათზე ბრიფინგი გამართა და ვიდრე კითხვაზე მიდის თუ არა სააგენტოს ერთწლიანი ხელმძღვანელობის შემდეგ პოსტიდან უპასუხებდა, საპენსიო სააგენტოს არც კი ერთი წლის მონაცემები გაგვიახლა და დაგვიდასტურა, რომ საპენსიო სააგენტო ჩვეულ რეჟიმში გამართულად მუშაობს. აქ უკვე შეგვიძლია რომ შვიდად ვიყოთ. ახლა დანარჩენი. სქემა, რომელიც მათ შორის ჩემს საპენსიო დანაზოგს ინახავს,
ანუ ჩემი შემოსავლის 2%, სტაბილურად BMG-საგან, ანუ ჩემი დამსაქმებისგან დამატებით 2% და კიდევ სახელმწიფოსაგან დარიცხულ 2%-ს მოცულობის თანხას ამ დროისათვის ჩემთან ერთად სულ ჯამში 953,119 ბენეფიციარს აერთიანებს. გასული თვის ბოლოს საქართველოს პარლამენტში წარდგენილი 6 თვის ანგარიშის შემდეგ დიდი ცვლილება სააგენტოს მონაცემებში არც ამ რიცხვში და არც სხვა დანარჩენში არ არის. გუშინ დილის მონაცემებით საპენსიო სქემა 163,000-ზე მეტ ადამიანს აქვს დატოვებული. ვისაც ამის უფლება კანონით ჰქონდა. მასში ჩართული კომპანიების რაოდენობა 60,000-ს საჭარბებს და ფონდის მოცულობა 463,168,217 ლარია, საიდანაც დარიცხული სარგებელი 14 მილიონს ცოტათი ცდება. ლევან სურგულაძის მიერ განახლებული მონაცემების მიხედვითვე საპენსიო შენატანების 9 მილიარდს გადაცდენაც ფიქსირდება 5,366,659 ლარი არის და ასევე ამ დროის მონაცემებით ფონდის ერთეულის ღირებულება 10 ლარს და 56 თეთრს უტოლდება, ანუ მატება იყო 56 თეთრიანი. ეს არის სურათი. საპენსიო სააგენტო, რომელიც ამ წლის 1 იანვრიდან ამოქმედა დღეს ასეთ რიცხვებს გვაძლევს. ანუ იმ დანაზოგებით რაც შეგროვდა. ჯერჯერობით სააგენტოში აკუმულირებული თანხის ინვესტირება არსად არ მომხდარა და საბჭო, რომელმაც თანხის განკარგვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, ვიდრე ამ გადაწყვეტილებას გაგვაცნობს, როგორც ჩანს, ჯერ ლევან სურგულაძის განცხადების დაკმაყოფილება არ დაკმაყოფილებაზე მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. მოდით მოვისმინოთ ლევან სურგულაძის გუშინ ამ თემასთან გაკეთებულ პირველ კომენტარს. ერთი კვირის წინ მე სამეთვალყურო საბჭოს მიმართეთ თხოვნით, რომ რაოდენ, ასე ვთქვათ, საპენსიო სააგენტო არის უკვე გამართული, ფუნქციონირებს გამართულად, ყველა პროცესი დაალაგებულია. თუ შესაძლებელი იქნებოდა, რომ მე 16 იანვრიდან დამეტოვებინა ჩემი თანამდებობა. ეს იყო დაახლოებით ერთი კვირის წინ. სამეთვალყურო საბჭო კანონის თანახმად ამ განცხადებას განიხილავს. ვიდრე გუშინ ლევან სურგულაძისგან ამ გადაწყვეტილების შესახებ მოვისმენდით და ნაქვე უნდა ვთქვათ, რომ ჩაკითხვებზეც ბევრი რაღაცა პასუხი არ მიგვიღია ისეთი, რომელიც ბუნდოვანებას ან ეჭვებს გააქარწყლებდა, ამაზე მოგვიანებით. მანამდე სულ რამდენიმე დღით ადრე Forbes Georgia-სთვის მიცემულ ინტერვიუში კითხვაზე ასეთი პასუხი მივიღეთ. მოგწონთ თუ არა ის ფაქტი, რომ დღეს ხართ ამ რეფორმასთან ასოცირებული და რომ არა ეს სხვა რომელი რეფორმის ხელმძღვანელობა მოგინდებოდათ დღევანდელ საქართველოში? მომწონს, მეტიც უაღრესად ამაყივა, რომ საქართველოსთვის უპრეცედენტო მასშტაბისა და სოციალური ეკონომიკური მნიშვნელობის რეფორმის განხორციელებას ვხელმძღვანელობ, რომელიც წარმატებით მიმდინარეობს და ეს არის ჩემი უდიდესი პირადი გამოწვევა. რომ არა საპენსიო რეფორმა სიამოვნებით უხელმძღვანელებდი საქართველოში კაპიტალის ბაზრის განვითარების რეფორმის დაგეგმვასა და განხორციელებას. ვინაიდან მაქვს შესაბამისი ცოდნა, ამ სფეროში მუშაობის 20 წელზე მეტი გამოცდილება, ძირითადად უოლ-სტრიტზე და ძალიან დიდი мотиваცია. კაპიტალის ბაზრის განვითარება კრიტიკულად მნიშვნელოვანია საქართველოს ეკონომიკის თვისებრივად უფრო მაღალ დონეზე გადასაყვანად და მისი მდგრადი განვითარებისთვის. კაპიტალის ბაზარზე და დაგროვებითი საპენსიო სისტემის მნიშვნელობაზე, როგორც კაპიტალის ბაზრის ერთ-ერთი მთავარი განმავითარებლისა, ლევან სურგულაძემ ამ ინტერვიუში ცრცლად და ბევრი და სხვათა შორის დამაჯერებლად ისაუბრა. თუმცა რა შეიცვალა მის განწყობებსა თუ დამოკიდებულებაში Forbes-თან ინტერვიუს შემდეგ, ანუ რამდენიმე დღეში, რა თქმა უნდა, ესეც მოვიკითხეთ და ამაზეც ლევან სურგულაძის პასუხი უნდა მოგასმენინოთ. ყველა ჩემს გამოსვლაში, მათ შორის პარლამენტში, მათ შორის დიახ Forbes-ის ინტერვიუში, რა თქმა უნდა, ყველაფერი იყო იგივე, რაც თქვენ ბრძანეთ, გარდა იმისა, რომ თქვათ, მე მივიღებდი ასეთ გადაწყვეტილებას. გადაწყვეტილება რა, მე თხოვნა გაუგზავნე სამეთვალყურო საბჭოს, ეხლა მათი გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, მათ უნდა განიხილონ ეს ჩემი თხოვნა. ამ პასუხებს შორის ინტერვალი დაახლოებით არის ერთკვირიანი. ლევან სურგულაძეს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ხარისხის იმუნიტეტის თანამდებობა ჰქონდა, ჯერჯერობით კიდევ აქვს, რომელიც კანონით მას 5 წლით ჩაბარდა. ანუ მას მინიმუმ კიდევ 4 წელი შეეძლო ამ თანამდებობაზე დარჩენა. დაგროვებითი პენსიის შესახებ საქართველოს კანონის მიხედვით, სააგენტოს დირექტორი თანამდებობიდან თავისუფლდება მხოლოდ რამდენიმე კონკრეტულ შემთხვევაში, მათ შორის ყველა და თითოეული შემთხვევის დროს, როცა მასზე არის ყველაფერი დამოკიდებული, გარდაცვალების გარდა. თავად და მხოლოდ სააგენტოს ხელმძღვანელის ნებაზეა დამოკიდებული, ის ინარჩუნებს თანამდებობას თუ მიდის კანონით და არა რომელიმე სხვა თანამდებობის პირის ან ნებისმიერი თუნდაც პოლიტიკური ჯგუფის გავლენის გადაწყვეტილებაზე
არ აქვს მას რაიმე თქვა ჩამოკიდება კანონის შესაბამისად. ლევან სურგულაძე მაშკარად გამოიყენა დისკრეცია, რომელიც მას ამავე კანონით ჰქონდა და აცხადებს, რომ მოულოდნელად სხვა გეგმები გაუჩნდა. რას უკავშირდება ეს გეგმები, თავად მას არ დაუკონკრეტებია, მათ შორის არც იმაზე არის თუ არა ეს გეგმები კავშირში მისთვის სასურველ კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან. სააგენტოს დირექტორი, რომელიც საქართველოს მოსახლეობის საპენსიო დანაზოგების ახალი სისტემის თავკაცად იყო შემოთავაზებული, ამტკიცებს, რომ ის ახალი გამოწვევების ძიებაშია და საპენსიო სქემა და თავად სააგენტო, რომლის სავალდებულოებაც შესაძლოა საკონსტიტუციო სასამართლომ უკანონოდ გამოაცხადოს რამდენიმე თვეში, დღეს იმდენად არის აწყობილი და გამართული, რომ მისი ასეთი ფორმით და ამდენი უპასუხო დარჩენილი კითხვით წასვლა პრობლემას არ შეუქმნის და არც უნდობლობის ხარისხს გაზრდის, როგორც ლევან სურგულაძე ამბობს. ჩვენმა სააგენტომ იმუშავა და ჩვენმა გუნდმა იმუშავა ძალიან ბევრი და ძალიან კარგად და დღეს ეს ასე ვთქვათ ნეგატივი ასე თუ ისე არის ნიველირებული. ამაზე მეტყველებს ისიც, რომ ასე ვთქვათ გაცილებით ნაკლებმა ადამიანმა დატოვა საპენსიო სქემა ვიდრე ვინმე ელოდა. შესაბამისად ეს ნდობა ჩვენ გარკვეულწილად მოვიპოვეთ და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ჩემი ასე ვთქვათ შეფასება რეფორმის ასევე დაეხმარება ამ ნდობის გაძლიერებაში. რეფორმა მიმდინარეობს წარმატებით, ის გაგრძელდება წარმატებით. მე დარწმუნებული ვარ, ყოველ შემთხვევაში მე ამის შესახებ ვილოცებ ყოველთვის. რომელი ლოცვა შეეწევა ქართულ ეკონომიკას კაპიტალის ბაზრის წყობურ ფორმირებას თუ საპენსიო დანაზოგების ადეკვატურ მართვას, ეს არც გუშინ გაგვიმხილეს და ეჭვი მაქვს აღარც გვეცოდინება მომავალში. მთავრობამ ფაქტიურად დაადასტურა, რომ სააგენტოს ახალი დირექტორი ეყოლება მიუხედავად იმისა, რომ სურგულაძე საბოლოო გადაწყვეტილებას სააგენტოს სამეთვალყურეო საბჭოდან ელის. შვიდად პასუხობდა სააგენტოს ხელმძღვანელის რანგში თავის ბოლო მედია ბრიფინგზე კითხვებს უკვე წარსულში ბიზნესმენი ლევან სურგულაძე და მიმავალი საპენსიო სააგენტოს თავმჯდომარე, ასევე 7 იყო და მეტიც მხნე მასზე კომენტარებისას საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. საპენსიო რეფორმა არის ქვაკუთხედი როგორც სოციალური სტაბილურობის ქვეყანაში და გრძელვადიანი ძალზედ პრინციპულად მნიშვნელოვანი ქვეყნის ეკონომიკისთვის რეფორმა. ბატონმა სურგულაძემ, მე როგორც ვიცი, საწყის ეტაპზე საკმაოდ კარგად შეასრულა თავისი ფუნქციები, ეს მისი პირადი გადაწყვეტილება და ახლა მის პირად გადაწყვეტილებას მე კომენტარს ვერ გავუკეთებ. სააგენტოს სხვადასხვა დონეზე სხვადასხვა სახე აქვს. მე როგორც ვიცი და მოგიხსენებათ, რომ სააგენტოს წესდებიდან გამომდინარე ის ხო ფაქტურად მენეჯერი, სააგენტოს ყავს ბორდი და კიდე ბევრი სხვა მმართველი, ასევე ძალზედ პატივსაცემი და მაღალი რეპუტაციის მქონე მმართველები. და ადამიანმა თქვა, რომ მინდა წასულა და ძალით ხوار ვამუშავებ, თან დაგვირდა რომ ივოცებ. ფაქტია, რომ მთავრობაში დიდი შფოთი დაწუხული ლევან სურგულაძის ერთი კვირის წინ მიღებულ გადაწყვეტილებაზე მედიასთან კომენტარებისას ნამდვილად არ იკითხებოდა. საკმაოდ შთამბეჭდავი ბიოგრაფიის სურგულაძე მიდის და ეს უკვე უტყუარი ფაქტია. საპენსიო სააგენტოს ბორდის გადაწყვეტილება მხოლოდ ფორმალობა შეიძლება ითქვას. სად მიდის ეს ჯერ არ ვიცით, თუმცა დიდი ალბათობით ის თავის კომპანიას დაუბრუნდება და ისიც ვიცით, რომ 31 წლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნებული საზღვარგარეთ კარიერის გაგრძელებას უკვე აღარ გეგმავს. ასევე ვიცით, რომ მისი შემცვლელი საპენსიო სააგენტოს საბჭომ უნდა დაამტკიცოს, რომლის შემადგენლობაშიც არიან ეკონომიკის, ფინანსთა, ჯანდაცვის მინისტრები და სამეთვალყურეო საბჭოს წევრი ოლივერ რუსო. ვინ შეიძლება იყოს ლევან სურგულაძის შემცვლელი, ამაზე ჯერ არაფერი თქმულა. ეკონომიკის მინისტრის შეფასებით კი ადამიანები, პროფესიონალებიც მათ შორის მიდიან და მოდიან. ვინ მოვა, შემდეგი ამაზე პასუხი უკვე ჯერჯერობით არ გვაქვს. ადამიანები თავისუფლები არიან, რომ რაღაცა პერიოდში შეეცვალოთ გეგმები. მე როგორც ვიცი, სურვილი აქვს კერძო სექტორში გადასვლის. მე შემიძლია კვლავაც თქვა, რომ ძალიან წარმატებულია ჩვენი საპენსიო რეფორმის ეს პირველი ეტაპი, რაც ჩვენ გავაკეთეთ და სწორედ ეს წარმატება მათ შორის ბატონ სურგულაძეს დამსახურებაც არის. ეხლა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი გველის კიდე კვლავ უკვე საინვესტიციო პოლიტიკაზე აქცენტით, ძალიან ესეთი დაბალანსებული საინვესტიციო წესები და პოლიტიკა უნდა შევიმუშავოთ. ჩვენ განვიხილავთ მის გადაწყვეტილებას. არაფერი არ მეჩვენება, არა, აბსოლუტურად ბუნებრივად მეჩვენება. მან საკმაოდ დიდი შრომა გაწია. გეუბნებით, რომ საპენსიო სააგენტო არის გამართული ორგანიზაცია.
და კიდევ ერთი კითხვა და პასუხი, რომელიც წონას ცოტა ხანში ალბათ უფრო მეტად შეიძენს და კიდევ უფრო მეტჯერ მოისმენთ. იმის მიუხედავად, რომ საქართველოში ნაწილობრივ სავალდებულო დაგროვებითი საპენსიო სისტემა 2019 წლის იანვარში ამოქმედდა, დღემდე არ არსებობს საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, რომელთაც ფონდში აკუმულირებული თანხები უნდა განიკარგოს. დღეს საპენსიო ფონდის მოცულობა 461 მილიონ ლარამდეა და ის არა რაიმე კონკრეტულ საფინანსო ინსტიტუტში, არამედ სადეპოზიტო ანგარიშზეა განთავსებული. კითხვაზე თუ რატომ არ აქვს საპენსიო სააგენტო საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი, თავად ლევან სურგულაძე ამბობს, რომ ეს კითხვა უფრო მეტად არის საინვესტიციო მხარეს, რომელსაც ხელმძღვანელობას უწევს საინვესტიციო საბჭო. ეს კითხვა ალბათ მათ უნდა დაუსვათო. დიახ, მათაც აუცილებლად დაუსვამთ და კითხვას კიდევ ბევრჯერ გავუმეორებთ და პასუხის ძიებაში გამოჩნდება სხვა ბევრი უპასუხოდ დატოვებული კითხვის ნათელი პასუხებიც, რომელიც მათ შორის ლევან სურგულაძისგან გუშინ არ მოგვისმენია. ახლა სხვა დანარჩენზე მოგიყვებით ბიზნესი ახლების ნაწილში უკვე და ნოდით დავიწყოთ. 2019 წლის 11 თვის მონაცემებით საქართველოს აეროპორტები ჯამში 4.869.190 მგზავრს მოემსახურა. ეს კი ნიშნავს იმას, რომ 4%-ით არის გაზრდილი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება ნოემბრისთვის, მგზავრთნაკადის ზრდა კვლავ თბილისის გარდა ქვეყნის ყველა საერთაშორისო და ადგილობრივ აეროპორტში დაფიქსირდა. მედიკამენტებზე ფასების შესწავლის მოთხოვნაზე საპასუხოდ გუშინ ირაკლი ლექვინაძემ თქვა, რომ კონკურენციის სააგენტო იმოქმედებს უფლებამოსილების ფარგლებში და მაქსიმალურად იქნება გამჭვირვალე მომხმარებლის ინფორმირებაში. სხვა დეტალებთან დაკავშირებით მასთან საუბრის საშუალება უახლოეს პერიოდში მოგვეცემა და ბევრ კითხვასაც დაუსვამთ. სოფლის მეურნეობა უნდა გახდეს ეფექტურად მზარდი დარგი, როგორც ექსპორტის ნაწილში, ასევე შიდა მოხმარების დაკმაყოფილებისა და პირველ რიგში იმპორტის შემცირების ნაწილში. ეს პრემიერ-მინისტრმა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან თანამშრომლებთან შეხვედრაზე თქვა და გარკვეული დავალებებიც გასცა. ფინანსთა მინისტრმა გუშინ წლიური ანგარიში წარადგინა, რომლის დროსაც მან ძირითადად უკვე შესრულებულ საქმეებზე გააკეთა აქცენტი, თუმცა იყო საინტერესო ანონსებიც, მათ შორის ის, რომ მთავრობა საინვესტიციო პროექტების მართვას დაიწყებს. ეს იმას ნიშნავს, რომ 2021 წლიდან ყველა მნიშვნელოვან პროექტს მთავრობა წინასწარ შეაფასებს. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები მოვახდინეთ საგადასახადო შემოსავლების მობილიზაციის კუთხით და ეს არის რეფორმა შემოსავლების სამსახურში. აქ ჩვენ შეგვიძლია დიამაყოთ, რომ გვაქვს სერიოზული გადაჭარბება ბიუჯეტის თავდაპირველ ვერსიასთან შედარებით და ეს რასაკვირველია გაუმჯობესებული ადმინისტრირების ხარჯზე მოხდა. სად მოხდა მთავარი გაუმჯობესება? ჩვენ შევამცირეთ მნიშვნელოვნად ეგრეთ წოდებული გასვლითი სრულმასშტაბიანი საგადასახადო შემოწმებების რიცხვი. 20%-დან დავიყვანეთ მხოლოდ 4%-ამდე. მეორე ეს არის ჯარიმების ლიბერალიზაცია და თქვენ გახსოვთ, რომ ვინიშნებოდით წელიწად ნახევრის წინ საკომიტეტო მოსმენაზე ავიღეთ იმის ვალდებულება და ჩვენ ზოგადად სამინისტრომ ავიღეთ, რომ ჩვენ ჯარიმების ლიბერალიზაციას მოვახდენით. აშკარად ჩანს, რომ მაჩვენებლებით ფინანსთა სამინისტროს როგორც მართვის ნაწილში, ასევე რისკების მართვის, ვალის მართვის, ბევრი მიმართულებით გაუმჯობესებული აქვს თავისი მუშაობა და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უახლოეს პერიოდში აისახება კიდევაც ეკონომიკაზე. მაგალითად, როგორც დღეს უკვე ცნობილი გახდა, ჩვენ გვაქვს პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებში ზრდა, ეს არის რეინვესტირების ნაწილში ხარჯზე ძირითადი ზრდა და ჩვენ რამოდენიმეჯერ ვთქვით, კიდევ ერთხელ გავიმეორებთ. ძირითადი ამოცანა და გამოწვევა გახლავთ სამუშაო ადგილები. პრეზენტაციის დასრულების შემდეგ პრემიერმა და ფინანსთა მინისტრმა ეგრეთ წოდებული ყალბი დაღეგეს გახმაურებულ საქმეებზე გააკეთეს კომენტარები. ღია ინფორმაციით ამ საქმეზე 62 პირია ამ დროისთვის პატიმრობაში და 102-ის მიმართ საქმე აღძრული. ამ თემაზე გიორგი გახარია ამბობს, რომ გამოძიება დააკავებს ყველას, ვისაც აღნიშნულ დანაშაულთან ექნება შეხება. თავის მხრივ ფინანსთა მინისტრმა გუშინ თქვა, რომ არავის დანდობა არ იქნება. ეტესობა არის ყოფილი სახელმწიფო მოხელე, ან საგადასახადო სამსახურების თანამშრომლის შემოსავლების საგამოძიებო და ასე შემდეგ, რომლებსაც ბიზნესი ჰქონდა თუ არა ამას ყველაფერს გაარკვევს გამოძიება, არც ერთ ადამიანზე, ვინც არ უნდა იყოს და რა რანგის ეს ვთქვათ მატარებელი არ უნდა იყოს, ხელის დაფარება არ მოხდება. არის ჩართული ამ გამოძიებაში ყველა საგამოძიებო უწყება. ამ თემასთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. თქვენ მართალს ბრძანებთ, ბევრი დამნაშავე ამ კონკრეტულ ეპიზოდთან დაკავშირებით დაკავებულია, მიმდინარეობს გამოძიება და დაკავებული იქნება ყველა, ვისაც რაიმე სახის შემხებლობა ჰქონდა მსგავს დანაშაულთან. სულ ყველა იქნება დაკავებული.
ეს შეეხება მთავარ აქცენტებს, რაც ფინანსთა მინისტრისათვის მიღწევებს შორის ხდება. ივანე მაჭავარიანის ინფორმაციით, რამდენიმე დღეში უნდა გაიხსნა სადახლოს განახლებული საბაჟო გამშვები პუნქტი, რომელიც ფინანსთა მინისტრის შეფასებით ევროსტანდარტებს სრულად შეესაბამება. მთავრობის წევრმა კიდევ ერთი ახალი პროექტი დაანონსა, რომელიც თურქ კოლეგებთან ერთად მუშავდება და მისი თქმით, ძალიან საინტერესო უნდა გამოვიდეს. საგადასახადო შემოწმებების სტრუქტურაზე საუბრისას კი ანგარიშის დროს ივანე მაჭაურიანმა ყურადღება საგადასახადო სანქციების ლიბერალიზაციის მიმართულებით ბოლო წლებში განხორციელებულ რეფორმებზე გაამახვილა. მისი თქმით, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ახორციელებს სპეციალურ პროგრამას ნებაყოფლობითი დეკლარირების უზრუნველსაყოფად, რომლის ამოქმედების შემდგომ დეკლარირებული გადასახადის დროული გადახდის მაჩვენებელი 98%-მდე არის გაზრდილი, რაც დადებითად აისახება საგადასახადო შემოსავლებზე. მაჭაურიანის თქმით, მიმდინარე წელს არსებითად შეიცვალა მიდგომა საგადასახადო შემოწმებებთან მიმართებით და ნაცვლად სამწლიანი სრული გასვლითი შემოწმებისა აქცენტი გაკეთდა თემატურ შემოწმებებზე, როგორც ივანე მაჭაურიანმა აღნიშნა, ამ და კიდევ სხვა არაერთმა სისტემურმა განახლებამ საგადასახადო შემოსავლების თავდაპირველად დაგეგმილ მაჩვენებელზე 130 მილიონი ლარით გადაჭარბება განაპირობა. ფისკალური მდგრადობა ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტია, ამბობს ფინანსთა მინისტრი სასტუმრო შერატონ გრან მეტეხი თბილისი პალასში მიმდინარე ანგარიშის პრეზენტაციისას და აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვნად არის შემცირებული ბიუჯეტის დეფიციტი, რომელიც ნარჩუნდება მთლიანი შიდა პროდუქტის 2,7%-ის ფარგლებში. მისი თქმით, ქვეყნის ფისკალური პოლიტიკა ეფუძნება ფისკალური წესების განახლებულ ჩარჩოს, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციების შესაბამისად არის მომზადებული და აღნიშნავს, რომ სავალუტო ფონდის ტექნიკურ მისიასთან მიმდინარეობს მუშაობა სახელმწიფო საწარმოების კლასიფიკაციაზე, რომლის შემდგომაც უკვე საწარმოები დაიყოფა ორ კატეგორიად. ეს არის სახელმწიფო კორპორაციები, ანუ კომერციულად მომგებიანი საწარმოები, რომლებიც არც პირდაპირ და არც ირიბად დაკავშირებული არ არიან ბიუჯეტთან და სამთავრობო საწარმოები, რომელთა ფუნქციონირებაც გარკვეულწილად დაკავშირებულია ცენტრალურ ან მუნიციპალურ ბიუჯეტებთან. პირველი ეტაპიდან ბოლომდე მონაწილეობენ ევროკავშირის რესპუბლიკურ საავადმყოფოს აქვს სრული პოტენციალი საქართველოში ყველაზე წარმატებული კლინიკა გახდეს. ეს ჯანდაცვის მინისტრმა სამედიცინო ჰოლდინგის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე თქვა. ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტროს პრესსამსახური ავრცელებს. აღნიშნულია, რომ ამ ფორმატში პირველი შეხვედრა რესპუბლიკური საავადმყოფოს წარმომადგენლებთან სამინისტროში გაიმართა, სადაც მინისტრი კლინიკაში არსებულ პრობლემებსა და გამოწვევებს ეცნობოდა. საახალწლო ღონისძიებების ჩატარებისათვის 2 მილიონ ლარამდეა გათვალისწინებული. ამ მიზნით გამარტივებული შესყიდვა უკვე გამოცხადდა. მერის მიერ გამოცხადებული შესყიდვის მიხედვით თბილისის მთავრობა 2020 წლის შესახვედრად და დედაქალაქში საახალწლო განწყობის შესაქმნელად სხვადასხვა ღონისძიებების განხორციელებას გეგმავს, რომლებიც მათი ცნობით წელს განსაკუთრებულად მასშტაბური და მრავალფეროვანი იქნება. ღონისძიებები 20 დღის განმავლობაში 2019 წლის 25 დეკემბრიდან 2020 წლის 13 იანვრის ჩათვლით პირველი რესპუბლიკის მოედანსა და ორბელიანის მოედანზე გაიმართება. და ვიდრე კიდევ ერთ ანგარიშზე მოგიყვებოდეთ, ნომინაცია გამორჩეული სოციალური პასუხისმგებლობისათვის. TBC-ის ბიზნეს დაჯილდოების ფინალისტია სოციალური საწარმო დადარი. ჩვენი შემდეგი რეპორტაჟის გმირებით სწორედ ამ საწარმოს ერთიანი გუნდის წევრები არიან, რომლებიც მაღალი ხარისხის ხელნაკეთ სათამაშოებს და ნაკეთობებს ქმნიან და საწარმომ, რომელიც გასულ წელს დაარსდა, წელიწად-ნახევარში შეძლო და მისი სათამაშოებით პატარების საქართველოში, ევროპასა და ამერიკაში ერთიანად ერთობიან. დადარის 11 კაციანი გუნდის შემოსავალი სრულად პროდუქციისაგან მიღებული თანხით განისაზღვრება და პროცესს თავს წარმატებულადაც ართმევენ. დადარის ამბავი უნდა ვნახოთ ნინი ლონგურაშვილის მომზადებულ სიუჟეტში. დღესდღეობით ვაწარმოებთ 600 სხვადასხვა სახეობის სათამაშოს, აქ შედის ცხოველთა სამყარო, ფრინველთა სამყარო, სხვადასხვა ასაწყობი და შემეცნებითი სათამაშოები, ფაზლები. ეხლა გვინდა დავიწყოთ ახალი საწარმოო მიმართულება, ეს გულისხმობს ბუნებრივი საღებავებით შეღებას საგანმანათლებლო სათამაშოების, რომელიც ძალიან მოთხოვნადი მიმართულებაა სათამაშოების სფეროში და ძალიან გვინდა რომ ახლო პერიოდში ავითვისოთ ეს მიმართულებაც და შევთავაზოთ ჩვენს მოხმარებლებს. დადარში 10-მდე დასაქმებულია და აქედან 3-ს სწავლის შეზღუდული უნარი აქვს. კომპანია, რომელზეც ახლავსა, უბრალოდ ცდილობს სამუშაო ადგილების შექმნას მათთვის, ვისთვისაც შრომით ბაზარზე გასვლა თითქმის შეუძლებელია.
ეს იყო ჩემი უფროსი მეგობრის ინიციატივა, მე პუჭუხიძის, მის სურვილი იყო, რომ ერთად ჩვენ დაგვიარსებინა საწარმო, რომელიც გადაამზადებდა და ასაქმებდა განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანებს და მათთან ერთად ჩვენ ვაწარმოებდით მაღალი ხარისხის ხის ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოებს ბავშვებისთვის. საწარმოს მთელი პროდუქცია შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებს. სათამაშოები მზადდება მთლიანად ხისგან და იღებება ორგანული საღებავებით. დადარმა შეძლო საკუთარი ბიზნესი გაეფართოვებინა, ამისათვის კი ბევრი ციშრომეს და ქართული სათამაშოებით უკვე ევროპის ქალაქები და ამერიკის შეერთებული შტატები მარაგდება. ჩვენი სათამაშოები იყიდება გერმანიის ბაზარზე, ყავს რამოდენიმე პარტნიორი, რომელიც გერმანიაში ყიდის ჩვენ სათამაშოებს და გერმანიიდან აწვის ევროპის სხვადასხვა ქვეყანას, ასევე ყავს პარტნიორი იტალიაში, ესტონეთში, ეხლა ხანს გვაქვს მოლაპარაკები ესპანეთთან, ასევე ყავს პარტნიორები, რომელსაც ამერიკაში გააქვთ ჩვენი სათამაშოები და იქ უკეთებენ რეალიზაციას. საწარმოს უმთავრეს პრინციპსა და ღირებულებას ხარისხი წარმოადგენს, რომლის შენარჩუნებასა და ზრდაზეც მუდმივად ზრუნავენ. დადარის პროდუქციის ხარისხს საერთაშორისო აღიარება უკვე მოპოვებული აქვს, თუმცა არც ამაზე ჩერდებიან და TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაშიც ცდიან თავს. TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაში გამარჯვება, ეს იქნება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საჭირო ეტაპი, რომელიც უნდა გავიაროთ იმისთვის, რომ გავხდეთ უფრო მეტად წარმატებულები, უფრო დიდ ფართო მასშტაბებზე გავიტანოთ ჩვენი პროდუქტი, დავასაქმოთ უფრო მეტი ადამიანი და გავხდეთ მაგალითები იმისათვის, რომ როგორ შეიძლება ბიზნეს მოდელი გახდეს წარმატებული სოციალური მეწარმეობის მიმართულებით მისაბაძი მაგალითი. TBC-ის ბიზნეს დაჯილდოებაში მიღებული გამოცდილების შემდეგაც დადარი საკუთარი გუნდითა და საქმიანობით მომავალშიც აპირებს დაამტკიცოს, რომ შესაძლებლობები შეუზღუდავია. სახელმწიფო უნივერსიტეტების და კონკრეტული პროგრამის პარტნიორი უნივერსიტეტების სტუდენტებისათვის საერთაშორისო აკრედიტებული პროგრამების შეთავაზება ეტაპობრივად იწყება. 2021 სასწავლო წლისათვის სტუდენტებს ელექტრონული და ელექტრონიკის ინჟინერისა და კომპიუტერული მეცნიერებების აბეთ აკრედიტებული და ქიმია ბიოლოგიაში ACS-ის სერტიფიცირებულ პროგრამებში ჩართვის შესაძლებლობა უჩნდებათ. დეტალებს დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაგეგმილ პრეზენტაციაზე სტუმრები აუცილებლად გაეცნობიან, თუმცა ვიდრე ეს შეხვედრა შედგება, საქმიანობის ეთერში მაგდა მაღრაძე სათაცრაულის ფონდის აღმასრულებელ დირექტორს, გია შერვაშიძეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს და ჰალილ გუვენის სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანს საქართველოში ვილოდებით ძალიან საინტერესო სიახლეებზე, რომელიც ახალგაზრდებისთვის ჩნდება. იქამდე ფრენების განრიგს გადავხედოთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. აბა მოგწევთ 4.5-ი. არ ვიცი. კაია? იცი როგორია? ან უფრო ზუსტად. თან ძალიან ბევრი პაკეტი აქვს. აი კონკრეტ რაც გადავედი იმის მერე შენით უნდა ნახო. Silknet-ის ყველაზე სწრაფი 4.5G მობილური ინტერნეტი მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს უნდა გამოცადო.
სრულყოფილებაა საყვარელ ადამიანებთან გატარებული თითოეული წამი. მათთან ერთად მშვიდი და ჰარმონიული გარემოს შექმნა. და რამხელა სიხარულია, როდესაც ადამიანებს ეზრუნავ. უზიარებ ემოციას. აგრძნობინებ თავს დაცულად და განაწყობ სიცოცხლისთვის. საფთია ქოქსელი, იმპექსი. ულიმიტო ინტერნეტ დღეღამე. უსწრაფესი ულიმიტო მობილური ინტერნეტი მთელი დღეღამის განმავლობაში მხოლოდ სამლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti. მეგატექნიკა გილოცავთ შობა ახალ წელს. მეგატექნიკა ჰაისენსის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. დიდი ფასდაკლება Subaru-ს ავტომობილებზე მხოლოდ სენა ავტოში. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. სპრეი ოტრივინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. ოტრივინი და თქვენი ცხვრი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას კვედითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკ. შეიძინე ბინა და საოფისე ფართი თბილისში. დასრულებულ კომპლექსში კრწანისის ტყუპები, ეკოლოგიურად სუფთა ადგილი, ფართო ვერანდები და ულამაზესი ხედი, მოწესრიგებული ლიფტი და სადარბაზო, დაცული ტერიტორია, მრავალადგილიანი ავტოსადგომი, დახურული აუზი, ყველა კომფორტი ერთ სივრცეში. იჩქარეთ, ჩვენთან საახალწლო აქცია დაიწყო. კრწანისის ტყუპები, ევროპული და ქართული დიზაინის ჰარმონია. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. ის, რაც არ უნდა მომხდარიყო. მოხდა. კატასტროფა, რომელმაც დედამიწა შეცვალა. წარღვნა, რომელსაც მილიარდობით მსხვერპლი მოჰყვა. კაცობრიობის უკანასკნელი შვილები და ბრძოლა გადარჩენისთვის ხმელეთის ციებაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით საღამოს 6 საათზე. ესპანური საკულტო სერიალი. კიდობანი. ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 18 საათზე. მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები ქართველი მაყურებლისთვის. ჩვენ ვირჩევთ ევროპას. შემოგვიერთდით TV პირველზე.
იტალიურ ვენახებში დაწყებული თავგადასავალი თითქმის 2 საუკუნის ისტორიის მქონე ღვინის ქარხანა ტურინში, რომელსაც ქართველი დირექტორი მართავს. ბავშვობიდან მინდოდა იტალიაში ცხოვრება. რაში ეხმარება წარმომავლობა და სად გეგმავს საქართველოს დროშის აფრიალებას ქართველი ემიგრანტი? ნახეთ პირველამდე. ვინ არის გოგონა, რომელმაც ტყეში ნაპოვნი ძაღლები სახლში შეიფარა? რატომ არის ახალგაზრდა ფსიქოლოგისთვის მნიშვნელოვანი უსახლკარო მეტისების მოვლა და რა როლი აქვს მის ცხოვრებაში სოკოს, ოლივერსა და ემიკოს? თუ მკურნალეთ გადარჩა და საბოლოო ჯამში ისე შემიყვარდა, რომ ვეღარ გავაჩუქე და დამჩა მე. ეკა ქართველიშვილის და მისი 4 ფეხების ისტორია ნახეთ ყოველკვირეულ რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. ცეკვის თანამედროვე და მსოფლიოში პოპულარული სტილი, რომელსაც მიმდევრები საქართველოშიც ჰყავს. რა მიზნები აქვს კონტემპორარის ფედერაციის დამაარსებელს და რომელ ცნობილ ამერიკელ ქორეოგრაფთან ერთად მზადდება ახალი დადგმა? ნახეთ პირველამდე. ორი გოგონა, ორი მემკვიდრე, ორი მაგია, რომელიც ერთმანეთს დაუბრუნდება. ყოველდღე დღის 3 საათზე სიყვარულის ჯადოსნური ამბავი. თეთრი და შავი ტელე პირველის ეთერში. ავტორბოლა მიხეილ წულუკიძესთან ერთად ტელეპირველზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი, პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota. გადაცემას ავტორბოლა წარმოგიდგენთ აჭარაბეთი სპორტი. acarabet.com. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში. და ვიცით, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან, ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს.
დავბრუნდით საქმე დილის ეთერში და როგორც დაგკვირდით სტუდენტებისათვის, მომავალი სტუდენტებისათვის და არა მხოლოდ საინტერესო ამბები გვაქვს. სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პარტნიორი უნივერსიტეტები პირველად საქართველოში საერთაშორისო აკრედიტებულ პროგრამებს 2020 წლიდან განახორციელებენ, რაც იმას ნიშნავს, რომ მომავალი წლიდან ეს უნივერსიტეტების სტუდენტებს ქვეყანაში სახელმწიფო უნივერსიტეტები საერთაშორისო აკრედიტებულ პროგრამებს შესთავაზებენ, რომელ პროგრამებზე გამოცხადდება 2021 სასწავლო-წლიდან, რომლებიც სწორედ საერთაშორისო აღიარების კატეგორიაში ხვდებიან. ამას თესეულში დღეს ყველა დაინტერესებულს დაგეგმილ ღონისძიებაზე გადაცნობა, თუმცა ვიდრე თესეულამდე მიხვალთ, რა მნიშვნელობა აქვს ამ პროგრამას და რა მიმართულებებია საწყის ეტაპზე შერჩეული, ამაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. საქმე დილის ეთერში მას მისვლობთ მაგდა მაღრაძეს, 1000 ფონდის აღმასრულებელ დირექტორს, გია შარვაშიძეს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს და ჰარილ გუვენის, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანს საქართველოში. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად, მithumetes წინა ახლა ღონისძიება გელოდებათ. თესეულში დიდი შეკრება იქნება. თავად მოვიდა ბატონი რექტორი ჩვენთან. მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. მაგდა დილომშვიდობი. დილომშვიდობი. ბევრჯერ ვართ 1000 ლეულის პროექტის ფარგლებში ამ თემაზე ნასაუბრები. თქვენთვის ყოველთვის გამორჩეული იყო თან განსაკუთრებით სან-დიეგოს უნივერსიტეტის თემა. მოდი ინტროს ნაცვლად იყოს ერთგვარად მაინც საუბარი მნიშვნელობაზე და რა შესაძლებლობებს აძლევს ეს რეალურად საქართველოს და ახალგაზრდებს. მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში რომ ინტერესდებით ამ თემით და ყოველთვის მიხარია თქვენს ეთერში ყოფნა, რადგანაც თქვენ სწორედ ის მაყურებლები გყავთ, ვინც დღეს ინტერესდება ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვანი მოვლენებით და სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი საქართველოს სწორედ ასეთი პროექტია. ეს გახლავთ პროექტი, რომელიც დააფინანსა ამერიკის და საქართველოს მთავრობებმა. ამერიკული უნივერსიტეტის შემოყვანა ქვეყანაში მარტივი არ არის, მოგეხსენებათ და ეს არის ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგი. თანამშრომლობა ამერიკულ უნივერსიტეტთან 2013-14 წლებში დაიწყო. დღეს უკვე 600-მდე სტუდენტი სწავლობს სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის საქართველოს პროგრამებზე. ეს გახლავთ ამერიკაში აკრედიტებული საერთაშორისო სტანდარტის პროგრამები საბუნებისმეტყველო საინჟინრო დარგებში და ეს დარგები შეირჩა სწორედ საქართველოს მხარის მიერ, რადგან ამ დარგებში გვაქვს განსაკუთრებული დეფიციტი ადამიანური კაპიტალის. ჩვენ ვიცით, რომ ინჟინრები და საბუნებისმეტყველო დარგების სპეციალისტები განსაკუთრებით ესაჭიროება ჩვენს კერძო სექტორს, ბიზნეს ინდუსტრიის განვითარებას და სწორედ ამ მიზნით გადავწყვიტეთ ჩვენ, რომ 1000 ლეულის გამოწვევის კომპაქტის 140 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტის ფარგლებში, რომელიც საქართველოს 2013 წელს მიიღო და 2019 წელს სრულდება ეს გრანტი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სწორედ ამერიკულ უნივერსიტეტთან დაგვეწყო პარტნიორობა, რომელიც საქართველოში თავის დიპლომს გასცემდა და შესთავაზებდა ინგლისურ ენაზე საერთაშორისო სტანდარტის განათლებას და პროგრამებს. აღსანიშნავი გახლავთ ის, რომ ეს პროექტი არ არის მხოლოდ ამერიკული უნივერსიტეტის მიერ საქართველოში პროგრამების შემოტანა და განხორციელება, არამედ უფრო გრძელვადიანი და ესეთი მდგრადი მიზნები აქვს მას, რაც გულისხმობს იმაში, რომ უკვე მომავალი წლიდან საქართველოს პარტნიორი უნივერსიტეტები და მათ შორის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დაიწყებს უკვე საქართველოში პირველად ამერიკაში აკრედიტებული პროგრამების შეთავაზებას სტუდენტებისთვის. ეს ძალიან დიდი მიღწევა, ამისთვის დაიხარჯა 36 მილიონი ამერიკული დოლარი, იმისთვის რომ აღჭურვილიყო საქართველოში ლაბორატორიები, ახალი შენობა აშენდა პროგრამისთვის, გადამზადდა 100 მეტი პროფესორ-მასწავლებელი ქართველი, რომელიც შეძლებს, რომ ეს პროგრამები მაღალი დონით და ხარისხით ასწავლოს საქართველოში. მოხდით სტუდიაშიც მოგიზაკლისეთ ბევრჯერ და მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად, თუმცა დღევანდელ ღონისძიებამდე ვიდრე დეტალურად საუბარი იქნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. იმ შესაძლებლობების მიღმა, რაზეც მაგდამ უკვე როგორც ყოველთვის ამომწურავი შესავალი გააკეთა ხოლმე, ყველაფერს მოიცავს ხოლმე წინვალით გამოსვლის. ოდესოთ დავკონკრეტდეთ იმ შესაძლებლობებს, რა მივიღეთ ამ გადამზადებიდან, ამ ხალხ თანხების დახარჯვიდან გამომდინარე და რეალურად რისი პრეზენტაცია და შეთავაზება შედგება დღეს.
დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩემთვის ყოველთვის ასიხარულოს მოთხოვნის არაჩვეულებრივ გარემოში ყოფნა, რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გეგმებს. დღეს არის მართლაც საინტერესო დღე, მართალი არის, რომ რაღაცნაირად არ უნდა ვილაპარაკო ამ თემაზე, თუმცა გული მიგზნობს, რომ ორი პროგრამა, რომელიც ჩვენ წარვადგენთ აბეტის აკრედიტაციაზე, მიიღებს სრულ აკრედიტირებას. ეს არის პირველი შემთხვევა კავკასიაში და მე მგონია პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არავის არ აქვს ეს ამერიკული აკრედიტაცია მიღებული ამ მიმართულებით. ერთი მიმართულება ეს არის ელექტრონული ინჟინერია და მეორე მიმართულება არის კომპიუტერული მეცნიერებები. ეს ნიშნავს იმას, რომ სახლიდან გაუსულებლად ჩვენს ახალგაზრდებს ექნება საშუალება მიიღონ ზუსტად ისეთი დიპლომი, ისეთივე აღიარების მქონე, როგორც ნებისმიერ წარმატებულ ამერიკულ უნივერსიტეტში შეუძლიათ მიიღონ. თუმცა ბევრ უნივერსიტეტს არ აქვს ეს აკრედიტაცია მიღებული. რაც შეეხება თვითონ რად მივიღეთ აუდიტორიები, რომელიც აღჭურვილი არის უთანამედროვე ტექნიკით, მივიღეთ ლაბორატორიები, რომელიც გვაქვს და ხალხი, რომელიც მუშაობს იქ და სტუდენტების დონე არის ძალიან მაღალი, სხვათა შორის ამ პროგრამაში ჩართულების და როდესაც გქონდა საუბარი ექსპერტებთან, რომლებიც ჩამოდიოდნენ საქართველოში, ყოველ ჯერზე წლების განმავლობაში გაგრძელდა. ეს არის ძალიან რთული პროცესი ამ აბეტის აკრედიტაციის მიღება. დამეთანხმება ჰალილი. ეს არის მრავალწლიანი, ასე ვთქვათ, ქმედება, რომელიც დაგვირგვინდა იმით, რომ გული გვიგზნობს უყოლას, რომ ივლისში, როდესაც შეიკრიბება უკვე აბეტის სააკრედიტაციო საბჭო, მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ მივიღებთ უპირობო აკრედიტაციას 6 წლის ალბათ 6 წლით და ეს არის ალბათ პირველი შემთხვევა 6 წლიანია ეს. 6 წლიანია, მაგრამ ალბათ პირველი შემთხვევა იქნება, ალბათ ვაყოლებ, რომ დაახლოებით კი ვიცით რაც იქნება, მაგრამ აი ეს პირველი შემთხვევა არის მათ ისტორიაში, როდესაც ახალბედა უნივერსიტეტი იღებს აი ესეთი დონის აღიარებას და ეს არის ძალიან სასიხარულო. მე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და ყველას, ვინც იყო ჩაბმული ამ საქმიანობაში, დაწყებული დეკანიდან, პროგრამის ხელმძღვანელებს, პროფესორებს, ვინც იყვნენ და სტუდენტებს უპირველესად, მათ შეძლეს ის, რაც ძალიან ბევრ უნივერსიტეტს გაუჭირდებოდა და დღეს გვაქვს საშუალება მართლა ვთქვათ, რომ საქართველოში და კავკასიაში და დიდ რეგიონში პირველად ჩვენ გვექნება აბეტ აკრედიტირებული ორი პროგრამა და კიდე ერთი პროგრამა მზადდება სერტიფიცირებისთვის ქიმიაში. ამერიკის ქიმიკოსთა ასოციაცია ცოტა ხანში გაატარებს ამ პროგრამასაც, დარწმუნებული რომ იქაც მსგავსი შედეგი დადგება და ჩვენ გვექნება სამი პროგრამა და კარგი არის რითი, ახლა ჩვენ გავიარეთ ძალიან რთული გზა. 21-ში ამ გზას გაივლის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, 23-ში გაივლის ტექნიკური უნივერსიტეტი, მაგრამ ჩვენ უკვე გვაქვს გავლილი ეს გზა და დიდი სიამოვნებით გაუზიარებთ ჩვენ გამოცდილებას და იმას როგორ შეიძლება სწრაფად გაიარო ეს გზა და ხალხი. შემდეგ მეორე მესამე ტექნიკური უნივერსიტეტი 23-ში. რას ცვლის ეს სტუდენტებისათვის? ეს სასწავლო სქემა რამდენად იცვლება, სისტემა რამდენად იცვლება, გარდა იმისა, რომ თქვათ, ეკნებათ უკეთესი ლაბორატორიები ამ ახალგაზრდებს, იმისათვის რომ უკეთესად ისწავლონ, იმისა რომ ეკნებათ საშუალება რომ გადამზადებული ლექტორებისგან დამატებით ინფორმაცია მიიღონ. როცა ჩვენ საუბრობთ ხოლმე და ბევრჯერ გვისაუბრია რომ აი საერთაშორისო თქვათ ბაზარზე საკუთარი უნარების შეთავაზებისათვის ეს დიპლომი მათ რა უპირატესობას ანიჭებს დღეს არსებულთან შედარებით და საგამოცდო სისტემა, ანუ შერჩევა სტუდენტებისა, ვინ უნდა მოხვდნენ ამ პროგრამებზე. დამოკიდებული არის მხოლოდ სურვილზე თუ რამე განსაკუთრებული თქვათ შეზღუდვები წესდება იმისათვის რომ ასეთ პროგრამაში მოხდეს სტუდენტების მოხვედრა. დიდი მადლობა კარგი შეკითხვისთვის. აქ არის ერთი თემა, რომ ჩვენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში თამასა მაინც გვაქვს მაღლა. ეს არის გამონაკლისი უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს ძალიან მაღალი თამასა. რომ გახდეთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, გაცილებით უფრო მაღალი ქულები უნდა მიიღო ტესტებში, ვიდრე სხვა უნივერსიტეტში. ჩვენ ამ თამასას დაბლა არ დავწევთ, თუმცა მაღლა წევა არ გვიწევს. ამ შემთხვევაში ზუსტად ისეთი პირობები არის, როგორც ნებისმიერი სხვა მიმართულებით რო ჩააბარონ, თუმცა რაც არის განსხვავებული, ეს არის ბმა დასაქმებასთან და ბმა რეალურ შრომის რეალურ პროფესიასთან. ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ეს და ის ლაბორატორიები, რომელიც გვაქვს, დაწყებული ელექტროლაბორატორიით, ანტენა ლაბორატორია და ასე შემდეგ, არის უთანამედროვესი ტექნოლოგია, რომელიც გვამზადებინებს ისეთ კადრს, რომელსაც შეუძლია პირდაპირ დაიწყოს მუშაობა ნებისმიერ ბიზნესში, ნებისმიერ ინდუსტრიაში. და ამაში არის დაინტერესებული ძალიან ბევრი. და კარგი არის საქართველოში გაჩნდა ინტერესი, რომ STEM-ის მიმართულებით რატო გადავწყვეტეთ მაინდა-მაინც STEM-ი და არა ჰუმანიტარიის განვითარება პირველ ეტაპზე, იმიტომ აუცილებელი არის ეკონომიკის განვითარება, აუცილებელი არის სხვა
ეს რაღაცნაირი ის დრაივი რომელიც გვაქვს ხო აი ეს გადავიდეს ინდუსტრიაზე თუ არ აღბზადებ კაცს შიგნით ქვეყანაში შენ მოგიწევს 5 მაგი ფასის გადახდა იმაში რომ ჩამოიყვანო სპეციალისტი გარედან შემოიყვანო ხო ექსპერტების სახით 2014 წლიდან სან-დიეგოს უნივერსიტეტს გარკვეულწილად ეს სან-დიეგოს უნივერსიტეტის სტუდენტებს განსაკუთრებულად ეს ეტაპები გავლილი აქვს და მათ იციან რა უპირატესობა აქვს ამ ყველაფერს, როდესაც ისინი საერთაშორისო აღიარებული დიპლომის მფლობელები ხდებიან. თქვენი გამოცდილება მინდა გაგვიზიაროთ და ის რაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისათვის სულ რამდენიმე თვეში უკვე ხელმისაწვდომი იქნება პირდაპირ ყოველგვარი თუ და ალბათ ის გარეშე. ჩემი ტვინი უკვე ქიმიისკენ წავიდა, რაც ბატონ რექტორს დასდა ძალიან მაგარ ანონსად. ეს არის საოცარი ამბავი. ეს არის ძალიან მაგარი. თქვენი გამოცდილება მინდა გაგვიზიაროთ და ქართული რეალობის საჭიროებები. უბრალოდ ყოვლისა მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. მე მინდა მივულოცო ბატონ რექტორს და ეს არის მართლა ძალიან დიდი მიღწევა. სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი უკვე საქართველოში 5 წელია რაც მოქმედებს და ამ 5 წლის განმავლობაში უკვე ჩვენ მყავს პირველი კურსდამთავრებულები, ასევე კიდევ აბეტის აკრედიტაცია და ჩვენ მხარს ვუჭერთ პარტნიორ უნივერსიტეტებს, რომ აკრედიტაცია მიიღონ 2021 წლისთვის. მე მინდა მივულოცო უნივერსიტეტი ძალიან კარგად ეცადა და წელს უკვე შესაძლებელი იქნება. სხვა უნივერსიტეტები იწყებენ 2020 წლიდან, მაგრამ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა შესანიშნავი შედეგები დადო უკვე და აბეტის აკრედიტაცია ეს არ არის ფუფუნება, ეს არის რაც საჭიროა, რაც მოთხოვნილია, რასაც ითხოვს მსოფლიო ბანკი და მაგალითად საინჟინრო სამუშაოსთან დაკავშირებით აუცილებელია რომ არსებობდეს ესეთი საერთაშორისო აკრედიტებული დიპლომი. და დონორი პროგრამები საქართველოში როცა ხორციელდება ინჟინერები ჩამოდიან და მერე უკვე მიდიან თავის ქვეყნებში და ფულით საქართველოსთან გარეთ გადის. სწორედ ამ აკრედიტაციით, რომელიც ახლა უკვე დასრულდება, რა თქმა უნდა, გვეყოლებიან უკვე დიპლომირებული ახალგაზრდები და ჩვენ გაიცად დავიწყებთ ამ პროგრამას თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ეს არის უნივერსალური რამ, რომ დავიწყოთ თუნდაც რეგიონში არსებული განაცხადების სამუშაოს მისაღებად. იქ პირდაპირ წერია სამუშაოს აღწერილობაში, რომ სტუდენტებს უნდა ჰქონდეთ აბეტის აკრედიტაცია. ეს არის მართლა ძალიან დიდი სტიმული იმისათვის, რომ ასეთი აკრედიტაცია არსებობდეს საქართველოში და ცოტა წინ მართლა რიგ გარეშე კეთდება ესეთი რამე. მე მართლაც მინდა მივულოცო ჩვენს კოლეგებს ეს. ძალიან ბევრი საუბარი ქონდა ამ თემაზე. ბატონ ჰაილთან გავაგზავნებ ისევ ერთი კითხვით, რომ უმთავრესი ბევრი სხვა ასიკეთებთან ერთად, რაც 1000 წლეულის გამოწვევის კომპაქტით მივიღე, იყო ის რაზეც დღეს საუბრობთ როგორც შედეგზე, რომ საქართველოს რეგიონში იქნება გამორჩეული. ამიტომ არის რომ ალბათ მე ამ სიტყვას მაინც გამოვიყენებ როგორც ზედმეტად ერთგული ბიზნესის და ეკონომიკის ეს ინვესტიცია რეალურად ამან იბარტყა ყველაზე მეტად. ცოტა მინდა გამოგიყვანოთ ამ თემიდან და ვისაუბროთ რა უპირატესობას აძლევს ეს ქვეყანას როგორც ასეთი, სადაც მე იმედი მაქვს რომ ისეთივე პარტნიორები დახვდებიან ქართული ბიზნესის სახით, ისეთივე ენთუზიაზმით, როგორც აქამდე ითხოვდნენ მაღალკვალიფიციურ კადრებს და ალბათ იმედია ეხლა მაინც ბოლომდე შეიღირსებენ, როცა მიიღებენ აბსოლუტურად სხვა ხარისხის ნაკადს, რომლითვისაც კარი ღიაა მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში. Go ahead. Yes. Now, the kind of graduates that კურსდამთავრებულები, რომლებიც გვეყოლება, სხვათა შორის ამერიკაშიც ძალიან ბევრი არსებობს და ჩვენ გვინდა რომ არსებობდეს პროფესიონალები, რომლებიც კომპიუტერულ გადაწყვეტებს შეიმუშავებენ ხოლმე. ასე განვითარდა ეს მიმართულება ინდოეთში, მაგალითად აი კომპიუტერული უზრუნველყოფის განვითარება მართლაც ხელშეწყობილი იქნა და ჩვენ გვინდა რომ ამას ხელი შეუწყოთ და ჩვენთან მოდიან უკვე ამერიკული კომპანიები, რომლებიც უკვე საუბრობენ იმაზე, რომ აქ დაიქირავენ ქართველი სტუდენტები და სწორედ აქ შექმნან კომპიუტერული უზრუნველყოფა პროგრამები აქ და ჩვენ გვექნება საერთაშორისო აკრედიტებული სილაბუსი და სტუდენტები თვითონ შეძლებენ აქ შეიმუშაონ კომპიუტერული პროგრამები, რომლებიც იქნება აკრედიტებული. და ძირითადად რატომ უნდა განვითარდეს STEM-ი საქართველოში და რა დამატებითი ღირებულება ექნება ქვეყანაში. იქნება ორი პროგრამა, აკრედიტებული კიდევ სხვა უნივერსიტეტებიც 2021 წლიდან შეუერთებიან ამას და მე მგონი ეს იქნება ძალიან კარგი სტარტი და მე მინდა მადლობა გადავხადოთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს. გასავლელი მიუხედავად იმისა, რომ აქვს ძალიან კარგი მაგალითი, რაც თესეულ
უკვე წარმატებით გაიარავს საუბრობ ამ შემთხვევაში ტექნიკურ უნივერსიტეტზე 2023 წლისთვის თუ არ ვცდები და ილიაუნიზე 21-ში, ხო? 21-ში, ანუ რამდენად იქნება ეს ანალოგიური გზა, ბატონო ჰუენ, რაც TSE-მ გაიარა, თუ ეს მაინც შედარებით განსხვავებულია მათი სპეციფიკიდან გამომდინარე, როგორც უმაღლესი სასწავლებლებისა მრავლობითში. No, the way is standard. ეს გზა არის სტანდარტული. ABET ეს გულისხმობს სტანდარტულ პროცედურას და მანამდე აუცილებელია რომ კვლევა შემუშავდეს და TSE-მ ბოლოს 3 წელს განმავლობაში 3 ამგვარი კვლევა განახორციელა. თითოეული მათგანი განხილული იქნა ამერიკელებმა გადაამოწმეს, ასევე კიდევ ანუ მოიკვლიეს ადგილობრივი გარემო, ესე ვთქვათ, შეამოწმოს ლაბორატორია და სტანდარტული პროცედურები არსებობს. და ეს აკრედიტაცია ეს სოფლიო სტანდარტების მიხედვით ხდება. იგივე პროცედურა იქნება გამოყენებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ილიას უნივერსიტეტის მიმართ. 2021 წელი არის, როცა ორივე უნივერსიტეტის პროგრამები მიიღებენ აკრედიტაციას ინჟინერია და ასე შემდეგ. და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე გვაქვს ABET-ის დროშა საქართველოში და ABET-ის ვებგვერდზეც რომ შეხვიდეთ, უკვე რამდენიმე თვეში უკვე იქაც კიდევ ერთხელ მინდა მაგდას ვკითხო და გადავახვიოთ ცოტა უკან, როცა მიიღო გადაწყვეტილება ქვეყანა, მოდი ვთქვათ ესე, და ეს არ იყო ლოკალიზებული ერთ უმაღლეს სასწავლებელში და რეალურად მოხდა დივერსიფიცირება სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში. რატომ მოხდა ეს, რაზე იყო გათვლილი? კიდევ ერთხელ მიუხედავად იმისა, რომ შედეგი უკვე დადგა. თუნდაც TSE-ს მაგალითზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია სწორედ ის ამ პროექტში, რომ ეს არის პარტნიორობა 4 უნივერსიტეტს შორის. თქვენ ალბათ გახსოვთ, რომ ვიდრე მეორე კომპაქტი დამტკიცდებოდა, იყო სხვადასხვა პროექტები, რომელიც საქართველოს ხარიმ წარადგინა. მათ შორის იყო პროექტი, სადაც მხოლოდ ერთი უნივერსიტეტის განვითარებაზე იყო საუბარი და ეს იყო ამერიკის მხარესთან ერთად გავლილი თემა, თუმცა ეკონომიკური უკუგება იმ პროექტს არ ჰქონდა, შესაბამისად ის პროექტი არ დააფინანსა 1000 ლერის გამოწვევის კორპორაციამ. კორპორაციამ დააფინანსა პროექტი, რომელიც განსაკუთრებულად მდგრად შედეგებს გვაძლევს და რას გულისხმობ ამაში. ამერიკული უნივერსიტეტის შემოყვანა და მისი პროგრამების განხორციელება საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის გამოცდილების გაზიარება და ABET-ის თუ ამერიკის ქიმიკოსთა ასოციაციის პროგრამების გადაცემა ქართული უნივერსიტეტებისთვის. სწორედ ამ მიმართულებით ჩაიდო მთელი ინვესტიცია, ეს 36 მილიონი ამერიკული დოლარის სახით და დამატებით აღსანიშნავია, რომ 20 მილიონამდე ამერიკული დოლარი საქართველოს მთავრობამ ჩადო ამ პროექტში. ასევე კერძო სექტორმა გაიღო დაახლოებით 4 მილიონი ამერიკული დოლარი. ეს გახლავთ საუკეთესო მაგალითი კერძო საჯარო პარტნიორობის დღეს განათლების სისტემაში და მდგრადობა გამოიხატება იმაში, რომ ქართული უნივერსიტეტები გააგრძელებენ ამერიკულ პროგრამებს და ჩვენ შევძლებთ უფრო მეტი კურსდამთავრებული მივიღოთ უკვე ABET-ის და ACS-ის სერტიფიცირებული და აკრედიტებული დიპლომებით. და როგორც პროფესორმა გვივენმა და ბატონმა რექტორმა აღნიშნეს, ეს გახლავთ რეალურად ძალიან კარგი შესაძლებლობა კურსდამთავრებულებისთვის, რომ არა მხოლოდ დასაქმდნენ ძალიან კარგ კომპანიებში, არამედ შემოიყვანონ ინვესტორები, რადგანაც როდესაც ინვესტორები შემოდიან, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ისინი ითხოვენ საერთაშორისო სერტიფიცირებულ და აკრედიტებულ პროგრამების კურსდამთავრებულებს, რომლებიც დღესდღეობით ჯერ საქართველოში არ გვყავდა. პირველი შემთხვევა იყო წელს, როდესაც სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი პირველმა კურსდამთავრებულმა დაამთავრეს საქართველოში და უკვე მომავალი წლიდან სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი განაგრძობს მართალია მუშაობას და 600-მდე სტუდენტის განათლებას, თუმცა უკვე ამ პროგრამებს გადასცემს საქართველოს მხარეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა გახლავთ ჩვენთვის და დარწმუნებული ვარ მე, რომ ქართული საგამართლებლო სივრცე აიტაცებს და ძალიან კარგად განახორციელებს და დანერგავს ამ სიახლეს. დიდი მადლობა მაგდას. ბოლო კითხვა. ჩვენ ძალიან ბევრჯერ ამ სტუდიაში გვისაუბრია, ჯერ კიდე იქიდან მხარეს, სადაც სტუდია იქითკენ იყო. სწორად აღნიშნა ბატონმა რექტორმა, რამდენი ხანია ყოფილა, my bad. რეიტინგებზე, სადაც თუ კი სადმე ქართული უმაღლესი სასწავლებლების ინდიკაცია ხდება, TSE-ა. ჩვენ შეიძლება ორთავეს კი არა ყველას ჩვენი მაყურებლების სახით ამ სტუდიაში მსხვილებს დიდად არ გვიხარია ის პოზიციები, მაგრამ სად გაგვიყვანს და რა დამატებით პოზიციებს გაგვიმაგრებს ეს
პროგრამები და მოგცემს თუ არა ეს დამატებით ინდიკაციას იმ რეიტინგებში, რომელზეც ჩვენ ხშირად მათ შორის მიმოწერაც გვაქვს. ძალიან პოპულარული შეკითხვა არის, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა რომ პირველ ასეულში ვიყოთ, თუმცა არ ამგონია რომ ეს უახლოესი 10 წლის ამოცანა იყოს. რეალისტები თუ ვართ და ვიქნებით, თესეულს აქვს ძალიან კარგი პოზიციები, სხვათა შორის ერთ-ერთი უნივერსიტეტი არის მთელი კავკასიიდან, რომელიც არის Times Higher Education-ის მეოთხედ მოხვდით ფინალში, ესე ვთქვათ. თუმცა ეს არ გვაყოფილებს ამერიკულ რეიტინგში, სადაც აი ხალილმა კარგად იცის ეგ ამბავი, Global News and World Report-ში top 2%-ში გავდივართ უნივერსიტეტების პირველ 5 ასეულში მოვხვდით. ეს ძალიან კარგი ადგილი არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის. ბევრი ამერიკული უნივერსიტეტის არის საანატრებელი და ევროპული უნივერსიტეტისთვის ეს ადგილები და პოზიციები. თუმცა ეს ადგილი არაფერს არ ნიშნავს ჩემთვის როგორც განათლების სპეციალისტისთვის. მე არ მჯერა რეიტინგების ამ მიმართულებით და ზუსტად ვიცი რომ ყველა რეიტინგს აქვს თავისი კომერციული ნიშა და თავისი რაღაცნაირი სპეციფიური მოთხოვნები. რაც შეეხება აბეთ აკრედიტაციას, რასაკვირველია ინტერნაციონალიზაცია არის ყველა რეიტინგში მოთხოვნადი. ანუ ყველა რეიტინგი ამას გაითვალისწინებს და ჩვენი პოზიციების შესაბამისად ალბათ ცოტა წინ წაიტევს. თუმცა დიდი მნიშვნელობა ეხა ამ ორ პროგრამას მაინდა-მაინც არ უნდა ქონდეს. თუმცა არ არის მარტო რეიტინგიც არ არის, იმიტომ რომ თქვათ იგივე რასაც ჩვენ ახლა ვცდილობთ, ჩვენ ვცდილობთ არა მხოლოდ ის, რომ ბაკალავრიატის დონეზე ქონდეს ეს ლაბორატორიები, რაც გვაქვს, არამედ ის კომპონენტები დავამატოთ, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ რეალური კვლევა იწარმოებოდეს იქ და არა მხოლოდ სწავლება. აი ეს არის ჩვენი აი ამ შემთხვევაში უკვე პუბლიკაციები, პატენტები, დანერგვები, ეს არის ის ინდიკატორები, რაზეც დგას ძალიან ბევრი სარეიტინგო მოდელი. კომერციული რეიტინგი ვეღარ გაბედავს, რომ რაიმე გააკეთოს და უბრალოდ ვერ გაგვიბედავენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მინდა უთხრა მადლობა მაგდა მაღრაძეს, სახეცლებულის ფონდის აღმასრულებელ დირექტორს, გია შერვაშიძეს, თესეულს რექტორს და ჰარილ გუვენს, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დეკანს საქართველოში. მადლობა სტუმრობისთვის. ერთი თემას დაგვრჩა და მე და ვიდრე სარეკლამო პაუზის გავალთ ან შემდეგ სტუმარს დაგიამსებთ, მაღაზი Axel Enza Home-ის თავის მომხმარებლისთვის წინა სახელმწიფო შეთავაზებები უნდა გაგაცნოთ. მთელი თვის განმავლობაში მომხმარებლები ნებისმიერი ავეჯის და პროდუქციის შეძენას 50%-მდე ფასდაკლებით შეძნებენ და პარალელურად უახლოეს დღეებში მაღაზია Axel-ი გაფართოებასაც ანონსებს. რიგით მესამე ფილიალი დეკემბრის ბოლომდე საბურთალოს City Mall-ში უნდა გაიხსნას. Enza Home-ის ფასდაკლებსა და გეგმებზე კი სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. ავეჯის მაღაზია Enza Home-ს წინა საახალწლო შეთავაზებები აქვს. მთელი თვის განმავლობაში მომხმარებლებს საშუალება ეძლევათ მაღაზიაში წარმოდგენილ სრულ ასორტიმენტზე 50%-მდე ფასდაკლებით ისარგებლონ. ფასდაკლებები გავრცელდება როგორც ძველ, ასევე ახალ კოლექციებზე. მიღებული გვაქვს უკვე ახალ-ახალი ნივთები და ახალ-ახალი კოლექცია. 2020 წელს ძალიან აქტუალური იქნება ღია ფერები ინტერიერის დიზაინში, ასევე აქსესუარები მეტალის დეტალებით, ხავერდის ტექსტურის ქსოვილებით დამზადებული ავეჯი და ჩვენთან სწორედ აი ასეთი ავეჯისა და აქსესუარები ძალიან ფართო ასორტიმენტი დახვდება მომხმარებელს. ვფიქრობთ, რომ დეკემბრის თვე არის ის პერიოდი, რომელიც ყველა იმ ადამიანმა ძალიან აქტიურად უნდა გამოიყენოს, ვინც გეგმავს ახალ წელს განახლებული სახლით და განახლებული ინტერიერით შეხვდეს, ამიტომ ველოდებით მათ Enza-ში 50%-მდე ფასდაკლებით სრულ კოლექციაზე. Enza Home მსოფლიოს მასშტაბით ცნობილი თურქული ბრენდი Ziatash ჯგუფის წევრია, რომელიც ელეგანტური, პრაქტიკული და გამძლე ავეჯის ფართო ასორტიმენტით გამოირჩევა. მაღაზიაში წარმოდგენილია როგორც რბილი ავეჯი, ასევე საძინებლები, სასადილო ოთახების ავეჯი, კომპოზიციები მისაღები ოთახისთვის. გამოყენებულ მასალას შორის არის მყარი რკინის კონსტრუქციები, ხის მასალა და ბუნებრივი ქსოვილები. ავეჯის გარდა პროდუქციის მნიშვნელოვან ნაწილს ტექსტილი წარმოადგენს, რომელშიც შედის როგორც ორთოპედიული ბალიშები, ასევე მრავალფუნქციური მატრასები, თეთრეული და ხალიჩები. ბრენდი თავის მხრივ მომხმარებლებს თავაზობს Euro 1 სტანდარტის ეკოლოგიურად სუფთა მასალით დამზადებულ ავეჯს. ეს არის მისაღები ოთახი, სადილო ოთახი, საძინებელი კომპლექტები, ასევე თავაზობს პრემიუმ ხარისხის მატრასებს და ტექსტილს. თვითონ ბრენდს გააჩნია 4-ზე მეტი ISO სერტიფიკატი. ბრენდი ორიენტირებულია ხარისხზე, მათ შორის ასევე მინდა გავამახვილო ყურადღება სერვისის ხარისხზე. ჩვენს მომხმარებელს თავაზობთ როგორც პრემიუმ ხარისხის ავეჯს, ასევე პრემიუმ ხარისხის მომსახურებას. Enza Home-ის პირველი მაღაზია თბილისში 2015 წელს გაიხსნა, განსაკუთრებით წარმატებული კი ბრენდისთვის ადგილობრივი ბაზარი მიმდინარე წელს აღმოჩნდა. რამდენიმე თვის წინ კომპანიამ მეორე ფილიალი გახსნა, წლის ბოლომდე კი მათი ბრენდის ქვეშ კიდევ ერთი რიგით მესამე მაღაზია გაიხსნება.
მესამე პირველი ფილიალი მდებარეობს აღმაშენებლის ხეივან ნომერ 90-ში, სრული ასორტიმენტით წარმოდგენილი. ბოლო წლებიდან გამომდინარე, ვინაიდან მოთხოვნა გაზრდილია, ჩვენ დავამატეთ კიდევ ერთი ფილიალი სავაჭრო ცენტრის პოინტში. ეს გახლავთ კიდევ კვლავ სრული ასორტიმენტით წარმოდგენილი. მესამე ფილიალს ვამატებთ უახლოეს დღეებში, რომელიც იქნება მხოლოდ ბედინგით წარმოდგენილი, ან მატრასებით და ტექსტილით წარმოდგენილი და ეს მაღაზია იქნება City Mall-ში, ქავთარაძის ნომერ 1-ში. სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, გეგმებში გვაქვს ასევე რეგიონებში გახსნაც, ვინაიდან მოთხოვნა რეგიონებიდან საკმაოდ მაღალია. აბეჯის მაღაზია ინზაჰოუმმა მოღვაწეობა 50 წლის წინ მატრასების წარმოებით დაიწყო. დღეისთვის კი მსოფლიოს მასშტაბით 200-ზე მეტ მაღაზიას აერთიანებს, რომლის დიდი ნაწილი ევროპულ ქვეყნებშია წარმოდგენილი. საქსეთის წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 2019 წლის მესამე კვარტალში 417.300.000 დოლარი შეადგინა. ეს 2018 წლის იგივე მონაცემებზე 13.7%-ით მეტია. ინვესტორთა სიაში პირველ სამეულში გაერთიანებული სამეფო, ნიდერლანდები და თურქეთია. ინფლაციის მაჩვენებელი გასული კვირის მონაცემებით 7%-ს უახლოვდება. ქვეყნის მთავარი მაკროეკონომიკური პარამეტრების განახლებული მონაცემების ანალიზით კი რამდენიმე წუთში უკვე ქავთარაძე გალტეტაგარტის ეკონომისტის საქმე ენდირის სტუდიაში შემოგვიერთდება და ველოდებით გოგა მელიქიძის ჩართვასაც საინვესტიციო კომპანიის სათავო ოფისიდან. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ისარგებლეთ ემბავუდის საახალწლო შეთავაზებით. შეიძინეთ სასურველი აბეჯი ემბავუდის მაღაზიათა ქსელში და მიიღეთ საახალწლო ფასდაკლება. ჩვენ ვამზადებთ აბეჯს თქვენი კომფორტისთვის. ემბავუდი გილოცავთ ახალ წელს. სურვილების ახდენის, სიახლის მომტანი, ემოციებით სავსე დღესასწაული. ჯადოსნური საახალწლო სამზადისი, ტკბილეული სავსე სუფრა და დაუწყარი საზეიმო გამწყობა. შექმნით თქვენი ტკბილი ახალი წელი სანდომთან ერთად. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. გააგზავნე ამანათი იტალიასა და საბერძნეთში საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. იტალია 1 კილოგრამი მხოლოდ 2 ევროდან. საბერძნეთი კი 1 კილოგრამი მხოლოდ 1.5 евро. ყოველთვის შეგიძლია გაუზიარო სითბო და გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. კრაფტ კოლექციის ახალი მენიუ თუ შეიძლება. განსაკუთრებული პროფესიონალიზმით შესრულებული თქვენი შეკვეთა. ბეკონ დელუქსი 100%-ით ნატურალური საქონლის ან ქათმის ხორცი. უგემრიელესი ბოსტნეული, შეხამებული მდოგვის соუსთან და ბეკონთან. ყოველ ჯერზე განუმეორებელი გემო, მხოლოდ ლიმიტირებული დროით. მზადა. მოასწარიდე და აგემოვნე ახალი ბეკონ დელუქსი კრაფტ კოლექციიდან. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. შეიძინეთ ჯაკ მოტორსის სამგზავრო და სატვირთო ავტომობილები. ჯაკ სანრაი ისე მოგემსახურებათ, როგორც უფრო ძვირიანი ბრენდები.
გარანტია 4 წელი. ნუ გადაიხდით ზედმეტს. სენა ავტო 255 10 50. რა ხდება? ყველას ერთდროულად უნდა გათხოვება. ქორწილი როგორ ჩავშალოთ? გონი უკვე ჩავშალეთ. საქორწილო წელი კინოთეატრებში. შეიძინე ტივოლი და მიიღე საჩუქარი ელექტროსკუტერი. აია ძამა მილიონი. დამაყურე ძამა, დეეთხუ ელანძე ბავშვუტურს. არ გამაკუჭა მიალონში? მიანგალები ულდა ბაი აბდალათაე მაგ მილიონში. ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 აიფონი, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია 1000-ობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. იტალიურ ვენახებში დაწყებული თავგადასავალი თითქმის 2 საუკუნის ისტორიის მქონე ღვინის ქარხანა ტურინში, რომელსაც ქართველი დირექტორი მართავს. ბავშვობიდან მინდოდა იტალიაში ცხოვრება. რაში ეხმარება წარმომავლობა და სად გეგმავს საქართველოს დროშის აფრიალებას ქართველი ემიგრანტი? ნახეთ პირველამდე. ვინ არის გოგონა, რომელმაც ტყეში ნაპოვნი ძაღლები სახლში შეიფარა? რატომ არის ახალგაზრდა ფსიქოლოგისთვის მნიშვნელოვანი უსახლკარო მეტისების მოვლა და რა როლი აქვს მის ცხოვრებაში სოკოს, ოლივერსა და ემიკოს? თუ მკურნალეთ გადარჩა და ნუ საბოლოო ჯამში ისე შემიყვარდა, რომ ვეღარ გავაჩუქე და დამჩა მე. ეკა ქართველიშვილის და მისი 4 ფეხების ისტორია ნახეთ ყოველკვირეულ რუბრიკაში ჩვენი 4 ფეხა მეგობრები. ცეკვის თანამედროვე და მსოფლიოში პოპულარული სტილი, რომელსაც მიმდევრები საქართველოშიც ჰყავს. რა მიზნები აქვს კონტემპორარის ფედერაციის დამაარსებელს და რომელ ცნობილ ამერიკელ ქორეოგრაფთან ერთად მზადდება ახალი დადგმა? ნახეთ პირველამდე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად გუშინ ლარი დოლარის მიმართ გამყარდა და ის დღეს 2 ლარი და 94 თეთრი ღირს. ლარი გამყარდა ევროსთან მიმართებითაც, რომლის კურსიც 3 ლარი და 26 თეთრია. ლარი გამყარებულია თურქულ ლირასთანაც და 51 თეთრად შეიძინოთ. ბოლო ვაჭრობის შედეგად ფუნტის მიმართ გაუფასურება აჩვენა ეროვნულმა ვალუტამ და 3 ლარი და 88 თეთრი ღირს დაახლოებით. წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობამ კი 2019 წლის მესამე კვარტალში 2018 წლის მესამე კვარტალთან შედარებით დაზუსტებულ მონაცემებთან შედარებით 13.7%-ით მატება აჩვენა. სოფლის მეურნეობა უნდა გახდეს ეფექტურად მზარდი დარგი როგორც ექსპორტის ნაწილში, ასევე შიდა მოხმარების დაკმაყოფილებისა და პირველ რიგში იმპორტის შემცირების ნაწილში. ასეთია საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალება გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, რომელიც მან მათთან შეხვედრისას გააჟღერა. ცოტა მოგვიანებით პრემიერ-მინისტრმა ფინანსთა მინისტრის მხრიდან უწყების მუშაობის შემაჯამებელ პრეზენტაციაზე ანგარიშ ფაქტურების გაყალბების საქმესთან დაკავშირებით თქვა, რომ მიმდინარეობს გამოძიება და დაკავებული იქნება ყველა, ვისაც რაიმე სახის შემხებლობა ჰქონდა მსგავს დანაშაულთან. ვერტფრენის საფრენი მოედნების მოსაწყობად კი 300-მდე ლოკაციაა შერჩეული. მოედნების მოწყობის შესაძლებლობა სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ 2019 წლის ივნისიდან ეკონომიკის სამინისტროს დავალებით დაიწყო და მიზანი შიდა ფრენების სტიმულირება.
2019 წლის 11 თვეში საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადი 4%-ით არის გაზრდილი და ჯამურ რაოდენობა 4.899.190 შეადგინა. ნოემბერში მგზავრთნაკადი თბილისის გარდა ქვეყნის ყველა აეროპორტში გაზრდილი არის. თბილისის აეროპორტში ოქტომბერში 210.571 მგზავრს მოემსახურნენ, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით შემცირებაა 18%-ით, 2%-იანი კლებაა 11 თვის ჭრილშიც. სულ აეროპორტი იანვარ-ოქტომბერში 3.970.428 მგზავრს მოემსახურა. ქუთაისის აეროპორტში კი მგზავრთნაკადი 2019 წლის ნოემბერში 50%-ით გაიზარდა და 72.022 მგზავრს მოემსახურნენ. 11 თვეში 41%-იანი ზრდა არის წლიურ ჭრილში. ბათუმის აეროპორტის შემთხვევაში სულ 26.311 მგზავრმა ისარგებლა. ამ აეროპორტით ეს 7%-იან ზრდას ნიშნავს. 11 თვის ჯამში კი 3%-იანი ზრდა ფიქსირდება 2018 წლის წინა 11 თვეს თუ შევადარებთ მონაცემებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების პროგნოზით თბილისის აეროპორტში წლის დასაწყისში არსებული მოლოდინით, როდესაც რუსეთის მიმართულებით ფრენები სრულდებოდა, ნოემბერში უნდა ყოფილიყო 13%-იანი ზრდა, რეალურად კი თბილისის შემთხვევაში 18%-იანი კლება გვაქვს. ბათუმის აეროპორტის შემთხვევაში 15%-იანი ზრდის ნაცვლად მგზავრთნაკადი 7%-ით გაიზარდა, აქაც გავლენა იგივე არის. ერთადერთი საერთაშორისო აეროპორტი, სადაც არსებული მაჩვენებლები მოლოდინზე მეტია, ეს ქუთაისის აეროპორტია. 2019 წლის დასაწყისში ნოემბერში 42%-იანი ზრდის ნაცვლად მაჩვენებელი 50%-ით გაიზარდა და მიზეზი ახალი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია რეინიერის შემოსვლა გახდა. მოსალოდნელზე უკეთ მუშაობს ვიზიარის ახალი მიმართულებებიც. გაზრდილი არის ქართულ პორტებში ტვირთბრუნვა, 10 თვის მონაცემებით საზღვაო ნავსადგურებმა და ტერმინალებმა 14.200.000 ტონა ტვირთი გადაამუშავეს, წლიურად ეს არის 14.9% ზრდა. 42%-ზე მეტად გაიზარდა პორტებში საკონტეინერო ტვირთები, რაც რეკორდული მაჩვენებელია 526.059 ტეო. საკონტეინერო ტვირთბრუნვა 10 თვეში აღემატება 2018 წლის წლიურ მაჩვენებელს უკვე. ეკონომიკის სამინისტრო აღნიშნავს, რომ 10 თვეში ფოთის პორტში 7.200.000 ტონა ტვირთის მომსახურება განხორციელდა. ბათუმის ნავსადგურში კი 2.600.000 ტონა ტვირთი გადაამუშავეს, სადაც კლება არის 3.100.000-დან. სუფსის ტერმინალში 3.100.000 ტონა ტვირთის გადამუშავება მოხდა და ყურლევის შემთხვევაში 1.300.000-ის. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტის სოსებ ხაკაძის განცხადებით, საქართველოს მთავარი ეკონომიკური პრობლემა დღეს ლარის მერყევი კურსია. ის ამბობს, რომ ძალიან დიდი დრო გავიდა, რაც ლარის მერყეობა გაგრძელდება და ბიზნესი უკვე კონკრეტულ შედეგებს ელოდება. კითხვაზე, ვინ არის პასუხისმგებელი ლარის კურსზე და ვისგან ითხოვენ შედეგებს, სოსებ ხაკაძე ამბობს, რომ ამ შედეგს ის ითხოვს ყველასგან, მათ შორის საკუთარი თავისგანაც. არასწორი არის, მოდი ესე რომ ვთქვათ, რომ მთავრობა მოლოდინებს ვერ მართავს. ზოგადად, ანუ მთავრობამაც, როდესაც განცხადებები გააკეთა იგივე ზაფხულის პერიოდში, როდესაც დაახლოებით 30 პუნქტით გაუფასურდა ლარი და ერთ-ერთი მიმართულება და ხელი გაიშვირა ოპოზიციისკენ, თვლი რომ ეს ცოტა არასერიოზული განცხადება იყო და არასწორი განცხადება იყო, ვთქვათ, იგივე ჟურნალისტის მიერ გაკეთებულმა განცხადებამ, რამაც გამოიწვია პირდაპირ ფრენები, რომ თურმე 200-დან 300 მილიონამდე დააკლდებოდა, ვთქვათ, ესეც არასწორი განცხადება იყო და ვფიქრობ, ერთის მხრივ ამანაც დათესა პანიკა, თუმცა ამ დროს ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკი აქტიურად რო ყოფილიყო ჩართული, დღეს იმ შედეგს არ მივიღებდით, რაც მივიღეთ. ფუნდამენტური მაკროეკონომიკური პარამეტრები არის ხარი და ამაზე საუბრობ ჩვენ უკვე რამოდენიმე თვეა, მაგრამ ეს მაკროეკონომიკური სიჯანსაღე ვერ პოულობს ასახვას ლარის გავცვით კურსზე. ის რომ ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა ბიზნესში, ხო? ერთ-ერთი მთავარი აქ არის ლარის კურსის ესეთი ცვალებადობა, არა პროგნოზირებადობა. რამე თუ გამჭვირვალე თუ არის ბიზნესი, განჭვრეტადობა თუ არის შესაძლებელი, თუ ვიცი ჩვენ მომავალში როგორი ვითარება იქნება შიდა სავალუტო ბაზარზე, ლარზე რომ ვისაუბროთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ ინვესტიციების მოდინებაზე. პირველ რიგში, ყველაზე დიდი ინვესტორი ნებისმიერ ქვეყანაში არიან ადგილობრივი ბიზნესმენები. ადგილობრივი ბიზნესმენებს შემოყვათ უმეტეს შემთხვევაში სწორედ უცხოელი პარტნიორები და ამიტომ ეძახით ჩვენ შემდგომ უკვე უცხოური ინვესტიციები.
ჩვენ ისეთი ტიპის ეკონომიკა გვაქვს, რომ ძალიან დიდი ხანი ბიზნეს სახელმწიფოს გვერდში დგომა დასჭირდება. ესეც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტმა სოსო ფხაკაძემ თქვა გუშინ მედიის კითხვის საპასუხოდ, თუ რა სჭირდება დღეს ბიზნეს ზოგადად და კონკრეტულად ფინანსთა სამინისტროსგან. ეს საბოლოო ჯამში სიკეთეს მოუტანს როგორც ქვეყანას, ასევე ბიზნეს. ნორმალური და ძლიერი ქვეყანა არის მაშინ, როდესაც არსებობს ძლიერი ეკონომიკა და ძლიერ ეკონომიკას ქმნის ძლიერი ბიზნესი, ამბობს სოსო ფხაკაძე და ეს განცხადება მან გუშინ ფინანსთა სამინისტროს ერთი წლის ანგარიშის პრეზენტაციაზე გააკეთა მედიასთან. საინვესტიციო მაჩვენებლების განახლებასთან დაკავშირებით გუშინ პოზიცია ბიზნესმა დააფიქსირა. სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელის შეფასებით უცხოელ ინვესტორებთან არასაკმარისი მუშაობა ის ძირითადი მიზეზი, რაც ბოლო მონაცემების მიუხედავად ჯამში FDI-ის საერთო შემცირების შედეგს გვაძლევს წლიურ ჭრილში. სადრე აღნიშნე ინვესტიციების შემცირება არ ხდება იმის გამო, რომ თქვათ სულ რაღაც ერთი თვის წინ ან ორი თვის წინ რაღაცა ცუდი მოხდა და დამთავრდა არაფერი აღარ ანუ ეს შეიძლება ხას უსვამს შეიძლება იყოს განპირობებული იმით, რომ თქვათ რამოდენიმე წლის წინ რაღაცა ნაკლები აქტივობა იყო ამ კუთხით, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი მანძილი არის ინვესტორთან მოლაპარაკებების დაწყებიდან კონკრეტულად ფულის ჩადებამდე და სტატისტიკა აღრიცხავს ფულის ჩადებას და არა გარკვეული ტიპის მოლაპარაკებებს, იქ რაღაც კვლევებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ახდენს გავლენასაც ისიც, რომ ქვეყანაში არის გარკვეული ტიპის არეულობები, მაგრამ ჩვენი ხედვით და ჩვენი კვლევებით ყველაზე დიდი პრობლემა ასეთ ძლოვადიან ჭრილში საერთოდ ინვესტიციების მოზიდვის ქვეყანაში არის მუშა ხელი. ეს არის პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებული. ქვეყანაში საკმაოდ დაბალი გადასახადებია, პროცედურები მარტივი არის. პრინციპში ნებისმიერი ბიზნესისათვის მთავრობის უმაღლესი ეშელონების კარები ღია არის ნებისმიერი ბიზნესისათვის. არ არის კომუნიკაციის პრობლემა, ანუ მთლიანობაში ქვეყანაში კარგი ბიზნეს გარემო არის, მაგრამ ინვესტორების უმეტესობა საუბრობს იმაზე, რომ ძალიან რთულია პროფესიული კადრების პოვნა. რაც შეეხება კონკრეტულ სფეროებს, რომლის საერთო ჯამში ინვესტიციების კლებას იწვევს, მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ენერგეტიკის სექტორში ადგილობრივი თუ საერთაშორისო ინვესტორების გაურკვევლობა და მეორე პრობლემური სფერო, სადაც პრობლემები არაპროგნოზირებადობასთან და რეგულირებასთან არის დაკავშირებული, სამშენებლო სექტორია და ამაზეც გუშინ ცლად ისაუბრეს სფეროს წარმომადგენლებმა. საერთოდ რაღაცა მოლოდინი რო გამოსწორდება, შესაბამისი რაღაც ნაბიჯები უნდა გადაიდგას, ხო? და ნუ მე ეს ამ ნაბიჯებს ვერ ხედავ, იმიტომ რომ ნებისმიერი თქვათ ბიზნესის განვითარების ერთადერთი სხვაჯერ არ მოუგონიათ კაცობრიობას და არსად არ მომხდარა ერთადერთი სტიმული ბიზნესის განვითარების არის რეგულაციების შემცირება, გადასახადების შემცირება. ჩვენთან ეს ორივე იზრდება. სამშენებლო კოლეჯი კონსტრუქტორმა მოკლებადიანი მომზადების პროგრამაზე და შრომის უსაფრთხოებისა და გარემოსდაცვის ტექნოლოგიებზე სასწავლო პროცესი დაიწყო. როგორც კომპანია ემკოდრეთში ამბობენ, მნიშვნელოვანია პროფესიული განათლების სფეროში კვალიფიციური კადრების მომზადება. განსაკუთრებით კი იმ ადამიანების, რომლის შემდგომ დასაქმებაზეც კოლეჯი და თავად კომპანია ზრუნავს. რაც გულისხმობს ეს პროექტი, რომელიც სახელმწიფოსათვის რეალური და საჭირო პერსპექტივაა და როგორია კურსდამთავრებულთა დასაქმების პერსპექტივები, მარიამ ადამია მოგუყვება დეტალებს. სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორმა შრომის უსაფრთხოების გარემოს დაცვითი ტექნოლოგიებისა და მოკლებადიანი მომზადების პროგრამაზე სასწავლო პროცესი უკვე დაიწყო. ღონისძიების ფარგლებში მსმენელებმა და პროფესიულმა სტუდენტებმა ინფორმაცია მიიღეს კოლეჯის რეგიონულ და საერთაშორისო მნიშვნელობისა და საქმიანობისაზე, პროფესიული განათლების აქტუალობისა და სამომავლო პერსპექტივების შესახებ. ღონისძიებას სახელმწიფო რწმუნებული იმერეთის მხარეში, ქუთაისის მერი და ასევე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერი ესწრებოდნენ. დავიწყეთ როგორც მოკლებადიანი პროგრამა, რომელიც გულისხმობს მომზადების პროგრამას სამშენებლო მიმართულებით, ასევე პირველად ხორციელდება სახელმწიფო პროგრამა, ისეთი როგორც არის შრომის უსაფრთხოება და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიები, შევეცდებით მივცეთ ის კომპეტენციები, რაც რეალურად სჭირდება შრომის ბაზარს. ჩვენ თანამშრომლობთ პარტნიორ ბიზნესებთან, რომლებსაც სჭირდებათ აღნიშნული ტიპის კადრები, ჩვენი კურსდამთავრებულები გაევლიან მათთან პრაქტიკას და შეიძენენ იმ ცოდნას, რაც რეალურად სჭირდება დამსაქმებელს.
მოკლევადიანი მომზადების პროგრამა წარმატებული პროექტია, რომელიც მესამე ნაკადს იღებს. აღსანიშნავია ისიც, რომ კონსტრუქტორი ავტორიზაციის ფარგლებში პირველად ახორციელებს პროფესიული სტუდენტების მიღებას შრომის უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიების პროგრამაზე, რომლის მიზანიც დასაქმების ბაზარზე არსებული კვალიფიციური კადრების დეფიციტის შევსებაა. შრომის უსაფრთხოების არჩევამ და კონსტრუქტორში გავიარე სამთვიანი კურსი, მე არმატურა, მე ბეტონი, მე ყალიბების. ძალიან საინტერესო იყო ეს კურსიც. საწარმოო პრაქტიკის შემდეგ მithli რამდენად მნიშვნელოვანი იყო კონკრეტულ ობიექტზე და არა მარტო კონკრეტულ ობიექტზე, სხვა ობიექტებზეც შრომის უსაფრთხოების დაცვა ამ კუთხით ბაზარზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა ამ პროფესიასთან დაკავშირებით და ვფიქრობ, რომ კადრების სიმცირეც კეა. გარდა ამისა, სამშენებლო კოლეჯ კონსტრუქტორმა ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიესთან მემორანდუმი გააფორმა, რადგან პროფესიული განათლების განვითარება და მისი ხელშეწყობა, როგორც კონსტრუქტორისთვის, ასევე ქუთაისის მერიისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია. ხოლო მემორანდუმის ფარგლებში მხარეები თანხმდებიან განახორციელონ სხვადასხვა საგანმანათლებლო ღონისძიებები, რომელიც მოიცავს კონფერენციებისა და სხვადასხვა ღონისძიებების ორგანიზებას, საერთო პროექტების განხორციელებასა და რაც მთავარია პროფესიულ განათლებაში, ბენეფიციარების როგორც სამიზნე აუდიტორიის ჩართულობას. სახელმწიფოს სჭირდება კადრების შრომითი უსაფრთხოების მიმართულებით და აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს მიმართულება პრიორიტეტად დაგვესახა და ყველა მსურველს უფინანსებთ ამ შემთხვევაში M-კვადრატის პროფესიულ კოლეჯის ზესტაფონში, კონსტრუქტორში სრულ 2 წლიან სწავლით კურსს, რის შედეგადაც ისინი აიღებენ დიპლომებს და ექნებათ უფლება იმუშაონ ამ მიმართულებით. ასე რომ კოლეჯში სწავლა უკვე დაიწყო. პროგრამებზე დაინტერესება ჯამში 80-მდე მსმენელმა გამოთქვა, რომლებსაც სწავლის დასრულების შემდეგ ეკნებათ შესაძლებლობა დასაქმდნენ და მიღებული ცოდნა პრაქტიკაშიც გამოიყენონ. პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს უბრუნდებით. კვლავ FDA-ის შესახებ გუშინ ინფორმაციის გამოქვეყნების ფონზე საინტერესოა, როგორ აფასებენ საქართველოს საინვესტიციო გარემოს დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ლევან თაღიაშვილი იმყოფებოდა წინა კვირის ბოლოს ფორუმზე შავი ზღვა საქართველოს ბიზნეს შესაძლებლობები და გამოწვევები, სადაც მან მოახერხა და რამდენიმე რესპონდენტის მოსაზრებას მოუყარა თავი და სწორედ ის შემოგვიერთდება ახლა ამ თემით საქმიანი დილის ეთერში. ლევან, დილამშვიდობისა, ვინ მოხვდა შენს ობიექტივში და რა იყო ძირითადი კითხვა ამ შემთხვევაში? დილამშვიდობის, ანა, მევსალმი ჩვენს მაყურებელს. საინვესტიციო გარემოს შეფასება ვთხოვეთ შავი ზღვა საქართველოს ბიზნეს შესაძლებლობებისა და გამოწვევების ფორუმის მონაწილეებს, რომელიც დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო წარმომადგენლებისგან შედგებოდა. პირველი ჩვენს ობიექტივში EBRD-ის კავკასიის რეგიონული დირექტორი კატარინა ბიორლინ-ჰანსენი მოხვდა, რომელმაც მთავარი აქცენტი საარჩევნო წელზე გააკეთა და აღნიშნა, რომ ინვესტორები გარკვეული პერიოდით დაკვირვების რეჟიმში გადავლენ და დაელოდებიან არჩევნების შედეგებს. მისი შეფასებით ეს ჩვეულებრივი მოვლენაა ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში და ამის გამო რაიმე საგაგაშო ჩვენს ქვეყანაში არ ხდება. საერთაშორისო ინვესტორებისთვის საქართველო რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ 2020 წელს არჩევნები იმართება, შესაძლოა ინვესტორთა გარკვეული ნაწილი მოლოდინის რეჟიმში გადავიდეს და გადაწყვეტილების მიღებას დაელოდოს. ეს ნორმალური მდგომარეობაა, რაც ყველა ქვეყანაში ხდება. ყველგან იმ წელს, როცა არჩევნები იმართება, მსგავსი პროცესები მიდის. ეს არ უნდა აღვიქვათ როგორც რაიმე ცუდის ნიშანი, რადგან დემოკრატიული სახელმწიფოსთვის მსგავსი მოვლენები დამახასიათებელია. EBRD-ის რეგიონულ ხელმძღვანელს ვკითხეთ რჩევებით, თუ რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება იმისათვის, რომ ინვესტორებმა თავი დაცულად და კომფორტულად იგრძნონ და ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარება საარჩევნო წლის გამო რაც შეიძლება ნაკლებად შეფერხდეს. ვფიქრობ, ღია და გამჭვირვალე სასამართლოს არსებობა ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსავალია. ნებისმიერ ქვეყანაში ინვესტორის სწორედ ამას ეყრდნობა. ასევე უნდა განაგრძოთ მიმდინარე რეფორმების გატარება სასამართლოს მიმართულებით, რათა გააუმჯობესოთ ბიზნეს გარემო. საინტერესო იყო თურქეთის სრულუფლებიანი ელჩის მოსაზრებებით. ფატმა სერენი აზგანი ამბობს, რომ მიმდინარე პოლიტიკური პროცესები დემოკრატიული სახელმწიფოსთვის ჩვეულებრივი ამბავია და საქართველოს სტაბილური ქვეყნების სიას მიეკუთვნება. არ ჩავერავი თქვენ საშინაო პოლიტიკაში, უბრალოდ გეტყვით, რომ დიალოგი ნებისმიერ ორ აქტორს შორის ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე, უნდა აღვნიშნო, რომ საქართველოში ნამდვილად არის სტაბილურობა. თქვენი ქვეყანა არ შედის არასტაბილური სახელმწიფოების სიაში. ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში არსებობს განსხვავებული აზრი. ჩვენს რეგიონში ეკონომიკისა და ვაჭრობის განვითარებისთვის სტაბილურობა აუცილებლად გვჭირდება და მინდა ვთქვა, რომ თქვენ ოკუპირებული ტერიტორიების მიუხედავად ძალიან ბევრს მიაღწიეთ.
ფორუმს ესწრებოდა პოლონეთის საოჭრო სამლოცველო პალატაც. მისი პრეზიდენტი მარცინ რუტოვიჩი საქართველოს პერსპექტიულ ქვეყანად აღიქვამს. რუტოვიჩის განცხადებით, ჩვენი ქვეყანა ახალგაზრდა და განათლებული კადრების რიცხვს არ უჩივის და პერსპექტიულ მომავალსაც სწორედ ეს ფაქტორი განაპირობებს. ფიქრობ, რომ საქართველოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ის საერთაშორისო ინვესტორებისთვისაც საინტერესოა. აქ ბევრი განათლებული ახალგაზრდა ცხოვრობს, რომელთან ერთადაც მომავალშიც აუცილებლად ვიმუშავებ. გამოყოფდი კარგ საგადასახადო სისტემას, რაც ინვესტორებისთვისაც ხელშემწყობი ფაქტორია. იმაჩნია, რომ რუსეთთან არსებული პრობლემების მიუხედავად, მომავალშიც შეგიძლიათ მიაღწიოთ პოლიტიკურ სტაბილურობას. მე მაყურებელს ვეთქვი, რომ ეს რესპონდენტები მიმდინარე და სამომავლო პროექტებზე ჩაუწერეთ და მათ საინტერესო აქცენტები დასვეს, რაზეც უკვე მომდევნო დღეებში შემოგთავაზებთ. ლევანს მადლობა, ძალიან კარგი დამწყობრი ჩართვისთვის. გუშინკე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ზრდასთან დაკავშირებით საქსტატმა გაავრცელა ინფორმაცია და ბოლო დღეების მიხედვით თითქოს ყველა კომპონენტში ეს ყველაფერი შედარებით პროგრესს აჩვენებს. გაზრდილია ტურიზმის სექტორის მონაცემები, კრიტიკულად მძიმე ინფლაციური მაჩვენებლები იყო, როცა ნოემბერში წლიურმა ინფლაციამ 7%-ს მიაღწია. სხვათა შორის ამ თემაზე აქ ჩვენ სტუდიაში მყოფი ერთადერთი რესპონდენტის პროგნოზი ვგულისხმობ ოფიციოზიდან გამართლა, ეს ირაკლი კობზანაძე იყო საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. ჩვენ შეგვიძლია გადავხედოთ მათ შორის გალტენტაგარტის წამყვანი საინვესტიციო ბანკის ანალიტიკასაც განახლებულს და სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ეს კვლავ რო არ იყოს ჩემი და ანას ამარა მოვიწვიეთ ამ ბანკის ეკონომისტი, გალტენტაგარტის ეკონომისტი ლაშა ქავთარაძეა დღეს დილიდან ჩვენთან ერთად. ჩართვისთვის გოგა მელიქიძე ემზადება, თუმცა მანამდე საქართველოსთან დაკავშირებით ლაშა რა არის განსხვავებული იმ ყველაფრიდან რეალურად და რა არის მიზეზები, რამაც პირდაპირ უცხოური ინვესტიციებში ასჩვენა შედარებითი პროგნოზი წინა და შედარებით პერიოდთან მიმართებაში ვგულისხმობ წრიულ წილში და თვის წილშიც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მესამე კვარტლის სტატისტიკა, როგორც ახსენეთ, უკვე დაიდო და 13.7% არის გაზრდილი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების რომ შევხედოთ ქვეყნების მიხედვით, გაზრდილი არის დიდი ბრიტანეთიდან, შემდეგ კი ირლანდია მოდის, ამერიკა, თურქეთი და 9 თვის ჭრილში თუ შევხედოთ, პირველ ადგილს თურქეთი იკავებს. განსხვავებით 2018 წელს ძალიან მცირე იყო პირდაპირ უცხოური ინვესტიციები თურქეთიდან, წელს კი 17.4% არის 9 თვეში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. რაც შეეხება მესამე კვარტლის მონაცემებს, გაზრდილი არის მნიშვნელოვნად რეინვესტიცია. რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიები იყენებენ იმის ესტონურ მოდელს და ახდენენ რეინვესტირებას. 2018 წლის მესამე კვარტალთან შედარებით ეს არის გაორმაგებული და 9 თვეშიც უკვე ზრდა გვაქვს 5.5% არის ზრდა რეინვესტიციების. 9 თვეში გვაქვს ესე იგი 900 მილიონი, შარშან 1.265 იყო მობილიზებული. თუ ვარაუდეთ, რომ მეოთხე კვარტალში დაახლოებით 300 მილიონი შემოგვივა, გავდივართ იმ ციფრზე, რაც 2018 წელს ჰქონდა. ეხლა 2018 წელი შემცირებული არის 2017 წელთან შედარებით, 1.900 იყო 2017 წელს და ეს გარკვეულწილად იხსნება იმით, რომ BP პროექტი დასრულდა, დაახლოებით BP-ის პროექტიდან 500 მილიონი შემოდიოდა 2015-2017 წლებში და თუ ამას გავითვალისწინებთ, ესე იგი გავდივართ სტაბილური მაჩვენებელი გვაქვს ამ კუთხით. მართალია პირდაპირ უცხოური ინვესტიციების დონე 1.200 არ არის საკმარისი და სასურველი არის ეს მაღალი იყოს 2 მილიარდი და მეტი იყოს. მაგრამ გარკვეულწილად ამაზე ერთ-ერთი გამოწვევა არის, რა თქმა უნდა, ეს და დარჩება მომავალ წელს იმ ფონზე. გულისხმობთ FDI, ხო? FDI-ზე მასზე ზრუნვა. არის თუ არა აქ რაიმე სანამ ინფლაციაზე გადავართ, ლაშა რაიმე ტიპის რეცეპტი, საიმისოდ, რასაც მეტი ყურადღება შეიძლება მიაქციონ, იმიტომ რომ ეს ესტონური მოდელი რომ მოვაკლოთ ამ ბოლო პერიოდის სტატისტიკას, მიმდინარეშიც კი არ გვექნებოდა ამ შემთხვევაში ისეთი დრამატული ზრდა და მიმდინარეშიც მივიღებდით საკმაოდ რთულ, არასასურველ ვითარებას. რა შეიძლება გქონდეს საიმისოდ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოდის არჩევნების წელი, რაც თავისთავად იქონიებს გავლენას ინვესტორების განწყობაზე, რომ მეტი სტიმულირება გაუკეთოთ უცხოურ პირდაპირ ინვესტიციებს საქართველოში.
ну ამ კუთხით თუ შევხედავთ ჩვენ ინვესტიციების სექტორულ სტრუქტურას, თითქმის ყველა წამყვანი სექტორი იღებს გარკვეულ FDI-ს, მაგრამ ეს არის მცირე ნაწილი იმისათვის, რომ ჩვენ FDI სოლიდურად გავზადოთ, გვჭირდება ისეთი დიდი პროექტი, როგორც BP იყო. ამიტომ ამ კუთხით უფრო ჩვენ გვჭირდება სტაბილური გარემო, აქ იგულისხმება როგორც უმეტესად პოლიტიკური გარემო, შიდა პოლიტიკური სტაბილურობა და მეტი გარანტიები განსაკუთრებით ისეთ მიმართულებით, როგორც არის ენერგეტიკა, რომელიც პრიორიტეტული არის და მაგალითად 9 თვის სტატისტიკას თუ შევხედავთ, წელს რაც შემოვიდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 16.8% ენერგეტიკაში წავიდა და პირველ ადგილზე არის. პირველ ადგილზე არის ის. ვთქვათ, მაინც კლება აქ ენერგეტიკა. გუშინ საუბრობდით მე და ანა თქვენთან საუბრის მომზადებისას, რამდენად მნიშვნელოვანია და ამითი გადავინაცვლოთ ინფლაციისკენ, ინფლაციის შედარებით გაზრდილი მაჩვენებელი, რამდენად აისახება ეს ინვესტორების განწყობაზე, როცა რეალურად ის დაახლოებით ორჯერ არის აცდენილი იმ ტარგეტირებულ მაჩვენებელს, ამ შემთხვევაში რაც ეროვნულ ბანკს აქვს დადგენილი. ამ კუთხით პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არ წარმოადგენს მოკლე პერიოდის ინვესტირებას. ეს არის ერთ წელზე მეტი ხნით ინვესტირება, ამიტომ ინფლაცია ის რომ მაგალითად 2019 წელს იქნება მიზნობრივ 3%-ზე მაღალი, საშუალოდან პერიოდში ის აუცილებლად ახლოს იქნება მონეტარული, რაც არის მიზნობრივი მაჩვენებელი, მაგალითად წინა პერიოდების თუ შევხედავთ, ავიღოთ მაგალითად ბოლო 5 წელი ან ბოლო 10 წელი ავიღოთ, ან 15 წელი ავიღოთ, 3.5%-ის ფარგლებში არის საშუალო ინფლაცია ჩვენთან. თუმცა ინფლაცია მეტად მტკივნეულად აღსაქმელი არის ამ შემთხვევაში ადგილობრივი მოსახლეობისათვის და ადგილობრივი ბიზნესისათვის, რომელიც თავისთავად, როცა მოხმარებაზე არის საუბარი, მათ შორის მოხმარების შემცირებაზე პირდაპირ ახდენს გავლენას. მაჩვენებლები, რომელიც გასულ კვირას საქსეთმა ინფლაციასთან დაკავშირებით გაგვიზიარა, განსაკუთრებით მოულოდნელი არ ყოფილა, მაგრამ რა მიქონია გავლენა ასეთი აცდენის წერტილამდე მისვლისა, რომელიც ჰქონდა ჩვენ სამიზნე მაჩვენებლიდან ბოლო თვის მონაცემებთან შედარებით. თქვენთვის ეს არის მაგალითად მხოლოდ ის, რაც ბაზისურად დასაწყისში იყო თამბაქოს აქციზის გავლენა, რამაც რეალურად მოახდინა, თუ შემდგომ ეს იყო უკვე ეროვნული ვალუტა. კასკადი თქვა სხვადასხვა თემებისა, რაც დაემატა და რეალურად გამოიწვია ის შედეგი, რაც მივიღეთ. ну მართალი არის მაღალი ინფლაცია მომხმარებლებისთვის არ არის სასურველი, იმიტომ რომ მეტი ხარჯების გაწევა უწევს საქონლის და მომსახურების შესაძლებლად, მაგალითად ჩვენ მთლიანში და პროდუქტს თუ შევხედავთ დანახარჯების მიხედვით, ის არის სამომხმარებლო ხარჯები მთლიანში და პროდუქტის დაახლოებით 82%. ანუ მაღალი მოხმარების მქონე ქვეყანა ვარ და სწორედ ის რომ ინფლაცია გვაქვს მაღალი და შევხედავთ ჩვენს ინფლაციის ჯგუფებს, არის სურსათი და უალკოჰოლო სასმელები, რომელზეც მოდის მთლიანი ინფლაციის 7% და დაახლოებით 4%-ული პუნქტი აი ამ კატეგორიაზე მოდის. ეს კატეგორია გარკვეულწილად გამოწვეული არის კაცვრითი კურსის გაუფასურებით, ლარი გაუფასურებულია არა მარტო დოლარის მიმართ, არამედ სხვა ვალუტების მიმართ და აი შეწონით თუ განვიხილავთ ჩვენ სავაჭრო პარტნიორის კალათას და შევწონავთ ჩვენს ლარს, გაუფასურებულია დაახლოებით 10%-ული პუნქტით, ეს გაუფასურება კი იწვევს ინფლაციის დამატებით ზრდას დაახლოებით ჩვენი შეფასება არის ეს 2.2%-ული პუნქტი. ამას ემატება კიდე თამბაქოზე აქციზის ზრდა, რომელიც დაახლოებით 9.8%-ული პუნქტი არის, ანუ 3%-ული პუნქტი დაახლოებით აი ამ ორი კომპონენტიდან. კარგი, და ბოლო კითხვა ლაშა, ვიდრე თქვენს კოლეგასთან გადავინაცვლებთ უკვე თქვენი სათაო ოფისში, გოგა მელიქიძე ემზადება უკვე ჩართვისთვის 20-20-ის ბიუჯეტი. ის მან რეალურად უკვე ასე ვთქვათ, ყველა ტიპის რევიზია გაიარა, რაც კი შეიძლება ყოფილიყო. რა საბოლოო სახე მიიღო მან იმ გადახედიდან გამომდინარე, რასაც თქვენმა კომპანიამ და ანალიტიკოსებმა შეხედეთ. მოკლედ მოგახსენეთ თუ რა მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა რომ შევადაროთ მესამე ვარიანტი პირველ ვარიანტს. მესამე ვარიანტში გაზრდილი არის როგორც საგადასახადო შემოსავლები, ასევე გაზრდილი არის მიმდინარე ხარჯები და კაპიტალური ხარჯები, თუმცა მიმდინარე და კაპიტალური ხარჯების ზრდა მთლიანად დაკომპენსირებული არის საგადასახადო შემოსავლებისა და გრანტების ზრდით. საგადასახადო შემოსავლები დაახლოებით 175 მილიონით იზრდება, მიმდინარე ხარჯები 135 მილიონით და 151 მილიონით იზრდება კაპიტალური ხარჯები. კაპიტალური ხარჯები. მიმდინარე ხარჯების ფარდობა მთლიანში და პროდუქტთან
თუ შევხედათ მაგალითად სანამ თლიანი შიდა პროდუქტის ახალი მეთოდოლოგიის მიხედვით გაანგარიშებები გვექნებოდა, ანუ 23% იყო, ახლა 21.5%-ზე არის ეს დაგეგმილი. ეს ახალი ხო შევიდა ეს გადაგება? კი, უკვე შესული არის, უკვე ამის მიხედვით არის და ბიუჯეტი წარდგენილი. კაპიტალური ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ 7.1% არის. ბიუჯეტის დეფიციტი 2019 წლის მოსალოდნელ მაჩვენებელთან ნომინალში გაზრდილია, მაგრამ მთლიანი შიდა პროდუქტთან ფარდობით ეს მცირედით არის ზრდა, 2.4%-ს არის მოსალოდნელი 2019 წელს და 2.5% არის ფისკალური დეფიციტი 2020 წელს მოსალოდნელი. ბიუჯეტის დეფიციტის დაფინანსების წყაროში გვაქვს მნიშვნელოვანი ცვლილება მესამე ვარიანტში, იმიტომ რომ საშინაო ვალი დაახლოებით 300 მილიონი დამატებით იზრდება. ამაზე მინისტრმა ახსნა განმარტება ასეთი ფორმით გააკეთა, რომ დეპოზიტზე გჭირდება თანხა იმისათვის, რომ ვიღოთ გადაზღაურები. რამდენად არის თქვენთვის ეს ახსნა ობიექტური ახსნა იმ გარემოების, რაც ამ ცვლილებაზე ჰქონდა ფინანსთა 300 მილიონით იზრდება. ნუ გარკვეულწილად თავრობები მიმართავენ ხოლმე ბუფერების შექმნას და მიზანსალმელი არის ეს, მაგრამ როდესაც ასე ვთქვათ მნიშვნელოვნად იცვლება სტრუქტურა, მაგალითად ვალის სტრუქტურა, პირველ წარდგენაშიც კი უკვე გაზრდილი ჰქონდა ჩვენ საშინაო ვალის მაჩვენებლები 500 მილიონიდან 900 მილიონზე ავედით, ამას კიდე მესამე ვარიანტში დაემატა კიდე დამატებით 300 მილიონი. ანუ 1.2 მილიარდია საუბარი, მილიარდ 200 გვაქვს და ну ეს ბუფერები შეიძლება იყოს მაგალითად გარკვეულ პირობებში, როდესაც საგადასახადო შემოსავლები ნაკლები შემოდინება იქნება და ხარჯები შეიძლება მეტი იყოს, შეიძლება აი ამ ბუფერების გამოყენება ამ შემთხვევაში. მაგრამ მაინც იმ ბიუჯეტის სტრუქტურით, რომელიც დღეს გვაქვს, ამ ბუფერების გამოყენება საჭირო გახდება თქვენი ხედვით? ფიქრობ არ გახდება საჭირო. კარგი, ლაშა, ბოლო კითხვა. საშინაო ვალი, რომელიც 1.2-მდე იზრდება, რაიმე ტიპის სხვა სტრუქტურას განიხილავს თუ ეს ისევ რეფინანსირებით და აპრობირებული, თქვათ, სასესხო მექანიზმებით თავრობას და ბანკებს შორის ურთიერთობით გაგრძელდება თქვენი აზრით? ესეთი გაგრძელება იქნება. და ორი მონაცემი, რომელიც ამავე მესამე ვარიანტში ერთი გადახედილი და მეორე უცვლელი დატოვებული, ეს შეეხება ინფლაციის სამიზნე მაჩვენებელს, რომელიც ფაქტობრივად არ შეუცვლიათ ფინანსთა სამინისტროს მხრიდან, სამაგერთ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი 4.5%-მდე დაწიეს. აი ამ ორ კომპონენტში ერთზე პრინციპში მიიღეს რეკომენდაციები და გაიზიარეს და მეორეზე არ იყო გადახედილი. რამდენად იყო არგუმენტირებულად, რამდენად ჩანს არგუმენტირებულად მათი მხრიდან ეს ცვლილებები ერთზეც და მეორეზეც? ხო, პრინციპში 2019 წლისა და 2020 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი შეცვალა მთავრობამ თავის პროგნოზებში. მართალია 2019 წელს მოსავლელზე მეტი ზრდა არის, უკვე 10 თვეში 5.1% ზრდა არის, ნოემბერშიც დაბალი ზრდა არ იქნება, 4.5%-ის პარალელში არის მოსალოდნელი და გარკვეულწილად ეს საშუალება მისცა ამან, რომ მთავრობას გადაეხედა 4.5%-დან გაეზარდა 4.8%-ზე, ხოლო იმის გამო, რომ ოქტომბერში დამატებით კიდე მონეტარული პოლიტიკა გამკაცდა, სექტემბერში 1%-ული პუნქტი იყო აწეული, ოქტომბერში კიდე დაემატა 1%-ული პუნქტი. ეს არის გათვალისწინებული, რომ გამკაცრებულ მონეტარულ პოლიტიკას 2020 წლის პირველ ნახევარში გარკვეული გავლენა ექნება ეკონომიკურ ზრდაზე კლების მიმართულებით, ამიტომ 5%-იანი ზრდის ტემპი დაკორექტი და კლების მიმართულებით 4.5. ლაშა ქავთარაძის მადლობა ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის, ვერ ველევი ხოლმე მასთან საუბარს. მადლობა გალტენტაგარს თანამშრომლობისთვის, რომელიც პირდაპირ ეთერში არ სრულდება და გრძელდება გოგა მელიქიძესთან, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, გაგვაცნობს ძირითად სიახლეებს, რაც ხდება ბირჟაზე, მე მგონი ბირჟებზე, მსოფლიო ბირჟებზე და ძირითად ვთქვათ ინდიკაციებზე არ ნახული 2019 წელი ნამდვილად იყო მთელი წლის განმავლობაში, თუმცა კვირის ჭრილში და ძირითად ბაზრებზე რა ხდება, ამას უკვე გოგა თავის ჩართვაში გვეტყვის. გოგა წარმატებული ეთერი და გისმა ყურადღებით. დილომშვიდობისა გიორგი მივესალმები ტელემაყურებელს. შენ კარგად აღნიშნე, მიმდინარე წელი ალბათ ბოლო წლებში თუ შევადრებთ, ერთ-ერთი გამორჩეულია თავიანთი გლობალური საფონდო ბაზრების დებით. გასულ კვირაზე რო ვისაუბროთ ერთი-ორი სიტყვით, გასულ კვირა იყო არაერთგვაროვანი დინამიკა, ძირითადად საფონდო ბაზრებში, ძირითადად ბენჩმარკ საფონდო ბაზრებში და ამერიკა როგორც წესი განსაზღვრავს ხოლმე გლობალურ სურათს საფონდო ბაზრების მიმართულებით. მაგალითად Dow Jones-ი შემცირდა, S&P ოდნავ გაიზარდა, Nasdaq-ი ოდნავ შემცირდა კვირის შიგნით, სადღაც 0.3-0.4%-ის ფარგლებში, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, წლის თვალსაზრისით და
შეგვიძლია ვიყოთ თქვათ, რომ წელი შეგვიძლია შევაჯამოთ, იმიტომ რომ დეკემბერში არავინ არ ელოდება დიდ რხევებს საფონდო ბაზრებზე. Dow Jones-ი გაზრდილია 20%-ზე მეტით, S&P 25%-მდე, Nasdaq-ი 30%-ზე ოდნავ მეტით, ანუ შეიძლება ითქვას, რომ გლობალურმა საფონდო ბაზრებმა საკმაოდ კარგი პერფორმანსი აჩვენეს 2019 წლის მანძილზე, მაგრამ მოდი მაინც დავალოდოთ დეკემბერი როგორ დაიხურება. გასულ კვირას კვირის დასაწყისი ოდნავ ცუდი იყო, კვირის მეორე ნახევარი უფრო ოდნავ კარგი. კვირის დასაწყისში ბევრი განცხადება გაკეთდა თეთრი სახლის მიერ სხვადასხვა სავაჭრო ტარიფებთან მიმართებაში. იქ იყო არგენტინის მიმართულებით, ბრაზილიის მიმართულებით, საფრანგეთის მიმართულებით, რომ ამან ინვესტორები ოდნავ დააფრთხო, თუმცა კვირის მეორე ნახევარში ტრამპმა საკმაოდ კაფიოდ თქვა, რომ ჩინეთთან მოლაპარაკებები არის მიმდის საკმაოდ კარგად და ამან ესე ვთქვათ გამოასწორა მდგომარეობა ბაზრებზე. ამას ასევე ის ფაქტორიც დაემატა, რომ ამერიკის გარკვეული ეკონომიკური ინდიკატორები გამოვიდნენ. ერთი მხრივ საკმაოდ ცუდი მაჩვენებელია წარმოების მიმართულებით. ბოლო 4 თვე ამერიკის ეკონომიკაში წარმოების აქტივობა ეკონომიკაში მცირდება და ბოლო 2 თვეა მშენებლობის ინდუსტრიაში ინვესტიციები მცირდება, თუმცა მეორე მხრივ ამერიკა ყოველთვის ზომავს, რამდენი სამუშაო ადგილი დაემატა ამერიკის ეკონომიკას და სამუშაო ადგილები ნოემბრის თვეში საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. ანუ ამერიკაში გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მცირე უმუშევრობა 3.5%. ბოლო 5 დეკადა ამერიკაში ესეთი დაბალი უმუშევრობა არ ყოფილა და ბუნებრივია, რომ ესეთი კარგი უმუშევრობის მაჩვენებელი გამოდის, ეს ამერიკის საფონდო ბაზრებისთვის არის ძალიან დადებითი ნიუსი. რაც შეეხება ობლიგაციების ბაზარს, ობლიგაციების ბაზრის მიმართ ბოლო რამოდენიმე თვეა უკვე ხედავთ გაზრდილ მოთხოვნას, განსაკუთრებით investment grade, ანუ დაბალი რისკის მქონე ობლიგაციების მიმართ. გასულ კვირასაც კვირის პირველ ნახევარში იყო განსაკუთრებული მოთხოვნა, კვირის მეორე ნახევარში, როგორც კი ვთქვათ, დადებითი ნიუსები გამოვიდა, ოდნავ ასე ვთქვათ, შემსუბუქდა ობლიგაციების მიმართ მოთხოვნა. რაც შეეხება ნავთობს და ოქროს, ნავთობის ფასი გაიზარდა საკმაოდ კარგად, 7%-მდე გაიზარდა კვირის შიგნით და წლის მანძილზე 30%-ზე ოდნავ მეტით არის გაზრდილი ნავთობის ფასი, ხოლო ოქროს ფასი ოდნავ შემცირდა 0.3%-ით, თუმცა წლის თვალსაზრისით 13%-იან ზრდას ინარჩუნებს და ზოგადად დიდი მოლოდინებია ნავთობის უბრალოდ ოქროს ფასთან დაკავშირებით მომდევნო წლის მანძილზე. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონაში სტოქს 600, რომელიც არის ევროზონის ესე ვთქვათ ინდექსი და 600 კომპანიას აერთიანებს, სტოქს 600 თითქმის არ შეცვლილა, ოდნავ დაიწია დაბლა, ხოლო DAX 30 და CAC 40 უმსხვილესი ფრანგული და გერმანული ინდექსები 0.5%-ით შემცირდნენ ორივე, ხოლო წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, სტოქს 600 20%-ით არის გაზრდილი და საკმაოდ კარგი ზრდაა DAX 30, CAC 40, ეს ფრანგული და გერმანული ინდექსები 25%-მდე არიან გაზრდილები, ასე ძალიან კარგი ზრდაა ასეთი მსხვილი ინდექსებისთვის წლის მანძილზე. და ზოგადად სხვა ინდექსებსაც შევხედავთ, მაგრამ სანამ სხვა ინდექსებზე ვიტყვი, ერთ-ერთ სიტყვით ვიტყვი ფუნტი გამყარდა დოლართან მიმართებაში, ბოლო 7 თვის მაქსიმუმზეა გამყარებული ფუნტი და ამას აბრალებენ კონსერვატორების, ესე ვთქვათ, მოსაუბრე გამარჯვება საპარლამენტო არჩევნებში და ვიცით, ამ კვირის 5 შაბათს 12 დეკემბერს არის არჩევნები ბრიტანეთში და წინასწარი მონაცემებით, ყველა წინასწარი მონაცემებით კონსერვატორები იმარჯვებენ, შესაბამისად ფუნტი მყარდება დოლართან მიმართებაში და ესე ვთქვათ, ეკონომიკა ამას დადებითად კითხულობს. ზოგადად FTSE 100 და FTSE 250 შევხედოთ, FTSE 250 გასული კვირის მანძილზე ოდნავ გაიზარდა და ზოგადად წლის თვალსაზრისით გაზრდილია 19%-ზე ოდნავ მეტით და FTSE 100 გასულ კვირის მანძილზე შემცირდა 1%-ზე ოდნავ მეტით შემცირდა, სხვათა შორის საკმაოდ მაღალი შემცირება იყო კვირის თვალსაზრისით, თუმცა წლის მანძილზე გაზრდილია 7.5%-ზე მეტით. რაც შეეხება იაპონიის ბაზარზე, ასევე დავინახეთ Nikkei 225-ის და საკმაოდ კარგად, სადღაც 0.6%-ით გაიზარდა და წლის თვალსაზრისით 18%-მდეა გაზრდილი. ზოგადად თუ აღვნიშნოთ, იაპონიაში Shinzo Abe, ანუ იაპონიის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ იგი გეგმავს ფისკალური სტიმულუს პაკეტის განხორციელებას იაპონიის ეკონომიკაში, რაც წაახალისებს ეკონომიკას დაახლოებით 120 მილიარდ დოლარამდე ინვესტირება, ბიუჯეტი დახარჯავს იაპონიის ეკონომიკაში სხვადასხვა მიმართულებით, რომ მოახდინოს წახალისება და ამის შედეგად 2021 წელს შეელოდებიან დაახლოებით 1.4%-იან ზრდას იაპონიის ეკონომიკაში. ეს ინფორმაცია ინვესტორებმა კარგად წაიკითხეს და ბოლო 4 კვირაა სხვადასხვა სტატისტიკით
ჩანს, რომ ასე ვთქვათ, კაპიტალი შეედინება იაპონიის საფონდო ბაზარზე, სწორედაც აი ამ ნიუსის გამო. რაც შეეხება ჩინეთი თავისი ჩინეთშიც დავინახეთ ინდექსის და როგორც იქნა, იმიტომ რომ შანხაი კომპოზიტი ბოლო კვირას თუ არ შევხვიდათ, მთელი თვე მცირდებოდა, 4 კვირის მანძილზე მცირდებოდა, ხოლო გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა დაახლოებით 1.3% და შანხაი კომპოზიტი დაახლოებით 18-19% არის წლის მანძილზე გაზრდილი. ნუ მთავარი ყურადღება გადატანილია როგორ მოლაპარაკდებიან დეკემბრის მანძილზე ამერიკა და ჩინეთი და ორივე მხრიდან ბოლო გასული კვირის მეორე ნახევარში იყო დადებითი განცხადებები, რომ მოლაპარაკებები ასე ვთქვათ კარგად მიდის და ნახოთ როგორ გამოვითარდება მომავალნები. მთავარი ასე ვთქვათ ჩინეთის გამოვითარება მაგაზე დამოკიდებული და ასევე აღსანიშნავია ის, რომ ჩინეთის წარმოების მიმართულებით იყო საკმაოდ ნეგატიური ციფრები მთელი წლის მანძილზე თითქმის და ნოემბრის თვეში გამოვიდა კარგი ესე ვთქვათ მაჩვენებელი წარმოების ეკონომიკაში, მათი ესე ვთქვათ წარმოების აქტივობა გაცილებით კარგად გამოიყურება ვიდრე გასული თვეები, რამაც ასე ვთქვათ გააჩინა მოლოდინი, რომ შეიძლება ჩინეთის ეკონომიკაშიც გარკვეული დასტაბილურება დავინახოთ. რაც შეეხება განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, გასულ კვირას ოდნავ გაიზარდა განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი, წლის მანძილზე 8.7% არის გაზრდილი და ზოგადად უნდა აღვნიშნოთ, რომ მომავალ წელს ბევრი ანალიტიკოსი და ეკონომისტი იძახის, რომ შეიძლება მომავალი წელი სწორედაც განვითარებადი ეკონომიკების ინდექსები იყვნენ მთავარი პერფორმერები განსხვავებით წლევანდელი წლისა, როცა განვითარებული ეკონომიკების ინდექსებმა აჩვენეს ძალიან კაი შედეგები. მადლობა გოგა მელიქიძეს, მწყობრი ყოველთვის საინტერესო მონაყოლისთვის. სულ რამდენიმე წუთში BMG-ზე ნახავთ მასთან საუბრის ვიდეო ვერსიას და შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გადაავლოთ თვალი ანალიტიკას, რომელიც წამყვანი საინვესტიციო ბანკის ანალიტიკოსების და საქმე ინდილის ეთერში საპენსიო სისტემის აქტუალურ საკითხებზე ვისაუბრებთ გრანტ თორნტონის ბიზნეს პროცესების აუთსორსინგის განყოფილების ხელმძღვანელთან პაატა შურღაიასთან. დაგველოდეთ, დაგიბრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. საიდუმლო, რომელიც ბუნებამ შექმნა. აღმოვაჩინეთ თქვენთვის და შევქმნით სრულყოფილი ფორმა, სრულყოფილი გემო, სრულყოფილი შეგრძნება, ბარამბო, სრულყოფილი შოკოლადი. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 2-35-66-23. საქართველოს ბანკი წარმოგიდგენთ გადახდის სრულყოფილ სისტემას Apple Pay საქართველოში. დაამატაშენი ბარათები მობილ ბანკსა და Wallet-ის აპლიკაციაში და ისარგებლე Apple Pay-ის ყველა უპირატესობით. გადაიხადე მარტივად ყველგან და აღმოაჩინე შენთვის შექმნილი ახალი ციფრული შესაძლებლობები.
ამიერიდან შენი iPhone-ის სრულყოფილია. რადგან ყოველი გადახდა გახდა უფრო სწრაფი, კომფორტული და თანამედროვე. Apple Pay გადახდის სრულყოფილი სისტემა საქართველოს ბანკშია. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. Bosch-ის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. შეიძინეთ Jack Motors-ის სამგზავრო და სატვირთო ავტომობილები. Jack Sunray ისე მოგემსახურებათ, როგორც უფრო ძვირიანი ბრენდები. გარანტია 4 წელი. ნუ გადაიხდით ზედმეტს. Sena Auto 255 10 50. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინს საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. ჩაერთე Live Casino-ს ყველაზე გრანდიოზულ და სამმაგად მომგებიან გათამაშებაში. მოიგე წილი 1 მილიონი ლარიდან. შეასრულე მარტივი მისიები, დააგროვე ბილეთები და მოხვდი ერთი ქმედებით სამ გათამაშებაში. აღმოაჩინე მოგების ოქროს ფორმულა ევროპაბეტ. დიდი ფასდაკლება Subaru-ს ავტომობილებზე მხოლოდ Sena Auto-ში. საახალწლოდ შეიძინე ვესტელის გასხურა და მიიღე გარანტირებული საჩუქარი. ვესტელი გილოცავთ ახალ წელს. როდესაც პაციენტი კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის კლინიკაში, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივად. თუ კბილების მგრძნობელობას უყურადღებოდ დავტოვებთ, ეს უფრო დიდ პრობლემაში გადაიზრდება. ასეთ პაციენტებს მე აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი აუმჯობესებს ცხოვრების ხარისხს. ახალი წელი ყოველთვის გჩუქნით საჩუქრებს, ჯადოსნურ მომენტებსა და დღესასწაულს. შეიგრძენი სიხარული სანდორასთან ერთად. სანდორა, გისურვებთ ბედნიერ დღესასწაულებს. ფუ, არასასიამოვნო სუნი სააბაზანოში. ნესტი, ობი, საკანალიზაციო მილებიდან გამომავალი სუნი. პრობლემა მოგვარებულია. მადლობა Selpax. Selpac Deluxe Refresh-ის უნიკალური მოლეკულები ცნობენ არასასიამოვნო სუნს აერში და ანეიტრალებენ მას. სანაცვლოდ არასასიამოვნო სუნისა იფრქვევა გაზაფხულის ყვავილების საუცხოო სურნელი. დაიმშვიდობეთ არასასიამოვნო სუნს სააბაზანოში ახალი Selpac Deluxe Refresh-ის დამსახურებით. Renoxi. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. Renoxi. შეცვალე შენი სამყარო Renoxis ფერებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. საპენსიო სააგენტო უახლოეს მომავალში დიდი ალბათობით ხელმძღვანელს შეიცვლის. ვინ იქნება ლევან სურგულაძის შემცვლელი, ამას დრო გვიჩვენებს, თუმცა სააგენტოს ხელმძღვანელის ვინაობაზე მეტად კითხვა თავად მის მუშაობასთან დაკავშირებით არის აქტუალური. რამდენიმე თვეში საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს, რამდენად თავსებადია კონსტიტუციასთან დანაზოგის სავალდებულობა. სქემა, რომელიც თითქმის 1 წელია ძალაში შევიდა, არამხოლოდ დანაზოგების ან საბიუჯეტო სახსრების აქტიური ბიზნესიდან ამოღებას უკავშირდება, საპენსიო რეფორმის ბიზნესისათვის ტვირთზე უნდა ვისაუბროთ. სწორედ ახლა ჩვენ სტუმართან ერთად პატა შუღაია გარტენტონის პარტნიორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. როგორ უყურებთ ზოგადად სასიამოვნოა თქვენი მასმიზლობა. როგორ უყურებთ ზოგადად რეფორმის იმ მოდელს, რომელიც საბოლოო ჯამში დამკვიდრდა საქართველოში, დარჩნენ ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგეები, რომლებიც იმ დონეზე არიან, ასე ვთქვათ, პრინციპულები,
რომ საკონსტიტუციო სასამართლოშიც კი აპირებენ მასზე მსჯელობას. ეს მიღმა ყველაფრისა თვითონ მოდელთან დაკავშირებით თქვენი დამოკიდებულება ის რომ დავიწყეთ დაგროვება არის კარგი, ამაზე დავხდებით ყველა, მაგრამ რის პასად. თავარი სეივინგი ასე არ გაუფასოდეს. ოკეი, პირველ რიგში თქვა რესპექტივა რო გავაკეთოთ, ალტერნატივები რა მოდელებიც იყო მანამდე. მნიშვნელოვანი არის გავიხსენოთ, რომ ეკონომიკის სამინისტრომ ჩაატარა RIA და შესაბამისად ქვეყნის გარეთ მათ შორის განხილული იყო ის მოდელები, რომელიც არის წარმატებული, ის მოდელები, რომელიც არის წარუმატებელი. იყო დაახლოებით 3 ალტერნატივა შემოთავაზებული. პირველი ალტერნატივა, რომელიც არის ეს მოდელი, რომელიც ჩვენ გვაქვს ახლა 2+2+2, ნუ იდეაში ნეთი არის 1.6, 1.6 და შემდგომ 2. მეორე ალტერნატივა იყო, სადაც მონაწილეობდა მხოლოდ დასაქმებული და სახელმწიფო გამოდიოდა 4%-ით და აქაც იყო სავალდებულო მექანიზმი და მესამე ალტერნატივა იყო, სადაც ნებაყოფლობითი მექანიზმი. ნუ შესაბამისად გავლენის კუთხით, ასე ვთქვათ, გარემოს დაკავშირებით შეჭერდა პირველ ალტერნატივაზე აქცენტი და ჩემი აზრით და იმ მოდელები თქვათ მეცნიერულად თუ გავზომოთ, სადაც გვაქვს ქვეყნის გარეთ არის ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული მოდელი, სადაც მონაწილეობს დაქირავებული, დამსაქმებელი და შესაბამისად სახელმწიფო. ანუ ამ შემთხვევაში მოხდა იმ ალტერნატივის კომბინაცია, რომელიც გვაქვს ქვეყნის გარეთ. თუმცა არის შეფასება ძალიან ნეგატიური, ასე ამავე დროს პოზიტიური, მაგრამ რო ვიყოთ გულწრფელები და პროფესიულ შეფასება რო გავაკეთოთ, არ არის ძალიან ცუდი ალტერნატივა, თუმცა გადაჭარბებაც დიახ არსებული, თუმცა არ შეიძლება იმის კონცეს გადაჭარბებით, რომ ეს არის ყველაზე საუკეთესო ალტერნატივა. იმიტომ რომ საუკეთესო ალტერნატივაზე ალბათ მოგვეცემა საუბრის საშუალებაც, ალბათ იქნებოდა ის, რომ ეს ყოფილიყო უფრო ნებაყოფლობითი და მთავრობას ემუშავა წმინდა როგორც ეგრეთ წოდებული კონტრაქტის დონეზე, თუ იქნებოდა თქვენი დაინტერესება, ამ შემთხვევაში ჩაერთვებოდი, იმიტომ თუ გავზომავ სტატისტიკურად ჩვენ თავიდან დაახლოებით იყო 850,000 მონაწილე, 13% გავიდა დღის მონაცემებით და დაახლოებით 13% ჩემი აზრით, ალბათ ეს არის ყველა ისეთი ადამიანი, ვისაც უფლება ჰქონდა გასულიყო საპენსიო სააგენტოში. და ჩამოყალიბებული დამოკიდებულება. დიახ, და ვართ ახლა ის ხალხი დარჩენილი, ვისაც ასაკმა, ასე ვთქვათ, არ შეგვიწყო ხელი. და ამიტომაც ხართ საქმეში. დიახ. თუ ფაქტიურად ახსენეთ უკვე კიდევაც თქვენთვის ყველაზე მისაღები მოდელი რა იქნებოდა, რას ნიშნავს მაინც პროფესიონალი რესპონდენტი, რომ იცის, მაგრამ მე მაინტერესებს ამ დროს საუბრობ პროფესიონალი ეკონომისტები და ფინანსისტები ამ სტუდიაში. რას ნიშნავს, როცა 5 წლის უმაღლესი ლეგიტიმაციით დანიშნული სააგენტოს თავმჯდომარე 1 წლის თავზე ტოვებს პოსტს და ტოვებს მე ჩემს ვიტყვი, არ ვიცი ანა დამეთანხმება თუ არა, სრულიად გაურკვეველი და ბუნდოვანი ახსნით, რომელსაც უფრო მეტი ბუნდოვანება ახლავს თან, როცა ამ თემაზე კომენტარებს მთავრობის წარმომადგენლები აკეთებენ. იქონებს თუ არა ეს კიდევ მეტ გავლენას დამაზიანებელს თავად იმას. სისტემაზე რომელზეც ამბობს თავად რომ გამართულია. ხო, პრინციპში ვინც ვართ ბენეფიციარები ან მონაწილეები, ისედაც გვაქვს ნეგატიური დამოკიდებულება, თუმცა ლევანთან პირადი ურთიერთობაც მაქვს. ლევანი იყო ფაქტორი, აი პირადად თქვენთვის? ჩემი აზრით, აი თქვენ რო ეს კითხვა დაგისვათ, რომ რაღაც ჩემთვის ერთადერთი ფაქტორი იყო ლევან სურგულაძე. ეს ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება არის ამ მოდელის და თემის მიმართ, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაზე დგასენდობა. თქვენთვის ვერ ვიტყოდი, რომ ესეთი რაღაც ფიგურა იყო, რომელიც დიდ როლს ასრულებდა, იმიტომ რომ ჩემი შეფასებით თუნდაც დაინტერესება, რომ გავაკეთო თავიდან. აი რაღაც თქო ამბიცია გაქვთ რაღაცა შექმნათ, რატომ უნდა მიიღოთ მონაწილეობა? წარსულში გავიხსენოთ, იმიტომ რომ ბატონ ლევანის კარიერას რო შევხედოთ, ფინანსურადაც დაინტერესება ამ შემთხვევაში, მისი არ მგონია რომ ყოფილიყო, ან მეორე დაინტერესება, რომ თქვა გავლენა განეხორციელება საზოგადოებისთვის იმ კუთხით, რომ ეს რეფორმა ბოლომდე მიეყვანა, აღმოჩნდა რომ ესეც არ იყო მის დაინტერესება, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ 5 წლის ვადით ქონდა თავიდანვე ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ღია ტენდერი, რო აგორჩი ეს ადამიანი, თუმცა 1 წლის თავზე შეფასება მივიღეთ, რომ მის ინტერესი არ არის იქ მოღვაწეობა, მაგრამ მე ასე ვთქვათ ხაზგასმას გავაკეთებდი იმას დაკავშირებით, რომ აქ არის ვალდებულებებზე და პასუხისგებლობაზე თავის არიდება. გამომდინარე იქიდან რომ ალბათ მისი მხრიდან და ჩემი მხრიდანაც გავშედი იქნება და გამომდინარე იქიდან რომ ეს არის ძალიან დიდი ტვირთი, იმიტომ რომ დაახლოებით ამდენიმე წელში უკვე დაიწყებს იმპლემენტაცია. ეს არის ცოტა მან 1 წლის წინ. 1 წლის მისთვის ცნობილი იყო ეს, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ ალბათ ჩემი აზრით ეს იყო რომ თავიდან ის არ იყო მონდომებული დიდად მის შეფასებებში ალბათ
პროფესიულ ჭრილში, როდესაც ჩვენ ვაკეთებთ ანალიზს მაკროეკონომიკურ ფაქტორებზე, ეკონომიკურ ფაქტორებზე და ფინანსურ ფაქტორებზე, პროფესიული შეფასებებს არ ვისვენდით, უფრო ვისვენდით პოლიტიკურ შეფასებებს მისი მხრიდან. ლევან სურგულაძის დიახ. გამომდინარე იქიდან, რომ შეფასება არ შეიძლება ცალსახად იყოს პოზიტიური, უნდა იყოს ის ნაკლოვანებები ჩვენთვის ბენეფიცად მოწოდებული, ღიად ნაჩვენები, რაც პრობლემა შეიძლება მომავალში გქონდეს ეგრეთ წოდებულ როისთან დაკავშირებით, ანუ return on investment. კი ბატონო. გარდა ბენეფიციარებისთვის პოზიტივისა და ნეგატივისა, რაც შეიძლება რომელიმე რეფორმას და ამ შემთხვევაში საპენსიო რეფორმას თან სდევდეს. მნიშვნელოვანი ეს რეფორმა იმითაც იყო, რომ ბიზნესს შეეხო პირდაპირ, რომელიც შეიძლება პირდაპირ დაინტერესებული ამ დანაზოგების სადღაც გადარიცხვით ნამდვილად არ ყოფილიყო. ამან რა გავლენა იქონია წლის ბოლო არის ბიზნესის, თქვენ ბევრ კომპანიასთან გაქვთ შეხება, ამან რა გავლენა იქონია 2019 წელს ბიზნესების მუშაობაზე და ხარჯების განაწილებაზე, რომელიც მათ განკარგვაში იყო. კარგი შეკითხვაა, დიდი ყურადღება ექცევა ამ ნაწილს, ასე ვთქვათ. თუმცა მე ჩემი აზრით არ მგონია რომ ბიზნესი ძალიან დიდი ტვირთი ყოფილიყოს. იმიტომ რომ ადაპტირდა და ვისთანაც შეხება გვაქვს პრინციპში უმეტესად ბიზნესი იყო მოტივირებული იმაზე რომ ის ტვირთიც რომელიც დამქირავებას ჩამოჭრა თვითონ აიღო პასუხისმგებლობა უმეტესად ასე მოხდა ჩვენაც ქონდა შეხება თუმცა თუ გავაკეთებთ ალტერნატიულ დანახარჯებს ანუ სხვა შეაძლოება რომ ქონოდა ლოგიკური არის შეგვიძლია დანაკლისები გამოთვალოთ იმით რომ ამით ვისი გაკეთება შეგვიძლია მე ჩემი 2% რომელიც დამაგდა და პლუს იმ 2% რომელსაც დამქირავებელი ზედ დამემატებდა ხო ეს იქნებოდა ხელფასის გაზრდა ეს იქნებოდა სხვა კონტრიბუცია სხვა ინსენტივები რომელსაც ზოგადად თავაზობთ აქედან გამომდინარე ალტერნატივა უფრო ღირებული არის ვიდრე ის მოდელი რომელიც ახლა გვაქვს ანუ ასე ვთქვათ ხარჯი არ გაზრდილად თუმცა იმ ალტერნატივით უფრო მეტ რამეს შევქმნით როგორც დამქირავებელი ასე დასაქმებად ჩვენი საუბრის ბოლოს მინდა ესეთი თემა ვიკითხო. რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ვინ იქნება სააგენტოს პირველი პირი და რეალურად სად გადის ზღვარი მაშინ დობის ხარისხთან ამ თემასთან დაკავშირებით. სააგენტოს ასევე ყავს ბორდი, რომელიც საკმაოდ საინტერესო პიროვნებებით არის დაკომპლექტებული. შეხედულებები მასთან დაკავშირებით სხვადასხვა არის ბორდის წევრებთან მიმართებაში გულისხმობ. მაგრამ რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ამ შემთხვევაში გადაწყვეტილებების მიმღებებმა საიმისოთ რომ საპენსიო სააგენტოს მიმართ ნდობა არ დევალვირდეს მეტად. პირველ რიგში არ მგონია ვინმეს ქონოდა ასე ვთქვათ აღიარება იმ კუთხით რომ ბატონი ლევანი იყო სააგენტოს ან ვიღაც სხვა იქნება და მაგკუთხით და ის იქნება არის გარანტი აბსოლუტურად იმიტომ რომ ის წარმოდგენილი სქემა რომელიც არის აი წმინდა გარიგების კუთხით რო შევხედოთ თუ რაღაც პროდუქტი ჩვენ გვაინტერესებს ანუ ისე არის მოწოდებული თქვენთვის თქვენ ნებაყოფლობით ყიდულობთ ამას ინტერესდებით აქედან გამომდინარე ჩემი აზრით უნდა გაჩენილიყო ბაზარზე როგორც სხვა მოდელი არის მაგალითად ირლანდიაში ბევრი მოთამაშე იგივე ფონდების კუთხით და ძირითადად ეს ფინანსური ინსტიტუტი ან სადაზღვევო კომპანიები ან სამაგო სექტორი აკეთებს ამ სერვისს. აქედან გამომდინარე ჩვენ გვექნებოდა უკვე არჩევანის უფლება სად ვისთან დავზოგავდით ფულს. რაც შეეხება თვითონ საინვესტიციო პორტფელს ჩვენ დაახლოებით 5 თუ 6 თვის წინ მქონდა ინფორმაცია იმის შესახებ რომ ბორდი შეიკრიბა, ბორდზე ვერ დაგეთანხმებით რომ საინტერესო ფიგურა, ფიგურულად თუ ავიღებ შეიძლება იყოს, თუმცა ადამიანს რომელსაც შეიძლება არ ქონდეს ამბიცია იმის შესახებ თუ რა რეფორმა უნდა გაატაროს, რაში უნდა მიიღოს მონაწილეობა. ამავე დროს არ აქვთ ინფორმაცია ზოგადად ქვეყნის პროფილის შესახებ, იმიტომ რომ ასეთ ხალხთან გვაქვს საქმე თქვენი შეხედულებით. დიახ, ჩემი შეხედულებით, ეს ხალხი საქართველოში არ ცხოვრობს, შესაბამისად რაღაც სტატისტიკური მონაცემები მიდის მათთან ასე იღებენ გადაწყვეტილებებს. ეს ხალხი ვერ შექმნის ალბათ ზოგადად იმ ბენეფიტებს, რომელიც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ. ამიტომ უპრიანი იქნებოდა რომ ყოფილიყო ისეთი ხალხი არჩეული აქვს, ვისაც ექნებოდა ამბიცია, დაინტერესება მისი პირადი კარიერის მიზნები და ამავე დროს საზოგადოების ზეგავლენის კუთხით რო არჩეულიყო. ამავე დროს შეგახსენებთ რომ 5 თვის წინ იყო განცხადი გაკეთებული რომ საინვესტიციო პოლიტიკა უნდა შემოშავებულიყო. ჯერ აქვს დოკუმენტები. ეჟუკ არ არსებობს, შეიძლება რაღაც დრაფტი იყო მახსოვს, ერთგვარად დრაფტი უნდა დადებულიყო, თუ ეს დრაფტიც არ არსებობს. აქედან გამომდინარე, დაახლოებით 500 მილიონი ხო 9 მილიარდის აკუმულირებული, ამიტომ ეს თანხი ან ბუნებრივი ინფლაციას უძლებს მხოლოდ ამას. სხვას ვერაფერს. სხვას ვერაფერს შესაბამისად. იქეთ გააჩნია საპროცენტო განაკვეთები, როგორ ფორმაში იქნება წინაპირობები არ არის არანაირი, რაც პატამ ახლა თქვა, რომ რეალურად ის ნაბიჯები რომ აი ამ ყველა ჩამოთვლილ პუნქტთან დაკავშირებით თქვენთვის რია 1 წლის თავზე, ახლიდან რომ იყოს
რაზე ამბობ? რია რომ ჩაატარონ კიდე? პროექტის მუშაობას. თქვენთვის რა კითხვებზე პასუხის მომცემი იქნება? სალიათ ვინმეს რიასთან. არა, არის პარლამენტში ნუ ამ შემთხვევაში კაკი იყო ზოიძე, ვინც იყო დაინტერესებული, ნუ ისიც უკვე აღარ არის შესაბამისად დაინტერესებული ამ პროგრამით, თუმცა რიას განხორციელება უნდა მოხდეს დაინტერესებული მხარების მიერ ამ შემთხვევაში აი ესეთი რია ქონდა ჩვენ პირველი, რომელიც საჯარო იყო მე დაიმალა, თუმცა ვიღაც საზოგადოებრივ იყო ხელმისაწვდომი ნეგატიური შეფასებებით. მეორე რია განხორციელდა ეკონომიკის სამინისტროს მიერ, მესამე რია თუ განხორციელდა ეს არ უნდა იყოს არც პარლამენტის მიერ განხორციელებული, არც ეკონომიკის სამინისტროს უნდა განხორციელოს დამოუკიდებლმა შესაბამისად კვლევარებმა. თუ გვინდა ჩვენ დავინახოთ რა შედეგზე გავალთ. ატაშულაია გრანტ თორტონის პარტნიორი სტუმრობდა საქმიანი დილის 10 ნოემბრის 10 დეკემბრის გადაცემა დღეს დილიდან რუის ნახევარზე 10 ნოემბერი იქაც ჩავიძე. 10 დეკემბრის გადაცემას მადლობა მასტუმრობისთვის. ხშირად შევხვდებით მას ჩვენთან ეთერში, საინტერესო საუბარი შედგა. ეხლა კიდევ ერთი თემა, რომელსაც ილონგურაშვილი უნდა შემოგვერდეს. ბიაშ უკვე 1 წელია, რაც ქართული და იტალიელი პარტნიორების მიერ დაარსდა და ფუნქციონირებს საქართველოს ყავის აკადემია. მიზანი იყო ყავის ინდუსტრიის ინოვაციების დანერგვა საქართველოს ბაზარზე. ამჟამად კი ყავის აკადემიის შესაძლებელია როგორც პროფესიული განათლების მიღება, მსოფლიო ყავის ასოციაციის სასწავლო პროგრამის მიხედვით, ასე სხვა ძალიან საინტერესო დეტალები, რომელზეც უკვე ნინი გვეტყვის ახლა პირდაპირ ეთერში კოფისტას რუსთაველის ქსელიდან გვერდება. რა თქმა უნდა, გემრიელი ყავით ხელში. ნინი, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც, ისეთი გემრიელი ყავა რო დილიდან ცხადია უარი ვერ თქვი. აი რაც შეეხება უკვე ყავის აკადემიას, რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, სწორად აღნიშნე რომ 1 წელი არის რაც საქართველოში არსებობს და ამ 1 წლის განმავლობაში ჰორეკას სფეროს წარმომადგენლებს საშუალება ჰქონდათ რომ პროფესიონალებისგან ის სიახლეები გაეგოთ, რაც მსოფლიო მასშტაბით ყველა ქვეყანაში ინერგება ყავის მომზადების მიმართულებით და ის ინოვაცია, რაც ახალ მეთოდებს მოიცავს. ნათია კებაძეს მივუახლოვდი, რომელიც ჩვენი გზამკვლევი იქნება, ესე რომ ვთქვათ, ყავის აკადემიაში, ბიზნესის განვითარების მენეჯერი არის ყავის აკადემიის ნათია და დილამშვიდობისა, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად და გაგვანათლეთ ყავის აკადემიის აი ამ ინოვაციურ მეთოდებში, რომელიც დაინერგა მსოფლიო მასშტაბით და თქვენ ცხადია ქართულებს თავაზობთ აი ამ ახალ და სიახლეებს, რაც ამ მიმართულებით არის მსოფლიო მასშტაბით. გამარჯობა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ყავის აკადემიაში ნებისმიერ მომსვლელს შეუძლია მიიღოს სრული ტექნიკური აღჭურვილობა თავისი პროექტისთვის, იქნება ეს სასტუმრო, კაფე-ბარი თუ უბრალოდ კოფი-შოპი. ვართ ნუოვო სიმონელის ოფიციალური წარმომადგენლები საქართველოში, ეს არის იტალიური ბრენდი, რომელიც მსოფლიო სამეულშია პირველში ყავის აპარატის მწარმოებელთა შორის. გვაქვს ძალიან დიდი არჩევანი, როგორც სასტუმროებისთვის, მაგალითად ეს პრონტო-ბარი, რომელიც არის სრულიად ავტომატიზირებული და არ საჭიროებს დამატებით არც ბარისტას, არც საფქვავს, ანუ 3 ერთში არის და ძალიან მარტივია მოსახმარი. გვაქვს ასევე ტრადიციული ყავის აპარატები და საფქვავები, როგორც დიდი მასშტაბის, ანუ დიდი დატვირთვის მქონე ობიექტებისთვის, ასე მცირე და საშუალოსთვის და გვაქვს რა თქმა უნდა სახლის გადაწყვეტილებებიც, ვისაც უყვარს რომ სახლში მოიმზადოს თავისთვის გემრიელი და მაღალი დონის ყავა, შეუძლია ჩვენთან იყოს ეს გადაწყვეტილება. ნათია, რაც შეეხება იმ ინოვაციურ მეთოდებს, რომელიც ყავის აკადემიაში არის დანერგილი და თქვენ აი აქ მოსულ საზოგადოებას, ჰორეკას სფეროს წარმომადგენლებს, რომელიც ინტერესდებიან ამ სფეროთი, აწვდით ამ ინფორმაციას. რას ნიშნავს ინოვაციური მეთოდით ყავის მომზადება? მე ხლა ინოვაციური მეთოდით ყავით მომზადებულ ყავას ვსვამ? დიახ, თქვენ ძალიან ანუ ასვამთ V60-ის დიახ, მე მომზადებულ ყავას. მოკლედ, ჩვენთან გვაქვს კურსები, როგორც ანუ პროფესიონალური ბარისტების სერტიფიცირებული კურსები, შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენთან ანუ ახალი პროფესია და გახდეთ ბარისტა. ასევე გვაქვს ერთდღიანი მასტერკლასები და სამოყვარულო კურსებიც. მინდა აღვნიშნო, რომ არის სრულიად შედგენილი SCAS სასწავლო პროგრამის მიხედვით და მოიცავს როგორც თეორიულ, ასევე პრაქტიკულ სწავლებას. ეს არის ყავის მომზადების თანამედროვე მეთოდები, რომლებიც ამჟამად ძალიან აქტუალური და ტრენდულია. შესაბამისად მოთხოვნადიც არის, ასევე შეგიძლიათ შეისწავლოთ ჩვენთან latte art-ით, როგორც ცალკე ისე რა თქმა უნდა ბარისტებსაც ვასწავლით სრულ კურსში.
ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ახლა ეს არტი, რომელსაც ქმნიან გოგოები. კარგი. აბა ედო გამოყვევი შენს და ასევე ნათიაც გვეტყვის თუ როგორ იხატება გულებს, ცხოველებს და ასე შემდეგ რომ ხატავენ, ხო? მოთხოვნადია ესეც ცალკე ლატი არტის კურსები, რძის მეშვეობით იხატება ესე გულები, ფოთლები და ასე შემდეგ. მოდი ვნახოთ, ჩავხედოთ. ეხლა რას ხატავენ გოგოები? მე მგონი გულს. აი როგორი გული. სიყვარულით ყავის აკადემია. ძალიან დიდი მადლობა ნათია. კიდევ რაიმე ინფორმაციას ხო ვარ დავამატებთ მაყურებელი რომ უფრო მეტად ინფორმირებული იყოს ყავის აკადემიის შესახებ? ამჟამად გვაქვს საახალწლო ფასდაკლება, მინდა აღვნიშნო, ტრადიციულ ყავის აპარატებზე გვაქვს 5%-იანი ფასდათმობა, ხოლო სახლის გადაწყვეტილებებზე 20-იანი, ხოლო ვისაც სურს რომ შეისწავლოს ჩვენთან ყველაფერი ყავის შესახებ, გახდეს პროფესიონალი ბარისტა და ასე შემდეგ, მიიღებთ 30%-იანი ფასდაკლებას. ეს რაც შეეხება წინა საახალწლო ფასდაკლებას. ძალიან დიდი მადლობა ნათია, შენ შეგიძლია წარმოდგენა გქონდეს BMG-ს გუნდის წევრები დღეში რამდენი ტონობით ყავას სვამთ, აი დაახლოებით პროცენტულად შეგიძლია გითხრათ. სავარაუდოდ იმდენს რამდენსაც ჩვენ შეგვიძლია თამამად შეგვიძლია ვთქვათ რომ ალბათ ადგილობრივი წარმოების დაახლოებით 70%-ს ყოველდღურად მივირთეთ, იმპორტირებას ალბათ საშუალოდ 40%-ს, იმიტომ რომ ნუ აი n რაოდენობით ყავას ვსვამთ და ძალიან დიდი მადლობა ამ ინფორმაციისთვის და მე BMG-ს გუნდს შევუერთდები, აუცილებლად ვეტყვი რომ ინოვაციურ მეთოდებს ჩვენც მივუყვეთ, ხო, რასაც კი ბატონო, ერთდღიანი მასტერკლასის მეშვეობით შეგიძლიათ შეისწავლოთ ეს თანამედროვე ყავის მომზადების ტექნოლოგიები, ასე ვთქვათ და სახლში თუ გექნებათ ეს დანადგარები, აუცილებლად შეძლებთ რომ მოიმზადოთ ესეთი გემრიელი არომატული ყავა. აუცილებლად გავითვალისწინებთ. მადლობა ნათია ქებაძე იყო ჩვენთან ერთად, ყავის აკადემიის ბიზნეს განვითარების მენეჯერი. ჩვენ სხვა სიახლეებს ყავის აკადემიის და კოფის და შესახებ აუცილებლად მივაწვით მაყურებელს, ასე რომ მე გემშვიდობებით და იმედია აუცილებლად გასწავლით ინოვაციურ ყავის მეთოდებს, რომელიც აი ყავის აკადემიაში მეც ასე თუ ისე შემასწავლეს. ნინი, ერთდღიანი ტრენინგი მინდა გაიარო და მე რა თქმა უნდა გამოვცადოთ BMG-ში ეს შენი უნარები, რომელსაც მა დაითვისებ. მადლობა ამ არაჩვეულებრივი ჩართვისათვის და ყავის სურნელი საქმიანი დღის ეთერამდე მოტანისათვის. გემრიელი ყავით იწყება წარმატებული საქმიანი დღე და რა თქმა უნდა საქმიან დილასთან ერთად, რომელიც რამდენიმე წუთში უკვე ბექა ბაციკაძესთან ერთად გაგრძელდება. დღეს დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელს უმასპინძლობთ. ეკა ციმაკურიძესთან ერთად საკანონმდებლო ორგანოს მიმდინარე კვირის მთავარ თემაზე მოსამართლეების უვადოდ გამწესების პროცესზე და პროცედურებზე ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში დაგველოდეთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. ბეთლაებზე ყველაზე მასშტაბური გათამაშება 5 ხუთში დაიწყო. დააგროვე და გადაანაწილე ბილეთები $5 შენი სურვილის მიხედვით და ყოველ კვირას მოიგე 5 ავტომობილიდან ერთ-ერთი. აბა, მოგწევ 4.5-ი. არ ვიცი. კაია? იცი როგორია? ან უფრო ზუსტად. თან ძალიან ბევრი პაკეტი აქვს. აი კონკრეტ რაც გადავედი იმის მერე შენიც უნდა ნახო. Silknet-ის ყველაზე სწრაფი 4.5G მობილური ინტერნეტი მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს უნდა გამოცადო. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 iPhone, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია 1000-ობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66.
კრაფტ კოლექციის ახალი მენიუ თუ შეიძლება. განსაკუთრებული პროფესიონალიზმით შესრულებული თქვენი შეკვეთა. Bacon Deluxe 100%-ით ნატურალური საქონლის ან ქათმის ხორცი. უგემრიელესი ბოსტნეული, შეხამებული მდოგვის соუსთან და ბეკონთან. ყოველ ჯერზე განუმეორებელი გემო, მხოლოდ ლიმიტირებული დროით. მზადა. მოასწარი და დააგემოვნე ახალი Bacon Deluxe კრაფტ კოლექციიდან. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo-G. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. დედა ამბობდა, ერთხელ მაინც მინდა ისე როგორც ფილმებშიო. ჩვენ ყველას გვიყვარს ერთმანეთი. უბრალოდ ზოგჯერ გვავიწყდება გაზიარება. მაიონეზის სლობოდა, ცოცხალი საკვები მთელი ოჯახისთვის. შეიძინე ტივოლი და მიიღე საჩუქარი ელექტროსკუტერი. ითამაშე განახლებული სპორტი ევროპაბეტზე და მოიგე 2019 წლის Mercedes G-კლასი. თუგი ეჩქარება მაინც შვიდათ იცვი თურმე უფრთხილდები კარგოს თუ იცავ, ალდაგი გასაჩუქრებს. 30%-ამდე ფასდაკლება მაღალქულიან ძღოლებს ავტოდაზღვევაზე. შედი თუ იცავ ჯიზე და მიიღე შენი დამსახურებული ჯილდო ალდაგისგან. თუ იცავ, მეც იმსახურებ. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. ქართველებს გვიყვარს ყველი. სანებომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური. მსოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან. უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. 15 დეკემბრის ჩათვლით კვირის აქცია სუფთა სახლში. გარნიე, თმის აღებავი 4 ლარი და 95 თეთრი. პარადონტაქსი 6 ლარი და 50 თეთრი. მიიღეთ 15%-ამდე ფასდაკლება სანოს სრულ ასორტიმენტზე. სუფთა სახლი გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ეს ბილეთს უკარო ვიყიდე. ხო, ვიყიდე. მერე ნომრები რო ჩავწერეში. ჩავწერ დამარასვის. ახლა მილიონ უკას რომ მივიღებ. რას გავაკეთებ და კიდე ვიყიდი ბილეთებს. ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. აჭარაში FDI 2019 წლის 9 თვის მონაცემებით 43%-ით გაიზარდა, 2018 წელს FDI საერთო მოცულობა $78 მილიონ 800,000 დოლარში ადგენდა, ხოლო 2019 წლის 9 თვის მონაცემებით უცხოურ ინვესტიციამ $112 მილიონ 600,000 დოლარი შეადგინა. თბილისში საახალწლო ღონისძიებების ჩატარებისთვის 2 მილიონ ლარამდეა გათვალისწინებული, ამ მიზნით გამარტივებული შესყიდვა უკვე გამოცხადდა. ღონისძიებები 20 დღის განმავლობაში 2019 წლის 25 დეკემბრიდან 2020 წლის 13 იანვრის ჩათვლით გაიმართება. კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე ირაკლი ლექვინაძე ფარმაციის სფეროს რეგულირების საკითხებზე მონიტორინგის შუალედურ შედეგებზე შეხვედრის გამართვას დღეს გეგმავს.
მიმდინარე წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოს აეროპორტებში ჯამში 4,817,963 მგზავრი შემოვიდა, რაც 4%-ით მეტი 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში დაფიქსირებულ მაჩვენებელზე. საქართველოს ცემენტის ასოციაციის მიერ ჩატარებული მერვე ფარული ტესტირების შედეგებით ადგილობრივი ცემენტის მწარმოებლები კომპანიების გარკვეულმა ნაწილმა 2019 წლის ივლისის ტესტირების შემდეგ პროდუქციის ხარისხი გააუარესა. პასუხისმგებლიანი თამაში ევროპაბეტის ახალი პროექტია, რომელიც სათამაშო ბიზნესის მიზნებისა და საზოგადოებრივი ინტერესების ჰარმონიაში მოყვანას ისახავს მიზნად. კომპანია სარეკლამო სტრატეგიას ცვლის და საკომუნიკაციო არხებზე თვითრეგულაციით დაზოგილი მთლიანი ბიუჯეტი საზოგადოებისა და გარემოს განვითარების პროექტებს მოხმარდება. ამ მიზნით 2020 წლის განმავლობაში ევროპაბეტი 2,2 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავს. პროკრედიტ ბანკსა და არასამთავრობო ორგანიზაციამ სენშორის ერთწლიანი თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ხელმოწერილი დოკუმენტის თანახმად მხარეები მზადყოფნას გამოთქვამენ ერთობლივი ძალისხმევით ხელი შეუწყონ ქვეყანაში ნარჩენების სექტორის განვითარებას. რესტორნების ქსელმა მაკდონალდსმა ახალი ონლაინ მაღაზია გახსნა, სადაც საკუთარ ბრენდირებულ ტანსაცმელს ყიდის. ჯერ ონლაინ მაღაზია მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მასშტაბით მუშაობს. ფილმშვიდობის გუშინ ფერმერთა ასოციაციის ინიციატივით ახალი სექტორული უნარების ორგანიზაცია დაფუძნდა, რომლის მიზანიც აგრარულ სფეროში განათლების განვითარების ხელშეწყობა. ორგანიზაცია სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების პროექტის ფარგლებში შეიქმნა, რომელიც შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის სააგენტოს, გაეროს განვითარების პროგრამის და საქართველოს განათლების სამინისტროს ერთობლივი ძალისხმევით ხორციელდება. იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს აგრარულ სფეროშია და რომლის მოგვარებაზე სექტორული უნარების ორგანიზაცია იზრუნებს, ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. განათლება ის ერთ-ერთი გამოწვევაა, რომელიც დღეს ფერმერული საქმიანობის განვითარებას აფერხებს. ამ პრობლემაზე უკვე წლებია საუბრობენ ამ დარგის სპეციალისტები. ამ გამოწვევის საპასუხოდ კი ფერმერთა ასოციაციის ინიციატივით სექტორული უნარების ორგანიზაცია შეიქმნა, რომელიც აგრარულ სფეროში განათლების განვითარებას შეუწყობს ხელს. დღევანდელ დღეს სექტორში გამოწვევა არის ყველაზე დიდი განათლება, მათ შორის მოკლევადიანი ტრეინინგები და მათ შორის გადამზადებული კვალიფიციური კადრი და ვფიქრობთ, რომ ეს სექტორული ორგანიზაცია სწორედ ამას მოემსახურება, რომ ბაზარზე რა მოთხოვნაც არის, შესაბამისად უკვე დაეხმაროს კერძო სექტორს და სახელმწიფოს იმ კურიკულუმების მომზადებაში, რომელიც რეალურად ჭირდება დღეს ბიზნესს და შემდეგ უკვე მიაწოდოს გადამზადებული კვალიფიციური კადრი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ გადმოგოქვს საუკეთესო პრაქტიკა შვეიცარიიდან. შვეიცარიაში მსგავსი ორგანიზაცია არსებობს და ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, წარმატებები აქვს ამ კუთხით და ვფიქრობთ, რომ ეს საუკეთესო პრაქტიკა გადმოვიტანოთ და დავაფუძნოთ ეს ორგანიზაცია, სადაც, ესე ვთქვათ, ყველა სექტორული ასოციაცია სოფლის მეურნეობის მიმართულებით იქნება ჩართული. სოფლის მეურნეობის სფეროში კადრების დეფიციტი, აგრარული პროფესიისადმი ახალგაზრდების ნაკლები ინტერესი და ასევე პროფესიული ხარისხის გაუმჯობესების საჭიროება. ეს ის ძირითადი გამოწვევებია, რომელსაც დღეს აგრარულ სფეროში მომუშავე ბიზნესები ხვდებიან. ორგანიზაციის საქმიანობის პროცესში ფერმერთა ასოციაციასთან ერთად აქტიურად იქნება ჩართული განათლების სამინისტროც. პროფესიული განათლების რეფორმის ამ ეტაპზე კერძო სექტორის როლის გაძლიერება განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს. აქამდეც არსებობდა ძალიან კარგი პრეცედენტები კერძო სექტორთან თანამშრომლობის, თუმცა დღევანდელი ღონისძიება კიდევ სხვა დღევანდელ ღონისძიებას და ამ ინიციატივას კიდევ სხვა ეტაპზე გადაჰყავს თანამშრომლობა, ვინაიდან საქმე გვაქვს ქოლგა ორგანიზაციის შექმნაზე, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ დარგის, სოფლის მეურნეობის დარგის, სხვადასხვა ორგანიზაციები, ასოციაციები, რაც სრულიად ახალი რეალობაა ჩვენს სივრცეში. სექტორული უნარების ორგანიზაცია პროექტ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების ფარგლებში შეიქმნა, რომელიც შვეიცარიის განვითარების და თანამშრომლობის სააგენტოს, ასევე გაეროს განვითარების პროგრამისა და საქართველოს განათლების სამინისტროს ერთობლივი მუშაობით ხორციელდება. პროექტს კი კოორდინაციას ფერმერთა ასოციაცია უწევს. ეს არის გამორჩეული დარგი, სადაც პროფესიული განათლება უნდა იყოს შედარებით განსხვავებული, საჭიროს განსხვავებულ მიდგომებს და შესაბამისად გაეროს განვითარების პროგრამა თავის პარტნიორებთან, საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან ერთად ახორციელებს იმ ღონისძიების იმ ქმედებებს, რომელიც მომავალში ხელშეუწყობს უფრო კონკურენტუნარიანი პროფესიული განათლების დანერგვას ამ დარგში, რაც საბოლოო ჯამში დარგის კონკურენტუნარიანობასაც შეუწყობს ხელს მასში დასაქმებულების და ასევე ეკონომიკური აქტორების, ანუ ფერმერების და ასევე დამსაქმებლების ინტერესებს.
პროექტის სამუშაოზე დაფუძნებული სწავლება 2016 წლიდან ხორციელდება და მიზნად ისახავს პროფესიული განათლების სისტემის განვითარების ხელშეწყობას, ასევე სოფლად მცხოვრები მოსახლეობის შესაძლებლობების ამაღლებას და ამავე სექტორში სამუშაო ძალის განვითარებას. პროექტის ჯამური ბიუჯეტი 6 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მოусმინა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ ნომინირებულ 20 კანდიდატს. ეს ამბავი იცით და ბევრი ჩვენგანი ამ საჯარო მოსმენებსაც ადევნებდა თვალს და ყურს. კაი ნერვები ქონია. ხვალკი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ფარგლებში კენჭი უნდა უყარონ კანდიდატების შესახებ მომზადებულ დასკვნას, რომლითაც დადებითად ან უარყოფითად შეფასდებიან მოსმენელი კანდიდატები. რა დარღვევები ახლდა პროცესთან, როგორი იყო და არის დამკვირვებელთა შეფასებები, ეკაც იმაკურიძე დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი გაგვარკვევს ამ საკითხებში. ეკა დილომშვიდობის მოგესალმებით. პირველ რიგში სანამ ასე ვთქვათ კენჭის ყრა იქნება დასკვნისა პროცესი საერთო ჯამში რომ შევაფასოთ, მართლაც ბევრი უსმენდა ამ პროცესს, მისი საჯაროობა, ვთქვათ, იყო ერთადერთი რამ, რაც დადებითად შეფასდა დამკვირვებლების მხრიდან, რაც უკვე ვიცით, რა იყო პროცესში, ვთქვათ, პროცედურული დარღვევების და ხარვეზების მიმართულებით. პირველ რიგში იმით დავიწყებ, რომ მეც და ჩემი კოლეგებიც და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი იმისთვის, რომ უფრო თვალსაჩინოდ გავაგებინოთ ხელისუფლებას, რომ ეს არ არიან ის ადამიანები, ვინც იმსახურებენ უვადოდ უზენაეს სასამართლოს მოსამართლის პოზიციაზე დანიშნოს, დავდგებით იქ, სადაც იქნება დაუშვათ პროტესტი ან შეკრების კანონიერი ფორმები, გამოხატვის ასე გამოხატავთ ჩვენს პოზიციას. და ვფიქრობ, რომ ყველამ ეს არის ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანი საკითხი, ალბათ ამაზე დიდი მნიშვნელობის საკითხი დღეს საქართველოში არც განიხილება და ისინი იმ ადამიანებმაც, ვისაც ქონია შეხება ან ახლა აქვს შეხება უშუალოდ სასამართლოსთან, ან არა აქვს ასეთი შეხება და შეიძლება ფიქრობდეს, რომ მას ეს პრობლემა არ ეხება, რა თქმა უნდა, სასამართლოს დამოუკიდებლობა ახდენს გავლენას ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროზე, დემოკრატიულ განვითარებაზე, ეკონომიკის განვითარებაზე და ამიტომ ყველა უნდა დავდგეთ ამ პროცესის სადარაჯოზე. რამდენიმე მნიშვნელოვანი ხარვეზი გამოიკვეთა, რაც საბოლოო ჯამში აისახა შედეგში, ანუ ის 20 ადამიანი, ვინც დასახელდა ფაქტიურად დასახელდა მნიშვნელოვანი პროცედურული დარღვევებით ერთის მხრივ და მეორე თავად შინაარსობრივადაც ეს ადამიანები ვერ ახერხებენ იმის დემონსტრირებას, რომ ის ორი ძირითადი კრიტერიუმი, რაც არსებობს მსოფლიო, ასე ვთქვათ, განვითარებული ქვეყნების შეთანხმებული არიან, რომ მოსამართლე როგორი ადამიანი უნდა იყოს პროფესიონალი და უნდა იყოს კეთილსინდისიერი. ამ ორ კრიტერიუმს ვერ აკმაყოფილებენ. პროცედურულ დარღვევებს რაც შეეხება იყო სერიოზული ხარვეზები იუსტიციის საბჭოში განხილვის ეტაპზე, როდესაც იყო აშკარა ინტერესა კონფლიქტის შემთხვევები, ნათესაური, ასე ვთქვათ, ნათესავები მონაწილეობდნენ კონკურსში იუსტიციის საბჭოს წევრებისა, რომლებიც აფასებდნენ შემდეგ ამ საკუთარ ნათესავებს. იყო პრობლემა, რომ მაგალითად იუსტიციის საბჭოს მდივანი, რომელიც პასუხისმგებელია კანდიდატების შესახებ ინფორმაციის მოძიებაზე და ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს იმისთვის, თუ რა მოხდება, ასე ვთქვათ, შეფასების არეალ კონკურსის ფარგლებში თავად იყო კონკურსანტი და ესეც ძალიან უარყოფითად შეფასდა. ასევე იყო ფორმალურ მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდნენ ადამიანები დიპლომებთან დაკავშირებით, მაგალითად, რომ არ უდასტურდებოდათ, რომ მათ აქვთ მაგისტრის აკადემიური ხარისხი და ამ ადამიანებმა საბჭოშიც გაიარეს ფორმალური ეტაპის შემდეგ პარლამენტშიც მოხვდნენ საჯარო მოსმენის ეტაპზე. ეს ხარვეზები არაერთი დამკვირვებლის მიერ იქნა შეფასებული და მათ შორის ისეთია ავტორიტეტული და სანდო დამკვირვებლების მიერ, როგორც არის ეუთოს, ოდირის ოფისი მაგალითად, სახალხო დამცველის ანგარიში მიეძღვნა ამას სპეციალური. ამიტომ პროცედურული თვალსაზრისით ეს არის ერთი მიზეზი, რის გამოც ეს ადამიანები არ უნდა იქნენ დანიშნული ამ მნიშვნელოვან პოზიციაზე. პროცესში, რომელიც ასე ვთქვათ, უკვე ჩავლილია, ეს დარღვევები, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, იყო და დარჩა დარღვევებად, ახლა არის საქმე კენჭის ყრაზე საკითხის, უბრალოდ დასკვნის, რომელიც ან დადებითად, ან უარყოფითად შეფასდება. აი ეს პროცესი თუ არსებობს, ხვალ უნდა გაიმართოს, ხო? შესაძლებელია თუ არა, ამ პროცესის გადავადებაც, ანუ პროცედურულად როგორ არის ეს საპარლამენტო ცხოვრებაში. ხვალ კომიტეტმა უნდა გააკეთოს დასკვნა,
ვიღაცებს ალბათ შეაფასებს დადებითად, ვიღაცებს უარყოფითად, მაგრამ აქ მთავარი და პრინციპული საკითხი არის, რომ უნდა გაითვალისწინონ არა მხოლოდ ის გასაუბრებაზე, რამდენად ახერხებდა კანდიდატი იმის დემონსტრირებას, რომ ის არის პროფესიონალი ან კეთილსინდისიერი, არამედ ის პროცედურული დარღვევები და ის უარყოფითი შეფასებები, რაც გაკეთდა. EUTOS ოფისმა მაგალითად თქვა პირდაპირ, რომ პარლამენტის როლი ამ პროცესში რა უნდა იყოს, მან უნდა უზრუნველყოს იმ ხარვეზების აღმოფხვრა, რაც პროცესში დაფიქსირდა. ერთადერთი გზა, რითიც შეიძლება ეს ხარვეზები აღმოიფხვრას, არის ის, რომ არ მისცენ, არ დაუჭირონ მხარი ამ კანდიდატებს, იმიტომ რომ პროცედურული დარღვევები, შინაარსობრივი დარღვევები პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ არ გვაქვს სახეზე დამსახურების პრინციპით ადამიანების შერჩევა. მნიშვნელოვანი რაც ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ერთი წლის წინ დაიწყო რეალურად ხო ეს პროცესი გვახსოვს ყველას, რომ პირველად რომ ჩავარდა 10 კაციანი სია, შემდეგ დაიწყო პარლამენტმა პროცედურებზე მუშაობა და შემდეგ შევიდა კანონში ცვლილებები, რომლის მიხედვითაც უნდა მომხდარიყო ამ ადამიანების შერჩევა. მაგრამ და მთავარი, ასე ვთქვათ, სიახლე იყო ის, რომ შესაძლებლობა მისცემოდათ გარეშე პირებს, სხვა, ასე ვთქვათ, პროფესიის სხვა წარმომადგენლებს, იურისტებს, ადვოკატებს, სხვა სფეროებში დასაქმებულებს, რომ მიეღოთ ამ კონკურსში მონაწილეობა. ჯერ ერთი თავისთავად ესეთ, ასე ვთქვათ, პრობლემურ კონკურსში ალბათ ბევრმა არ მიიღო მონაწილეობა, მაგრამ ვინც მიიღო, უნდა ვთქვათ, რომ პრაქტიკულად არც ერთი ადამიანი გარეშე პირი, რომელსაც რაიმე შემხებლობა არ ქონია ან სასამართლო სისტემასთან, იყო ყოფილი ან მოქმედი მოსამართლე, ან იუსტიციის საბჭოსთან, არ მოხვდა ამ კონკურსში, რაც სერიოზული პრობლემა არის. ამას ემსახურებოდა ეს საკანონმდებლო ცვლილებები, მაგრამ არ განხორციელდა. ეს მიუთითებს იმაზე, რომ პრაქტიკულად შერჩეული არიან, ნომინირებული არიან იუსტიციის საბჭოს მიერ, მხოლოდ ის კანდიდატები, ვისაც ისინი ენდობოდნენ. ეს არ არის დამსახურების ნიშნით შერჩევა. ნომინირებაც ამ თავიდანვე ასე ვთქვათ იყო ჩაფიქრება. საინტერესო იყო მაგალითად თქვენს ასე ვთქვათ ანგარიში გადმოგზავნ ინფორმაციაში, რომ პროკურატურის შუამდგომლობების დაკმაყოფილების 100%-ია ზოგიერთ შემთხვევაში და გამართლებელი განაჩენ 0% და ბევრი კითხვა ისმის სწორედ აქედან გამომდინარეც ამ კანდიდატების მიმართ, რომლებიც არიან და ამ პროცესში ვთქვათ დამოუკიდებელი სასამართლოს საკითხის საუბრისას არგუმენტები ფაქტიურად მათ შორის ვთქვათ სამთავრობო უმრავლესობასაც აქვს გამოლეულ და მილეულ რეჟიმშია. რა მოგცა პროცესის საჯაროობამ? ხო, ეს პრობლემები, რაც წარსულში ფიქსირდებოდა, რომ ფაქტიურად სასამართლო იყო, ასე ვთქვათ, ნოტარიუსი პროკურატურის სისტემისთვის, ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი არგუმენტი, რომ დღეს ვინც არიან შერჩეული პრაქტიკულად თითქმის ყველა იშვიათი გამონაკლისის გარდა არიან ის მოსამართლეები, რომლებიც შებოჭილი არიან საკუთარი წარსული არასამართლიანი გადაწყვეტილებებით. ამის გაგრძელებას ჩვენ დღესაც ვხედავთ. წარსულშიც იყო წინა ხელისუფლების დროს პრობლემა, რომ მაგალითად შეკრებების დროს, რაზეც თუნდაც წინა გადაცემაშიც ვსაუბრობდით, რომ მოსამართლეები სათანადოდ არ აფასებენ დაკავების კანონიერებას, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციულ პასუხისგებაში მიცემას და ასე შემდეგ. ეს პრობლემები წინა პერიოდებშიც ფიქსირდებოდა, ეს ის მოსამართლეები არიან, ვინც ასეთ გადაწყვეტილებებს იღებდნენ და დღეს ისევ არიან ამ სიაში. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ეს ადამიანები არიან შებოჭილი საკუთარი წარსული არასამართლიანი გადაწყვეტილებებით, ისინი სწორედ ამის გამო საჯარო გასაუბრებებმა აჩვენა, რომ ისინი თავისუფლად უბრალოდ ვერ საუბრობენ ვერც წარსულზე და ვერც აწმყოზე, იმიტომ რომ წარსული რომ უარყოფითად შეაფასონ, მაშინ გაუჭირდებათ იმის მტკიცება, რომ აწმყოში მათ შესწევთ უნარი, დამოუკიდებლები იყვნენ და მიუკერძოებლად მიიღონ გადაწყვეტილებები, ან დიახ, მომავალში ამას უზრუნველყოფენ. სწორედ ამიტომ ეს კიდე პროცედურასთან ერთად არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არგუმენტი, რატომაც არ უნდა დაუჭიროს პარლამენტმა მხარი ამ მოსამართლეებს. თან ჩვენ აქ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უვადოდ უნდა დაინიშნონ ეს ადამიანები, ეს არ არის როგორც ადრე იყო 10 წლიანი ვადით დანიშნა და ამიტომ უბრალოდ ლოგიკას მოკლებულია, რომ ჩვენ ახლა უვადოდ დავნიშნოთ უზენაეს სასამართლოში ქვეყნის საბოლოო ინსტანციაში ადამიანები, რომელთა მიმართაც ელემენტარული ნდობა არ აქვს საზოგადოებას. სამწუხაროდ ბუნებრივად თან, ანუ იქიდან გამომდინარე, რა ასე ვთქვათ, საქმიანობაც მათ აქვთ გატარებული, აქედან გამომდინარე ნდობა არ აქვთ, ანუ ეს არ არის არასამართლიანი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება საზოგადოების.
მათ შორის თქვათ ოპოზიციის, მათ შორის უმრავლესობის ეს იყო პოლიტიკური და სამართლებრივი ნაწილიც უთანხმოებისა, როდესაც განხილვები მიმდინარეობდა, ჩვენ გვახსოვს ეს პროცესები ყველას ახლა გახსენება შორს წაგვიყვანს თქვათ იმ. და კიდე ძალიან მნიშვნელოვანი მოსამართლეს მოეთხოვება იყოს პროფესიონალი. კეთილსინდისერებაზე ვისაუბრეთ, მათ წარსული ამის საშუალებას არ აძლევს, რომ დღეს გვიმტკიცონ, რომ ისინი დამოუკიდებლად მიიღებენ რაიმე გადაწყვეტილებას მომავალში. პროფესიონალიზმი აღმოჩნდა, რომ არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ერთის მხრივ არ აქვთ ელემენტარული სამართლებრივი საკითხებზე ცოდნა და მეორეს მხრივ მათი ფასეულობები, მათი ღირებულებები არ არის ორიენტირებული ადამიანის უფლებების დაცვაზე. მათ რომ ეკითხებოდნენ დაუშვათ ამა თუ იმ უფლების დაცვასთან დაკავშირებით, პირველ რიგში პასუხობდნენ იმას, ანუ ცდილობდნენ დაესაბუთებინათ, რატომ შეზღუდავდნენ ამა თუ იმ უფლებას. პრაქტიკულად ყველა უფლება ასე რომ შევხედოთ არის შეზღუდული, ხო? ანუ თითზე ჩამოსაძლებელი რამდენიმე უფლება არის, რომელიც აბსოლუტური უფლებების კატეგორიაში შედის და მოსამართლე, რომელიც ორიენტირებულია იმაზე, რომ რამენერად დაასაბუთოს, როგორ შემიზღუდოს ესა თუ ის უფლება, არის აბსოლუტურად არასწორი ღირებულების და ფასეულობის. ამიტომ პროფესიონალიზმი ერთის მხრივ პირველი, მეორე კურსის რაღაცა ელემენტარულ საგამართლებლო პროგრამის მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებდნენ, ესეც ძალიან ხშირად დავინახეთ და მეორეს მხრივ მათი მიდგომები უფლებების დაცვასთან დაკავშირებით სრულიად არასწორი იყო. თუმცა ერთ-ერთმა დეპუტატმა მე მგონი კობახიძემ თქვა მდინარე ძმა არ მახსოვს გამოსწორდნენ უკეთესობისკენ შეიცვალა ადამიანებიო. ხო, ნახოთ ყოველ შემთხვევაში პროცესი ასე თქვა კენჭისყრის როგორც ჩაევლის სხდომა და ასევე როგორც ჩაევლის პროტესტი მათ შორის, რომელიც წესით ამ სხდომას უნდა ახლდეს და ნეკა ციმაკურიძე დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი იყო საქმიანი დილის სტუმარი რუბრიკის ასე ვთქვათ წამყვანი და ჩვენ დაგვიბრუნდებით რამდენიმე წუთში საინტერესო თემით 380 ნომინანტი და 29 გამარჯვებული მაისი და მოინდა საინტერესო სტუმრებთან ერთად ქართული ტურიზმის და მასპინძლობის სექტორისთვის მნიშვნელოვან ღონისძიებაზე welcome to Georgia-ზე ისაუბრებს. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 iPhone, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია ათასობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. კრაფტ კოლექციის ახალი მენიუ თუ შეიძლება. განსაკუთრებული პროფესიონალიზმით სრულებული თქვენი შეკვეთა. Bacon Deluxe 100% ნატურალური საქონლის ან ქათმის ხორცი. უგემრიელესი ბოსტნეული, შეხამებული მდოგვის соуსთან და ბეკონთან. ყოველ ჯერზე განუმეორებელი გემო, მხოლოდ ლიმიტირებული დროით. მზადა. მოასწარი და დააგემოვნე ახალი Bacon Deluxe კრაფტ კოლექციიდან. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით 3W Dar Building G.
სწორად შერჩეული წყალი სწრაფად აღადგენს წყლის ბალანსს თქვენს ორგანიზმში ფიზიკური აქტივობის დროს. ბაკურიანი სპორტი ვარჯიშის მთავარი წესი. საგართმევთ წამებს და გაგიტაცებთ ნოვას საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ მოტივაციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. დიდი ფასდაკლება Honda-s ავტომობილებზე, მხოლოდ Sena ავტოში. Honda, the power of dreams. ყავა კარტნულარი 100% არაბიკის მარცვლებით შექმნილი. გაჯერებული გემო და დახვეწილი არომატი. მიერთვით სრულყოფილება. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ გაცილება გეგმებს გიცვლით და გარშემო ხატროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდით იმოყენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. აღმოაჩინეთ ყავა იაკობსის არომაგია, შექმნილი ნატურალური ყავის მარცვლებისგან და გაჯერებული ნაღების დახვეწილი გემოთი. იაკობს მონარქის 3-1-ში. ახლა უკვე კარამელის და თხილის ნოტებით. ძიმე სამუშაო დღის შემდეგ თავი რაიმე გემრიელით უნდა დაიჯილდოვო. ჩემთვის ეს ჯილდო პური ბაგეტი და ყველი ემენტალია. ემენტალის თხელი ნაჭრები, რომელიც ყველის გულს წარმოადგენს, რბილი კონსისტენციით და არომატით გამოირჩევა. ამიტომაც, როცა რაიმე გემრიელი მსურს, ვირჩევ პრეზიდენტის ემენტალს. პრეზიდენტი, შეხედეთ ცხოვრებას მადიანად. გასინჯეთ პრეზიდენტის უგემრიელესი ევროპული ყველი. შეიძინე ბინა და საოფისე ფართი თბილისში. დასრულებულ კომპლექსში კრწანის სისტყუპები, ეკოლოგიურად სუფთა ადგილი, ფართო ვერანდები და ულამაზესი ხედი, მოწესრიგებული ლიფტი და სადარბაზო, დაცული ტერიტორია, მრავალადგილიანი ავტოსადგომი, დახურული აუზი, ყველა კომფორტი ერთ სივრცეში. იჩქარეთ, ჩვენთან საახალწლო აქცია დაიწყო. კრწანის სისტყუპები, ევროპული და ქართული დიზაინის ჰარმონია. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. 6 დეკემბერს შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასმა ქართული ტურიზმის და მასპინძლობის სფეროს ყველაზე მნიშვნელოვან ღონისძიებას Welcome to Georgia's მასპინძლა ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების მეხუთე საიუბილეო ცერემონიაზე ღონისძიება 380 ნომინანტ შორის 29 გამარჯვებულს ავლენდა და გამოუვლინა 27 განსხვავებულ ნომინაციებში, მათ შორის ახალ ნომინაციაში, რომელიც სპეციალურად UNDP-სთან თანამშრომლობის ფარგლებში შეიქმნა. მაია სიდამოინძე, Pro Travel Georgia's მართველი პარტნიორი, მარინა ჩაიკას ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების დამფუძნებელს, მარი ჯობავას Four Seasons in Georgia's ერთ-ერთ დამფუძნებელს მასპინძლობთ დილომშვიდობის მოგესალმებით. დილომშვიდობის დიდი მადლობა ბექა. უკვე მეხუთე წელია ქალბატონი მარინა უკრაინიდან არის ჩამოსული და საქართველოში ატარებს ტურიზმის დაჯილდოებას, სადაც წელს უკვე ფაქტიურად 600-ზე მეტი წარმომადგენელი ესწრებოდა და როგორც ვიცი 380-ზე მეტი, ასე ვთქვათ, ნომინანტი იყო. მე პირველი კითხვა მექნება ქალბატონ მარინასთან, უკვე მეხუთე წელი არის ტარდება ტურიზმის დაჯილდოება და რითი იყო წელს ეს განსაკუთრებული, რა სიახლეები იყო და ასე ვთქვათ, რითი გამოირჩეოდა წლევანდელი დაჯილდოება. I didn't have any translation. მარიამს ვკითხავ, გარკვეული პრობლემები გვაქვს თარგმნასთან დაკავშირებით, ამიტომ მე მარიამთან გადავალ მაშინ. თქვენ განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, ჯილდო გადმოგეცათ, როგორც სოციალური კამპანია ყველა მიცით უკვე Spend Your Summer in Georgia. თუმცა გაჟღერდა ასევე სიახლე თქვენ ახალ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ჩემს პირადად ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ არის კონკრეტულად სტუდენტებზე ორიენტირებული და რა თქმა უნდა ტურიზმის სტუდენტებზე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს.
დროს არ შემიძლია არ დავიწყო მადლობების სერიით, იმიტომ რომ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ის ღონისძიება და თვითონ ის პროცესი, რისი მონაწილეებით გავხდით. ძალიან დიდი მადლობა Welcome to Georgia's ორგანიზატორებს, განსაკუთრებული მადლობა მარინას და დიდი მადლობა საქართველოს ასე ვთქვათ ეკონომიკის სამინისტროს და ტურიზმის სააგენტოს და ასევე მადლობა ჩალვა ხეცურიანს, რომლის განსაკუთრებული პრიზის წყალობით მოგვეცა შესაძლებლობა და გაჩნდა იმის რეალური შანსი, რომ ჩვენი პროექტი და ის იდეა, რომელიც გვაქვს სამომავლო სტუდენტებთან დაკავშირებით, განვახორციელოთ, რას გულისხმობს ჩვენი სამომავლო პროექტი. ეს არის დაკავშირებული სტუდენტების ჩართულობასთან, კერძოდ გვინდა რომ ტურიზმის ფაკულტეტის სტუდენტები დავამეგობროთ კომუნიკაციებთან და მარკეტინგთან დაკავშირებული ფაკულტეტის სტუდენტებთან და გარკვეული ჯანსაღი კონკურენტული გარემო შევქმნათ მათთვის და ერთად გავაერთიანოთ ეს ახალგაზრდები ქართული ტურიზმის მხარდასაჭერად. ეს იქნება შემდეგ უკვე პროექტის დაახლოებით 3-4 თვიან პროექტს ვარაუდობთ, რომლის შემდეგაც მიეცემათ მათ შესაძლებლობა იმ საქმეში, რომელსაც ისინი განახორციელებენ მიიღონ ანაზღაურება და სწორედ ამ ანაზღაურების ნაწილში გვჭირდებოდა ჩვენ მხარდაჭერა კერძო სექტორის და ეს მხარდაჭერა მივიღეთ ამ ღონისძიების წყალობით და დარწმუნებული ვარ რომ კიდევ მეტი ორგანიზაცია გამოთქვამს სურვილს რომ ითანამშრომლოს ჩვენთან ამ საერთო საქმის კეთების პროცესში. როგორ აპირებთ თვითონ Spend Your Summer და უკვე 4-ვე სეზონს პრინციპში შეეხება ამ კამპანიის გაგრძელებას უკვე მომავალი ასე ვთქვათ თვეების და წლების განმავლობაში? ბუნებრივია, როდესაც დადგა ეს დღის წესრიგში ჩვენთან, ესე ვთქვათ, ჩვენთან როცა საუბრობთ ამასთან დაკავშირებით, რომ როგორ იქნებოდა ჩვენი სამომავლო ღონისძიებები, უკვე დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ მეტად სტაბილური პლატფორმა შეგვექმნა იმისთვის, რომ ეს ძალისხმევა გადაგვეზარდა რაღაც გარკვეულ ჩარჩოში მოგვექცია და ვმუშაობთ ამ ეტაპზე გარკვეული პლატფორმის შექმნაზე, რომელიც იქნება შედარებით უფრო მდგრადი, ვიდრე ამის შესაძლებლობა შეიძლება Facebook ჯგუფი გვაძლევდეს და უკვე ამ ფორმით გავაგრძელებთ ამ ჩვენი ტურიზმის პოტენციალის წარმოჭრას ჩვენი ქვეყნის და ვფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო პროდუქტ შევქმნით სამომავლოდ ჩვენი პროექტის ფარგლებში. ძალიან საინტერესოა, დიდი მადლობა მარიამ. მე კიდევ მექნება კითხვა, თუმცა ჯერ მარინასთან დავბრუნდები, როგორც ვიცი ტექნიკური პრობლემები მოგვარდა. როგორ ასე ვთქვათ, რა სიახლეები იყო წლევანდელ წელს და რითი გამოირჩეოდა წინა წლებთან შედარებით, რა განვითარება პოვა ასე ვთქვათ ტურიზმის დაჯილდოებამ უკვე 2019 წელს. პირველ რიგში როგორც იცით შევცვალეთ ფორმატი წელს და ეს იყო მეხუთე საიუბილეო ცერემონია და დავწყვიტეთ რომ აღვენიშნა გალადინერის სახით შევკრიბეთ 600 სტუმარი 380 ჩვენი მონაწილე წელს მეტი ნომინაცია იყო ვიდრე შარშან და როგორც ორგანიზატორებმა ჩვენ თავზე ვიკისრეთ გარკვეული როლი და გამოაცხადეთ კონკურსის ჩარჩოების გარეთ გარკვეული ნომინაციები და გოგონები პოტრელ ჯორჯიადან მიიღეს რამორი ნომინაცია ასევე ეკონომიკის მინისტრისგან რაც ასევე მნიშვნელოვანია აღნიშნული იყო ინდუსტრიის განვითარების ზემოქმედება ამ სეზონში და სპეციალური ჯილდო ორგანიზატორების შესაძლებლობის ნალვა მინდა ვთქვა რომ ის კითხვა რა შეიძლება Spend Summer for Seasons ჯორჯია ყველა ჩემი პოსტი სოციალურ ქსელებში ჩემი ჰეშტეგი მაქვს Spend Your Life in Georgia. მარინა, რამე კითხვა, მე ვიცი რომ გარკვეული ნომინაციები იყო მდგრადი ტურიზმის განვითარებისთვისაც, მაგალითად ერთ-ერთი იყო UNDP-სთან ერთად. რას ემსახურებოდა კონკრეტულად და რას წაახალისებს მომავალში თუნდაც ტურიზმის ინდუსტრიაში ეს ნომინაცია? С UNDP у нас была очень интересная номинация. ძალიან ეს არის უბრალოდ ნომინაცია, რამე ბევრი საერთო ტრენინგი ჩავატარეთ ჰოტელებისათვის, თუმრობისათვის, რომ გვეჩვენებინან თუ როგორ შეუძლიათ შეინახონ რესურსები, მოცემულ შემთხვევაში წყალზე იყო საუბარი და ეს მხოლოდ დავიწყეთ ახლახან საერთაშორისო ორგანიზაციებთან ვფიქრობ 2020 წელს ვიმუშავებთ კიდევ უფრო მჭიდროდ და დავეხმარებით ინდუსტრიას სწავლებაში с развитием, скажем так, განვითარებაში, ასე ვთქვათ, სტანდარტის სრულყოფაში, როგორც რეზულტატი ცერემონიის შემდეგ მე ვხედავ, რომ როგორ გჭირდება და საით გჭირდება მოძრაობა 2020 წელს, ახლა დიდ ანალიზს ჩავატარებთ, როგორ სრულყოფთ ნომინაციები და რამდენიმე ნომინაციაში უნდა დავყოთ მონაწილეები, საერთაშორისო ქსელები და ადგილობრივები. შენერთად მონაწილეობა მხოლოდ სტანდარტები განსხვავებულა და როდესაც ჯილდოები მხოლოდ
საერთაშორისო ქსელებზე არის ადგილობრივები ცოტა გულმანწყენი გრჩებიან, მომავალ წელს შევარჩევთ კონცეფცია წარმოუდგენთ ჟიურის და მივიღებთ ერთობლივ არის, იმიტომ რომ პრინციპში გეთანხმები, რომ გარკვეულწილად ალბათ განცალკევებულ კატეგორიებში უნდა იყვნენ ქართული ბრენდები და საერთაშორისო, ასე ვთქვათ, ქსელები, თუნდაც სასტუმროების კუთხით. თუმცა, როცა ჩვენ წლევანდელ წელს ვიცით, რომ იყო 300-ზე მეტი ნომინაცია და უკვე ღონისძიებას ესწრებოდა 600-ზე მეტი წარმომადგენელი სხვადასხვა კომპანიებიდან, რომლებიც ყველანი ტურიზმის ინდუსტრიაში არიან გაერთიანებული. როგორ გაიხსენებ 5 წლის წინ რა სიტუაცია იყო ამ მხრივ და ციფრებთან დაკავშირებით უფრო რამდენი ნომინანტი იყო და რამდენი ნომინაცია იყო მაშინ? ვიწყებდით 24 ნომინაციით და ნომინანტი ყავდა 180 პირველ წელს და მონაწილეები ცერემონიაზე 350 სტუმარი იყო. ჩვენ შეგვეძლო წელსაც მეტი სტუმარი ყავდა, მაგრამ ბოლო 2 წლის განმავლობაში უსწავლელიათში ტარდებოდა და სრული ანშლაგი იყო 250 სტუმარი. სინამდვილეში პროექტის გამთავრებასთან ხედავთ როგორ იზრდება ბაზარიც, ვითარდება ყოველწლიურად და სხვადასხვა მიმართულებით თვითონ ინდუსტრიაში ჩნდება ახალი ობიექტები და რასაკვირველია კონკურენციაც იზრდება, ასევე იზრდება ნომინაციების რაოდენობა და ხედავთ რომ იქ სადაც იზრდება კონკურენცია, სად არის შეჯიბრის შესაძლებლობა ობიექტებისათვის უფრო მეტი მოტივაცია. მარიამ, კიდე ერთი კითხვა მაქვს, თქვენ როცა დაიწყეთ ეს კამპანია, სავარაუდოდ არ ელოდებოდით, რომ ესეთი მასშტაბებზე გახვიდოდით. რა გამოწვევების წინაშე დადექით კონკრეტულად, როგორც კი ესეთი მასშტაბური გახდა ეს, ასე ვთქვათ, კამპანია? დასაწყისიდან ნამდვილად არ იყო ამ ყველაფრის დასაწყის ვერ წარმოვიდგენთ რომ ესეთი გაგრძელება ექნებოდა და ბუნებრივია ეს იყო ჩვენთვისაც მოულოდნელი და კიდევ უფრო იზრდებოდა ყოველდღიურზე პასუხისმგებლობა როცა აანალიზებდით რომ ეს საქმე და ეს უკვე ძალისხმევა გადაიზარდა და უფრო მეტი და მეტი საქმე უნდა გაგვეკეთებინა. შესაბამისად ყველაზე სტრატეგიული გადაწყვეტილება მივიღეთ მაშინ როდესაც მივხვდით რომ ზაფხულის სეზონი მორჩა და რას ვაკეთებდით შემდეგ და რა თქმა უნდა უკვე შეუძლებელი იყო ის ძალისხმევა და თუნდაც ის მუხტი, რომელსაც ჩვენ გრძნობდით ამ ზაფხულის სეზონის განმავლობაში, არ გადაგვეზარდა უფრო მნიშვნელოვანი საქმეების აკეთებლად. შესაბამისად, გაჩნდა ძალიან ბევრი გამოწვევაც, ბუნებრივია, რაც პირველ რიგში დაკავშირებული იყო თუნდაც ფინანსურ ნაწილთან, ეს უკავშირდებოდა იდეებს და უკვე პროექტებს, რომელსაც საჭიროებდა თავის ფინანსურ კონტრიბუციას და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კამპანიის განმავლობაში ძალიან დიდი არის კერძო სექტორის ჩართულობა და მათ მხარდაჭერა ძალიან ბევრ კომპონენტში უგრძნობთ. ამ ეტაპზეც, როცა ჩვენ დავინახეთ რეალური საჭიროება, რომ სტუდენტები, ახალგაზრდების ჩართულობა მოვახდინოთ ტურიზმის სფეროში და კიდევ უფრო ინოვაციური გზით მოვახდინოთ ჩვენი ტურისტული პოტენციალის წარმოჩენა, გაგვიჩნდა იდეა, რომ გავაკეთებინა სტუდენტების პროექტი და აქაც, ესე ვთქვათ, კერძო სექტორის მხარდაჭერით ვფიქრობთ და უკვე გვაქვს კონკრეტული მონახაზი, როგორ შეიძლება რომ ეს პროექტი განვახორციელოთ. ეს არის ის უმოკლესი, ასე ვთქვათ, აქტივობები და ღონისძიებები, რასაც გეგმავთ და ერთი რაც ფიქრობ, რომ ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ჩვენი თითოეული პროექტის და აქტივობის ფარგლებში გვინდა რომ შევინარჩუნოთ სოციალური კომპონენტი, მაქსიმალურად მხარი დაუჭიროთ ადამიანებს, სექტორს, დამწყებ ბიზნესმენებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც უჭირთ, რომლებსაც ჭირდებათ დახმარება თავიანთი პროდუქტის წარმოსაჩენად და ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენი ნებისმიერი ღონისძიების განხორციელებისას ეს იქნება ჩვენი მთავარი ნიშა, რომელსაც არ დავკარგავთ და რომელთაც გავაძლიერებთ სხვა იმ ადამიანებს, რომლებსაც ჭირდებათ ჩვენი დახმარება. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, იმიტომ რომ მთელი საქართველოს მხარს გიჭერთ და პრინციპში გარკვეულწილად კონტრიბუტორებიც არიან ამ, ასე ვთქვათ, კამპანიის, რომელიც იყო, რა თქმა უნდა, თქვენი იდეა, ამიტომ დიდ წარმატებებს გისურვებთ და მაინც თქვენ მომავალ წელს გარდა იმისა, რომ ნომინაციების, ასე ვთქვათ, გამრავალფეროვნებას აპირებთ, კიდევ რა გეგმები გაქვთ უკვე შემდეგი მე-6 დაჯილდოებისთვის? Вы знаете, я чувствую, что мы уже готовы поехать. გძნობ რომ მზადავთ რეგიონებში წასასვლელად. თავიდან იდეა როდესაც პროექტი დაიწყო საქართველოში და იმაში მდგომარეობდა რომ ყოველ წელს შეგვეტარებია სხვადასხვა რეგიონებში საქართველოს ეს ცერემონიები, ბატონ მოგვეხდინა ქვეყნის პოპულარიზაცია და ასევე ადგილობრივი ტურიზმის განვითარების ბიზნესიც და გვაქვს გეგმები რომ ჩავატაროთ არა თბილისში ცერემონია, ალბათ ურდღიანი ღონისძიება კონფერენციასთან, რომელსაც ვატარებთ ზაფხულში
კონკურსში ასევე შესაძლებელია მისი ჩატარება ნომინანტების კუთხით თუ ყავთ მაქსიმალური, ასე ვთქვათ, ნომინანტები წარმომადგენლობა უბრალოდ რეგიონებიდან. რამდენად აქტიურები არიან თვითონ რეგიონებში? რა თქმა უნდა, ნომინანტები ეს არიან. ხომ გაგუნხავთ მაშინ რომელი რეგიონში? გაპირებთ ექსკლუზიურად ჩვენ. თუ ჯერჯერობით არიცით, ანუ კახეთი, სვანეთი, რომელ აჭარაში, შემდეგი დაჯილდოება, რომელ რეგიონში შეიძლება სავარაუდოდ ვიხილოთ. თუ ვიტყვით დაჯილდოება და ეს ხოლმე და ხოლმე ღონისძიება, კონკურსი კი დარჩება ისეთივე უბრალოდ ჩვენ სრულყოფას მოვახდენთ შეფასების სისტემას და კრიტერიუმებს და კონკურსი ალბათ იმავე მონაწილეებისათვის მხოლოდ ლოკაციაა ამზე, იმის ამ ღონისძიების შეიძლება შეიცვალოს არ ურჩივით. შეიძლება კახეთი, აჭარა, იმერეთი მათ შორის. მადლობა ჩვენ სტუმრებს, მადლობა მაიასი და მოიდეს წარმატებებს გისურვებთ. ზაფხული სეზონი რო გავხარჯეთ, ეგრევე გადავეწყეთ 4 სეზონზე და ეს ამბავი ძალიან მახარებს და თქვენი წარმატება ძალიან მახარებს. მაიასი და მოიძე Pro Travel Georgia's მმართველი პარტნიორი მარინა ჩაიკას, ტურიზმის ეროვნული დაჯილდოების თანადამფუძნებელს და მარიჯო ბავა Spent 4 Seasons in Georgia's ერთ-ერთ დამფუძნებელს მასპინძლობდა საქმიან დილას. ვასრულებთ ამით საქმის კურსის გამოშვებებში შეხვდებით დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. დროებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. გადაცემის სპონსორია დეველოპერული კომპანია კინორი. ფრანგული სამშენებლო გამოცდილება საქართველოში. TV პირველი გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში